დილა მშვიდობისა ყველას 8:25 წუთია დღეს 20 იანვარია საქმიანი დილას ქოქავ ტევ პირველზე BMD-ს გუნდის წევრებთან ერთად ყველას ბარაქიან და მშვიდობიან კვირეულს გისურვებ. გასულ კვირაში კარგი ამბებიც ჰქონდა, გარდაბანი 2 სრულად ამოიქოქა, საზეიმოდაც გაიხსნა საქართველოს მთავრობის ადგილობრივი თუ უცხოელი ჩემო ბატონო ბიზნესმენების თანდასწრებით პროექტი განხორციელებულია საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მიერ, რომელსაც სახელმწიფო ფლობს. ნავთობისა და გაზის კორპორაციის ხელმძღვანელი გიორგი ბახტაძე კი ირწმუნება, რომ კორპორაციის მიერ ბუნებრივი გაზის ტარიფის სუბსიდირების მიუხედავად, რაც თავად კორპორაციის მოგების შემცირების ხარჯზე ხდება, უწყების სამომავლო ინფრასტრუქტურული პროექტები არ შეფერხდება. ამასთან კორპორაციის დირექტორი ამ ეტაპზე ვერ ასახელებს, რა თანხა დაუჯდება კორპორაციას საქართველოს მოსახლეობისთვის ბუნებრივი გაზის ტარიფის შენარჩუნება, კონკრეტულად თბილისის მაგალითზე ცნობილია, რომ თბილისი ენერგიისთვის 1000 კუბურ მეტრზე ბუნებრივი გაზის ღირებულება კორპორაციამ 103-დან 86 დოლარის ეკვივალენტ ლარში შეამცირა. ამის ფონზე საკმაოდ დაბეჯითებით და რწმენით დაცხადებს ცხადია უკვე სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია, რომ უახლოესი 3 წლის განმავლობაში როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში გაზის ტარიფი არ გაიზრდებაო. თბილისში 3 წლიანი ტარიფები უკვე დადგენილია, რაც შეეხება რეგიონებს, აქ ჯერჯერობით დროებით შენარჩუნდება არსებული ფასები, რადგან როგორც იბრძანებს სოკართან ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკებები. თბილისის მერია 18 მეტრიან 179 ავტობუსს შეიძენს. ამის შესახებ მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსმა ვიქტორ წილოსანმა Facebook-ის საკუთარ გვერდზე ამცნო საზოგადოებას, მისი თქმით, სატრანსპორტო რეფორმის შემდეგი ეტაპი იწყება. სატრანსპორტო რეფორმის შემდეგ ეტაპამდე 3 მაგისტრალის რეკონსტრუქცია არის დაგეგმილი თბილისში, მეორედ მოსვლა ჭავჭავაძის გამზირზე, რომელიც როგორც ამბობენ, წელსვე აუცილებლად დასრულდება. აჭარაშიც მეორედ მოსვლა იგეგმება, რადგან ავტონომიურ რესპუბლიკაში არც მეტი და ნაკლები დამატებით 2 მილიარდი ლარის საინვესტიციო პორტფელის შექმნაზე აცხადებენ. აჭარის მიმდინარე საინვესტიციო პორტფელი 4 მილიარდ ლარზე მეტ შეადგენს. ოფიციალური სტატისტიკით და საკმაოდ საკამათო მეთოდოლოგიით 2019 წელს აჭარაში 2000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნა, უახლოეს პერიოდში კი დამატებით 4000 სამუშაო ადგილის შექმნა იგეგმება. მოკლედ, აქაც ჩასასვლელები ვართ, მანამდე კი ველით BMG სტუდიაში აჭარის რეგიონის მესვეურებს. ლონდონის ბირჟაზე ყველაზე ძვირად ღირებული ქართული კომპანია კვლავ საქართველოს ბანკია. 777 მილიონი ფუნტით TBC ბანკის 700 მილიონიანი კაპიტალიზაციით არის წარმოდგენილი, ჯორჯია კაპიტალის 351, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 168 მილიონი ფუნტი. წლის ჭრილში კი საქართველოს ბანკის ფასიანი ქაღალდების ღირებულება არის მხოლოდ მომატებული, თითქმის 2%-ით 1.98. დეტალებით სულ მალე ლევან თაღიაშვილი და BMG-ს გუნდის სხვა წევრები შემოგვიერთდებიან. დღეს სხვა სტუმრიანობაც გველის, ორშაბათია 20 იანვარი და დილას საქმიანად ჩვენს მაყურებელთან ერთად პირდაპირ ეთერში დაიწყებენ ვასილ ბაბლუანი, Native Georgian ხელმძღვანელი, გიგლა მიქაუტაძე, ლელო საქართველოსთვის პარტიის წევრი და ეკონომიკური მიმართულების ერთ-ერთი წარმომადგენელი, კოტე სვანაძე, კოდალას დამფუძნებელი, ბექა ფერაძე, ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი, ასევე სულ მალე დილას ჩვენთან ერთად ავთანდილ კასარაძეც დაიწყებს ჯიტას ხელმძღვანელი. დილა მშვიდობისა ყველას, კაი გამარჯობა. ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად წარმოგიდგენ საქმიან დილას, ქოქავთ 20 იანვარია, უკვე 8:30-ით შესრულდა. რამდენიმე ამბავი გვაქვს მე და ანას თქვენთვის ამ ორშაბათს უკვე მომზადებული. საინტერესო სახალისოც ამ ბლოკში ცხადია სჭარბობს ამბები უცხოეთიდან, მაგრამ საამაყო ქონდა წინა კვირაშიც ბევრი რამ და გინესის მიერ საქართველოს უძველესი მეღვინე სტატუსის გარდა რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, იყო არანაკლებ მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც საქართველოში კიდევ ერთი თბოსწადგურის ამოქოქვას უკავშირდება. მე ძალიან მახარებს ასეთი პროექტები, მათი გულმხურვალე მხარდაჭერი ვარ, რაც ჩვენი ქვეყნის ენერგო განვითარებას და შესაბამისად თელმის განვითარებას უზრუნველყოფს.
როგორც ჩვენ შესავალში იდგა თბოსადგური სახელმწიფო კომპანიამ ამოქოქა და მისი სახელია ნავთობისა და გაზის კორპორაცია. გარდაბანიორზე კიდევ ბევრს მოგიყვებით, მანამდე კი გეტყვით, რომ კორპორაცია 2020 წლის აპრილში 300 მილიონი ევროს ოდენობის ობლიგაციების გამოშვებასაც გეგმავს, რაც სრულად მოხმარდება რეფინანსირებას, ანუ ესეთი უფრო გასაგებად ახსნა. მოხდება არსებული 250 მილიონის გადაფარვა, ობლიგაციების გამოსყიდვა გადაფარვა, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟაზე პირველად ჯერ კიდევ 2012 წელს განთავსდა, ხოლო 2016 წელს აპრილში ამ სესხის ახალი, ასევე 250 მილიონი დოლარით რეფინანსირება მოახდინა. ჩვენი პარტნიორები საინვესტიციო ბანკიდან გალტენ ტაგარტი გვიდასტურებენ, რომ წლის დასაწყისიდან ლონდონის საფონდო ბირჟაზე კორპორაციის ობლიგაციების ერთეულის ფასი წლის დასაწყისიდან, ანუ გასაუბერია გასულ კვირაზე, გასულ კვირეულებზე უпростоად 0.15%-ით გაიზარდა, ის დაახლოებით $105-მდე იყო, ობლიგაციის კუპონის განაკვეთი 6.75% იყო. რა ვითარებაა დღეს ამაზე მოგვიანებით ცხადია ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. მანამდე კი გაზისა და ნავთობის კორპორაციამ 2019 წლის ბოლოს გარდაბნის თბო სადგურის მეორე ბლოკის მშენებლობა დაასრულა. ეს არის 230 მეგავატიანი თბო სადგური. ეს არის დაახლოებით საქართველოს მოხმარების თუ არ ვცდები 11-12%, რაც მახსოვს ბატონ თემურ გოჩიტაშვილთან საუბრისას და სახელმწიფო ენერგოსისტემას ეს ობიექტი უკვე აწვდის ელექტროენერგიას. ეს ძალიან კარგი ამბავი. კორპორაციის ინფორმაციით მომავალში გარდაბანი 3 კომბინირებული ციკლის თბოსადგურზეც უკვე ასე ვთქვათ თითქმის ყველაფერი გამზადებულია, მოკვლევას დასრულებულია შესაბამისი. იგულისხმება წინარე სამუშაოები. მადლობა რომ წინაკვირაში თემურ გოჩიტაშვილი გსტუმრობდა, რომელიც სხვათაშორის ცხოვრების ყველა ეტაპზე საქართველოს მისი სახელმწიფოებრიობის გამოხატული პატრიოტია. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის და კონკრეტულად კი ენერგეტიკაში ჩართულობით. მინდა მადლობა უთხრა ასევე კორპორაციის მენეჯმენტს და ყველას, ვინც ადრე, ეხლა თუ გვიან იყო ამ პროექტის განხორციელების სათავეებთან. კორპორაციამ 2019 წელი საკმაოდ მნიშვნელოვანი მოგებით დაასრულა და ამ დროისთვის კორპორაციის ვებგვერდზე 2019 წლის ჯერჯერობით შეუხშუალედური შედეგებია გამოქვეყნებული, რომლის მიხედვითაც კორპორაციის შემოსავალი წლის პირველი 6 თვის განმავლობაში 433 მილიონი ლარია და პერიოდის წმინდა მოგება კი 32 მილიონი ლარი გახდა. წარმატებები და ბარაკა საქართველოს ეს არის ძალიან კარგი ამბავი და კიდევ ბევრს მოყვებით ამ აქტივთან დაკავშირებით. გასულ კვირაში ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი ქონდა, მაგალითად Forbes-ის ონლაინ რეიტინგი შეიცვალა და მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანი სავარაუდოდ ეს ცხრება ერთჯერადი იქნება, რაც 2020 წლის დასაწყისში მოხდა და მაინც ლიდერი ჯერ კიდევ ბევრჯერ შეგვეცვლება, თუმცა ფაქტია, რომ ჯეფ ბეზოსი აღარ არის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანი და პირველ ადგილზე უმდიდრესი ევროპელი და გასული წლის მართლაც რომ კაშკაშა ვარსკვლავი ბერნარ არნო გადმოვიდა. კომპანია LVMH-ის მფლობელი, რომელიც თავის მხრივ უამრავი კომპანიის და ბრენდის მამამთავარი და მფლობელია, მათ შორის არის ყველაზე კარგად ნაცნობი და მასთან ასოცირებული ლუი ვიტონი. ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ მისი მფლობელი არის Forbes-ის ნომერ 1 მდიდარი ადამიანი. და შესაბამისად პლანეტისაც გასულ კვირაში სხვათა შორის ეს ყველაფერი როგორ მოხდა. LVMH-ის, ანუ ბერნარ არნოს საკუთრებაში მყოფი კომპანიის აქციების ფასი 0.7%-ით გაიზარდა, რაც სრულიად საკმარისი იყო ბერნარ არნოს ქონება გაზრდილი იყო 1.9 მილიარდით. დიახ, და ის პლანეტის უმდიდრესი ადამიანი გამختارიყო. სულ რაღაც ნოემბერში, ამდენი 3 თვის წინ გამოვიდა ამერიკული Forbes-ი, რომლის ყდაზეც აღმოჩნდა ბერნარ არნო, არაჩვეულებრივი ყდა, აი ხო ფოტოებს ხედავთ სწორედ მაგედან, არაჩვეულებრივი ყდა და ისტორია გამოვიდა. რომელიც სუზან ადამსმა დაწერა. სხვათა შორის იმ დროს, ანუ ნოემბერში მისი ქონება აქციებიდან და ქონების ღირებულებიდან გამომდინარე, რაც საჯაროდ ივაჭრება, 102 მილიარდი დოლარი იყო. დღეს კი მას შემდეგ, რაც არნო კვლავ მოხდა თლათ ამერიკული Forbes-ის ყდაზე, მისი ქონება არც მეტი და ნაკლები ონლაინ რეჟიმში არის, შეგიძლიათ გადაამოწმოთ 117 მილიარდი დოლარია და კომპანია იზრდება. ხო, რა უნდა და ეხა სამთვეში 15 უნდა საფონდო ბირჟა მოთხოვნა აქციები ბევრი რამ უნდა, მაგრამ
სხვათა შორის სწორედ ამ ინტერვიუში, რომელიც Forbes-თან ამ თვეში იყო ჩაწერილი, ის წერს, რომ ბერნარ არნო, რომ ჩვენი კომპანია Microsoft-ს რომ შევადაროთ, არც თუ ისე დიდები ვართო, მაგრამ ყველაფერი წინ გვაქვსო და აი ასეთი შემართებით და იმედით შეუდგა საქმე 71 წლის მილიარდელი, რომელიც თვლის, რომ მთავარი გასაკეთებელი მხოლოდ წინ აქვს წარმატებები ბატონო. არნო. ესეთი მაგარია ევროპის და ათ უკვე პლანეტის გამორჩეულად დიდარი ადამიანი თებერვლის გამოცემაში ჩვენ ვაკეთებთ ამ სტატიის თარგმანს და ჩვენებულ რედაქტირებას და ბერნარ არნოზე ძალიან საინტერესო ინფორმაციას და მასალას შემოგთავაზებთ Forbes-ის ათ უკვე თებერვლის გამოცემაში. მანამდე კი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ძველი ავტორიტეტული და თან შვეიცარიული ბანკი ჯულიუს ბეარი აქვეყნებს ახალ რეიტინგს მილიარდერებისთვის ცხადია მსოფლიოს ყველაზე ძვირად ღირებულ ქალაქებზე და მეთოდოლოგიაში ჩადეს ფასები გამორჩეული და მაღალი დონის სერვისებზე, მომსახურებაზე და პროდუქციაზე. მოკლედ, არც არის გასაკვირი, რომ ამ ბანკის სეგმენტი სწორედ მილიარდერები არიან, რადგან თუ სადმე მოიხსენიებთ ისეთ ცნობილ შვეიცარულ ბანკებს, მაგალითად, როგორც არის Credit Suisse, UBS, იქვე და აუცილებლად უნდა გახსოვდეთ ჯულიუს ბეარიც, ერთ-ერთი ყველაზე ძველი ტრადიციების მქონე ბანკია ევროპაში, შვეიცარიაში. მოკლედ, რეიტინგში, რომელსაც დასაბამი ამ ბანკმა მისცა, შევიდნენ ქალაქები, სადაც გამორჩეულად არის წარმოდგენილი ყველაფერი ფეშენებელური მათთვის, ვისაც ცხადია შეუძლია ამ მეგა სერვისებით და პროდუქტებით და ფასებით, რაც თქვა, შეიძინოს სხვადასხვა, რა ვიცი, ნებისმიერი, გნებოთ, საქონელი პროდუქცია, ყველაფერი. პირველ ადგილზე უძვირეს ქალაქებს შორის გავიდა ჰონკონგი. დიახ, ჰონკონგი არის პირველ ადგილზე, ხოლო მეორე და მესამე ადგილებს კიდევ ორი აზიური მეგაპოლისი ინაწილებენ, ეს არის ტოკიო და შანჰაი. ათეულს კი კრავენ ნიუ-იორკი, სინგაპური, ლოს-ანჯელესი, ტაიბეი, ციურიხი და მონაკო. ბანკმა მილიარდერებისთვის და შეძლებული ხალხისთვის რეიტინგს აესე დაარქვა Global Wealth and Lifestyle Report 2020, ანუ გლობალური კეთილდღეობის და ცხოვრების წესი 2020 წლისთვის და ეს კვლევა 28 ქალაქში ჩაატარა მსოფლიოს მასშტაბით. იმედი არ გქონდეთ, ჩვენ არც კვლევის და მით უმეტეს არც მოკითხვის რეჟიმში ვართ ამ ბანკის მესვეურებისთვის, შესაბამისად საქართველოს ინდიკაცია ამ რეიტინგში არ ხდება. ტოკიო ახსენეთ და მოდი ცოტა ვიფრინოთ. მით უმეტეს გაფრენა პერიოდულად ნამდვილად არ გვაწყენს იდეაში არც არის სანატრელი ისედაც გაფრენილი გიჟები ვართ თუმცა არა განვითარების მიმართულებით სამწუხაროდ მანამდე კი იაპონიის უმსხვილესი ავტოკონცერნი Toyota მფრინავი ტაქსის ამერიკულ სტარტაპში Joby Aviation-ში $359 მილიონი ინვესტიციას ჩადებს 350 მილიონზეა ხალხო საუბარი და ამას engaged.com-ი ადასტურებს, როგორც გამოცემა აღნიშნავს, Joby Aviation-ში დაკავებულია მფრინავი სატრანსპორტო საშუალების შექმნითა და შემუშავებით თვითონ ეს კომპანია და მათი შემდგომი გამოყენებისთვის, როგორც ტაქსის, ასევე საჰაერო გადამყვანების გრძელვადიანი მიზანი იყო კომპანიისთვის ამოსავალი წერტილი. ჯერჯერობით ჩვენ ვაგრძელებთო ბიზნეს საავტომობილო მიმართულებით, აცხადებენ Toyota-ში, თუმცა ცალსახად ინტერესი იწვევს მფრინავი ტაქსების იდეას. ამას აცხადებს ფლატ კომპანიის პრეზიდენტი აკიო ტოიოდა. ორივე კომპანია აპირებს განავითაროს მფრინავი ტაქსების ტექნოლოგიები სამომავლოდ მათი მასიურად გამოყენების მიზნით. თანამშრომლობის კონკრეტულ გეგმებზე მხარეები მოგვიანებით გაავრცელებენ ინფორმაციას. ამ დროისთვის კი Joby Aviation-ს უკვე აქვს მოდელი S4. აგერ ბატონო, ეს სატრანსპორტო საშუალება 4 მგზავრის გადაყვანის უზრუნველყოფას დაახლოებით 200 კილომეტრის მანძილის სიშორეზე იძლევა. მშვენიერი ამბავია, ეს აშკარად ერთადგილიანია, მაგრამ ამბავი მართლა მშვენიერია. გავაგრძელოთ ფრენა მსოფლიოს მდიდართა ბიზნესებსა და ლაბირინთებში. არ ვიცი გაგიგიათ თუ არა, ეს ცნობილი ავტოდიზაინერი ჰენრიკ ფისკერი, მის სახელს უკავშირდება ისეთი მოდელების შექმნა, როგორიც არის BMW Z8, Aston Martin-ის DB9 და BM-ი და სხვა შორის Tesla-ს ეს მოდელის ძველი ვარიანტის მისი შექმნილი არის. მოკლედ, ფისკერი უკვე მეორეჯერ საკუთარი რევოლუციური ტექნოლოგიების წარმოდგენას შედარებით იაფი და ხელმისაწვდომი ელექტრო კროსოვერების წარმოებით, რომელიც იჯარაზე ის წინასწარ აცხადებს, რომ ეს თვეში მომხმარებელს $379
დაუждდება. პირველი მცდელობა 56 წლის დანიელ დიზაინერს ჩაუფლავდა ტექნიკური პრობლემების და ქარიშხალი სენდის თავზე დაწყობის გამო ელექტრომობილი Ocean-ი, რომლის წარმოების დაწყებას წელს ფისკერი უკვე ღიად გეგმავს, წარსდგას ხოთ შორის ლას-ვეგასის CES-ის გამოფენაზე და მისი საწყისი ფასი $27,500-ია, რომელიც სრულად ეკოლოგიურ ტექნოლოგიებზე აცხადებს პრეზიდენციას და ლუქს მოდელები კი $60,000-მდე ეღირება. მოკლედ, აი ესეთი სრულად ბუმია მსოფლიოში ელექტრომობილებით და იმედია რომ სულ მალე ქუთაისში დაანონსებული პირველი ქართული ელექტრომობილის აწყობა წამოგვეწევა, ამისთვის კი საჭიროა ჩვენო პროდიუსერებმა სტუდიაში კომპანია აიქარის მესვეურები და ჩვენი მეგობარი ასევე დიზაინერი ზვია ციკოლია მოიწვიონ. ისინი გვეტყვიან რა მოქმედება და ვითარებაა პირველი ქართული ელექტრომობილის წარმოებასთან დაკავშირებით. გასულ კვირაში Twitter-ის დამფუძნებელმა ჯეკ დორსიმ ესე ოფიციალურად მიმართა Tesla-ს ილონ მასკს, რომ დახმარებოდა სოციალური ქსელი Twitter-ი გახდეს უკეთესი. და ესე მიმართავს, აი ხა ხედავთ პირდაპირ ეთერში, როგორ მოხდა ეს ასეთ კომუნიკაცია. რას გააკეთებდით თქვენ, რომ იყოთ ამ ქსელის მეპატრონე და დეველოპერი? ეკითხება დორსი ილონ მასკს. ბოტებმა საქართველოს გარდა ეტყობა მსოფლიოს ძლიერთა ნაწილით შეაწუხეს და სწორედ ამაზე მიუთითა Tesla-ს ლეგენდარულმა დამფუძნებელმა Twitter-ის ჯეკ დორსის, რომ იქნებოდა და რაიმენაირად მოხდეს სხვაობის დანახვა რეალურ და fake, ანუ არარსებულ მომხმარებლებს შორის. ეს იყო ილონ მასკის პასუხი. როგორ გავარკვიოთ კონკრეტული მიმდევარი, რომელიც ილონ მასკს მაგალითად Twitter-ზე 30 მილიონი ერიცხება, არის რეალური თუ ბოტების არმიის წარმომადგენელი? ეს იყო ილონ მასკის კითხვები. როგორ გავარჩიოთ ნებისმიერი გამოხმაურება ჩვენი მიმდევრებისა სოციალურ ქსელში? ეს არის რეალური და გულწრფელი გამოხმაურება თუ ვიღაცა манипуლირებს სისტემით, რომლებიც თავის მხრივ არიან დაინტერესებულად ცხადია მართული კონკრეტული ჯგუფების მიერ. მოკლედ, აქაც სერიოზული ამბებია ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ეხლა ეგ რა მოსატანია ჩვენს სალკლდეებთან. სადაც ჯერ კიდევ შარშან, ჯერ კიდევ ბიზნესში მყოფი, ახლა უკვე ლელო შემქმნელი მამუკა ხაზარაძის განცხადებას გამოეხმაურნენ შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ აგერ დღე-დღეზე იქნება უკვე შედეგი კონკრეტული გამოძიებიდან გამომდინარე, ხო და ისე აგიხდეთ ყველაფერი. როგორც ბიზნეს სახლი აშენდა ერთი საქმის პრინციპით, ან ანაკლია თუქთუხებს სახელმწიფო სრულად არეული გეოპოლიტიკური თან ადგილობრივი სუბიექტური მიმართებების გამო. რომ ხო და მანამდე არ გეტყვინოთ არაფერი, რომ ადგილობრივ ბოტებს, ანუ ქართულ ბოტებს ვინმე მიხედავს ან გამოიწევს. ამისობაში მას კი არ ჩერდება, საქმე ცოტა სხვა მიმართულებით აკუთრი ბოტების დევნა და მისი Tesla-ს ევროპული ქარხანა გერმანიაში გრიუნჰაიდეს კომუნაში განთავსდება. ეს გადაწყვეტილია ასე წელს Bloomberg-ი და საუბარია ტერიტორიაზე, რომელიც 20 წლის შეთვალიერებული ჰქონდა თავად BMW-ს, მაგრამ ბოლოს მაინც ლაიფციგი არჩიეს ქარხნის გასათავსებლად და მასკმაც მათ მიერ შეთვალიერებულ ტერიტორიაზე არ დააყოვნა და საკუთარ გეგმების განხორციელება გადაწყვეტა. ხო და გრიუნჰაიდეს კომუნაში არც უშვებენ იმას ფიქრად, რომ მეორეჯერ გაუშვა ხელიდან შანსი განთავსდეს ახალი მასშტაბური და თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ქარხანა, მიუხედავად იმისა, რომ Tesla-ს მომავალი ტერიტორია ნაკრძალს ემიჯნება და ფაქტიურად მის გვერდით არის. ზუსტად ასეა. კომუნას ადმინისტრაციამ უსწრაფესად მიიღო ილონ მასკის კომპანიის წინადადება და აღარ აპირებენ გარანტირებულ შემოსავლებზე უარის თქმას. რაც BMW-ს შემთხვევაში მოუვიდათ, მართალია ანა, ნაკრძალის, აი კი ბატონო, ნაკრძალის ზუსტად გვერდით არის ეს ტერიტორია, რომელიც არც მეტი და ნაკლები 200 საფეხბურთო სტადიონის ხელაა. და ეხლა იცით რა ხდება მან? მიდის კვლევითი სამუშაოები, ხომ არ არის დარჩენილი ტერიტორიაზე, უზარმაზარ ტერიტორიაზე მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ნაღმები და იარაღი. და ამაზე ეხლა უამრავი ჯგუფი მუშაობს ადგილზე და იკვლევენ იქ სადმე ყუმბარები ან სხვა ტიპის იარაღი ხომ არის. ეს შემოწმებია ცოტა საკურველი არის, მაგრამ აქამდე რო არ გადაუმოწმებიათ ეს აბა, მაგრამ ნახოთ იპოვიან თუ არა მეორე მსოფლიო ომის დროინდელ იარაღებს ამ მიდამოებში, მაგრამ მე მინდა ვიგანიშნო, რომ ჩვენ საქმიან მაყურებელსაც გაცილებით ძიმე ნაღმებზე მოუწევს ამ გარდაუვალ 2020 წელს ფეხის დაბიჯებები, მაგრამ იმედია რომ არც ერთი არ ამოქმედება და ის რაც
ილონ მასკს 2021 წელს გეგმაში აქვს ზაფხულისათვის შეძლებს რომ მოქმედებაში მოიყვანოს. ამ შემთხვევაში ტესლას ქარხანას გულისხმობ, რომელიც წელიწადში 9 მილიარდი ავტოს გამოშვებას გეგმავს, ანუ ელექტრომობილის გამოშვებას აანონსებს და შესაბამისად ბაზრისთვის შეთავაზებასაც. საუბარია დამატებით 12,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნაზე, რაც გერმანიისთვისაც მნიშვნელოვანია და საქართველოსთვის ხო საერთოდ იქნებოდა სასწაული. მაგარი ამბავია ამ ქვეყნისათვის, მთელი ევროპისათვის, თუმცა ეს იქნება დამატებითი სერიოზული საფრთხე გერმანული ავტოკონცერნებისათვის, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე ათწლეულია უკვე ფეხს საკმაოდ კარგად იკიდებენ მსოფლიოს ბაზრებზე და ეს იქნება საფრთხე ისეთი კომპანიებისათვის, როგორც არის მაგალითად Volkswagen, BMW, Daimler და მათი წარმოება სხვათა შორის შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ Tesla-მ უკვე შეარყია წარმოების მოცულობები 2019 წლის ბოლოს 25 წლის მინიმუმი დააფიქსირა ამ კომპანიებმა, მაგრამ და ისტორია იმაზე მეტი აქვს, ვიდრე Tesla-ს ჩანაფიქრის საერთოდ იარსებება. კი, გეთანხმები, რომ გაყიდვები მართლა მინიმუმზეა, შარშანდელი წინასწარი შედეგებიდან გამომდინარე, მაგრამ თათ ეგრე მარტივად საქმე არ არის. შენ არ ინერვიულო BMW-ზე და Volkswagen-ზე. საყოველთაოდ არის ცნობილი, რომ ადგილობრივების, ანუ გერმანელების ესეთი ლოიალურობა და პატრიოტულობა არის სისხლგამჯდარი ადგილობრივი, ანუ გერმანული ავტობრენდების მიმართ და მასკს ისის გასათვალისწინებელი აქვს და ალბათ უკვე გაითვალისწინა კიდეც და ფიქრობს, ახლა ფიქრობდა რომ გერმანიაში სამუშაო ძალა 50%-ით უფრო ძვირადღირებულია, ვიდრე მის მშობლიურ შეერთებულ შტატებში და სხვა შორის 5-ჯერ უფრო ძვირია, ვიდრე იგივე პოლონეთში, რომელიც რამდენიმე საათის სავალზეა გერმანიიდან, იგივე ტესლათი. აქ მასკის უპირატესობა ცალსახად არის ელექტრომობილი, რომელზეც გაცილებით ნაკლები საზრუნია, ვიდრე რეგულარულ ავტომობილზე და რაც მთავარია არის მომენტუმის თემა, მომენტუმი, რომელიც ნებისმიერ ბიზნესში არის მთავარი ქვაკუთხედი, სწორ დროს და სწორ ადგილას ამოქოქო პროექტი, რომელიც ცვლის გარემოს და კონკურენტების მიმართებას სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, მასკს ხელს უწყობს ეს გარემოება. Tesla სერიოზულად არის უკვე წარმოდგენილი ევროპაში თავისი მოდელებით, რომელიც ჩინეთში იწყობა და ამიტომ განწყობები ამ მოდელის მიმართ არის ამჟამად საკმაოდ ლოიალური. სხვათა შორის ამ მომენტუმზე ვსაუბრობ, წელიწად ნახევარია თუ 2 წელიწადია ანაკლიასთან დაკავშირებით, მგონი 2 წელიწადია, მაგრამ ეთყობა მათ, ვისაც ხელეწიფება გაიგოს, რას ნიშნავს ბიზნესში მომენტუმი, ეს არ ესმის, ან თავისი მომენტუმის თავისი უნიკალური გაგება და აღქმა აქვს, რაც მეტწილად პროექტის ჩაშლას ნიშნავს. რითაც მხოლოდ ერთადერთი დამარცხებულია და ეს არის საქართველო. გამარჯვებული კი ძალიან ბევრია. მათ შორის რუსეთიც. და არა მხოლოდ რუსეთი, რადგან ამ პორტის არარსებობა ძალიან ბევრის ინტერესში შედის. გვაწყობს კი მხოლოდ საქართველოს. ამიტომაც აუცილებლად უნდა ავაშენოთ. სამეზობლოს ამბებიდან რუსეთის ახალმა პრემიერმა მიშუსტინმა პირველი განკარგულება გამოსცა, თავისი ყოფილი პოსტი დაუთმო ყოფილ მოადგილეს, რუსეთის შემოსავლების ფედერალური სამსახურის უფროსი 44 წლის დანიელ ეგოროვი გახდა. იგი ცნობილია მათ შორის ფინანსურ წრეებში, როგორც რუსეთის საგადასახადო რეფორმის ავტომატიზაციის ავტორი და შემოქმედი, სწორედ მის სახელს უკავშირდება ეგრეთ წოდებული ონლაინ სალაროს პროგრამის დანერგვა, რომელიც უზრუნველყოფდა და ეხლაც უზრუნველყოფს მის მიერ დანერგილი სისტემა გადახდების წყვეტილობის მიზეზების დადგენასაც და მათ შორის იგივე ხარბეზებს დეღიგეს დაბრუნების ავტომატიზებული სისტემის ჩამოყალიბებისას. რუსულ Forbes-თან ბიზნესმა ეგოროვის დანიშვნაზე სხვა შორის პოზიტიური გამოძახილი თუ პასუხა და დაადასტურა, რომ 44 წლის ტექნოკრატის დანიშვნა შეუქცევას გახდის საგადასახადო სისტემის შემდგომ დახვეწას და სრულ ავტომატიზაციას რისი რეფორმების გაგრძელებაზე თავის საპროგრამო სიტყვით გამოსვლისას მომავალი პრემიერ-მინისტრი მიშუსტინი საუბრობდა და აცხადებდა. ასეთი ამბებია სამეზობლოში, ახლა დროა საქართველოს და მის ბიზნეს ამბებსაც მივხედოთ. საუბარი არის ჩვენი ღვინვის თემაზე და მის უძველესობაზე, რომელიც უკვე თლად გინესის რეკორდების წიგნში არის აღიარებული, ხო და დაგველოდეთ მე და ანა ლაპიაშვილს, სულ მალე დაგიბრუნდებით სარეკლამო პაუზის შემდეგ.
საქმიანი დილა ბრუნდება პირდაპირ ეთერში და ამასობაში ვემზადებით კიდევ ერთი ბლოკისათვის, რომელიც ჩვენს მაყურებელს მოუმზადეთ. ბათუმში თანამედროვე სტანდარტების ბიზნეს ცენტრი გაიხსნა. გახსნის ცერემონიალს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და მთავრობის წევრები ესწრებოდნენ. თონიკე რიჟვაძემ აღნიშნა, რომ მსგავსი ბიზნეს ცენტრები რეგიონში ხელს შეუწყობს საინვესტიციო პროცესის ეფექტურად განხორციელებას. ახალი ბიზნეს ცენტრის ინვესტორი ბიზნესმენი სოსო ორჯონიკიძეა. ქვეყანაში წარმოებული ხელნაკეთი აქსესუარების ბრენდი Friendo Handmade, რომელიც ძირითადად ჩანთებსა და საყურებზე ორიენტირებული ჰოლანდიაში ექსპორტისათვის მოლაპარაკებებს აწარმოებს. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში, რუსთავში, მაზნიაშვილის ქუჩაზე ლითონის საწარმო გაიხსნება, რისთვისაც 9 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. ამას ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო ავრცელებს როგორც ინფორმაციას და მათივე ცნობით საწარმოწლეურად 6000 ტონა ლითონის წარმოების გადამუშავებას და ადგილობრივი ბაზრისათვის მიწოდება შეძლებს. ასევე დაგეგმილი არის პროდუქციის ექსპორტზე გატანა. ბიზნესის მხარდასაჭერად კი შეფასე Construction Services ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო გონების ეროვნული სააგენტოსგან 1 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ერთლარად აქვს გადაცემული, საწარმოში დაახლოებით 140 ადამიანი დასაქმდება. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს ანგარიშზე თავისუფალი ნაშთის სახით გააჩნდა მნიშვნელოვანი თანხები, რაც შეეძლო, რომ სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტისათვის დაეხარჯა, თუმცა მერიამ ვერ მოახერხა, ვერ უზრუნველყო არსებული ფულადის ახსრების გამოყენება პრობლემის მოსაგვარებლად. ეს ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის 2017-2018 წლების ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამების შესაბამისობის აუდიტშია ნათქვამი. ნათინაძის მარნის ღვინო მიმდინარე წელს ექსპორტზე იტალიასა და შვედეთში გაიგზავნება. ამის შესახებ ნათინაძის მარნის დამფუძნებელმა BMG-სთან განაცხადა, როგორც გიორგი ნათინაძე ამბობს, მოლაპარაკებები ორივე ქვეყანაში რამდენიმე კომპანიასთან მიმდინარეობს. ლოლაძეების ფერმა 2020 წელს შავი სიმინდისა და პეპინოს წარმოებას გეგმავს. ამ ფერმის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა BMG-სთან თქვა, რომ პროდუქტს გარემო პირობებთან შეგუების პრობლემა არ აქვს და წელს უკვე 9 ტონის წარმოებას გეგმავენ. გინესის მსოფლიო რეკორდების წიგნი ამ ჯერზე მსოფლიოს უძველესი ღვინის შესახებ აქვეყნებს ინფორმაციას. და ორგანიზაციის, დიახ, ეს ორგანიზაცია, წიგნი არ არის რაღაც ჩვეულებრივი, ორგანიზაციის განახლებული შეფასებით მსოფლიოს უძველეს ღვინოს 8000 წლის წინ საქართველოში ამზადებდნენ. ეს დადასტურებულია. ამონარიდი გვიანი ნეოლითური ხანის ორ ნასოფლარში, შულავერის გორასა და გადაჭრილ გორაში, რომლებიც თბილისიდან სამხრეთით 50 კილომეტრის დაშორებით არის განთავსებული, არქეოლოგებმა ფერმენტირებული ყურძნის უძველესი ნიმუშები აღმოაჩინეს. აღნიშნული ნიმუშები ჩვენს წელთაღრიცხვამდე დაახლოებით 6800 წლით, ანუ 8000 წლის წინ თარიღდება ყურძნის ნარჩენების უძველესი ნიმუშებს არქეოლოგებმა თიხის ჭურჭლის ფრაგმენტებში მიაკვლიეს. ნიმუშების შესწავლის შედეგად დადგინდა, რომ ისინი შეიცავდნენ მჟავებს, რომლებიც ევრაზიული წარმოშობის ყურძნის ჯიშებისთვის ვიტის ვინიფერა არის დამახასიათებელი. ესეთი რამ არის ნათქვამი გინესის მსოფლიო რეკორდების წიგნის ვებ გვერდზე. მკვლევარების თქმით დგინდება, რომ ეს არის მსოფლიოში ღვინის ჭურჭლის დღეისთვის ცნობილი უძველესი არქეოლოგიური მტკიცებულება, რაც იმის მანიშნებელია, რომ ღვინო საქართველოში ჯერ კიდევ 8000 წლის წინ იწურებოდა და საერთოდაც ვაზის კულტურა სწორედ საქართველოსთან შეიძლება იღებდეს სათავეს. ესეც ამონარიდია, მე არ მეკუთვნის ეს ტექსტი. აქამდე ღვინის უძველეს არქეოლოგიურ მტკიცებულებად სხვათა შორის რომ იცოდეთ Forbes-ი კარგად იყოს გინესის მიხედვით ირანში, ჩრდილო-დასავლეთ ირანში აღმოჩენილი ჭურჭელი ითვლებოდა, რომელიც დაახლოებით 7000 წლის სიძველით თარიღდებოდა. დღეს კი უკვე ოფიციალურად დადასტურებულია გინესის მიერ, რომ ეს საქართველოა. ხო, ღვინის აღიარება კარგია. პირველობას როცა გვანიჭებენ, ესეც კარგია, პრინციპში დადასტურებულია, მხოლოდ მოინჭებული არის. პროგრესიც მშვენიერია, რომელიც ამ წლების განმავლობაში ხოთაშორის ამ პროდუქტის და მისი წარმოებლების მხრიდან ჩანს, მაგრამ ეს ყველაფერი კმაყოფილებისთვის და სიმშვიდისთვის საკმარისი ნამდვილად არ არის. ჩანსებსაც სწორად გამოყენება სჭირდება და სწორედ რესურსების მართვაც არანაკლები გამოწვევა ჩვენი ქვეყნისათვის. სოფლის მხარდაჭერის პროგრამა შარშანდაძის მსგავსად, როგორც ამბობენ, წელსაც 40 მილიონი დაფინანსდება. პროექტების ჩამონათვალში მცირე ცვლილებები შევიდა და
და არსებულ კატეგორიებს გზისპირა მოსაცდელები დაემატა. 2019 წელს პროგრამის ფარგლებში 4800-მდე ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. მუნიციპალიტეტებში სულ 3000-ზე მეტი საერთო კრება ჩატარდა და მოსახლეობამ ყველა პროექტი თავად შეარჩია. ასეთი არის ანგარიში, რომელიც თავად სამინისტრომ წარმოადგინა. მათივე ინფორმაციით, ამ შეხვედრების შედეგად გურიაში განხორციელდა მაგალითად 376 პროექტი, იმერეთში 1042, კახეთში 366, მცხეთა-მთიანეთში 536, რაჭალეჩხუმ ქვემო სვანეთში 275 და სამეგრელო ზემო სვანეთში 1061 პროექტი. სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში 309 და ქვემო ქართლის შემთხვევაში 399 პროექტი იყო დაფინანსებული, შიდა ქართლში კი 457. ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხის გარდა გასულ წელს პროექტების განხორციელებისათვის მუნიციპალიტეტების თანადაფინანსება 6 მილიონი ლარი შეადგინა. თანხები კი ისეთი კატეგორიების მიხედვით არის განაწილებული, როგორიც არის გზების რეაბილიტაცია, გარეგანათებისა და სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, წყლის სისტემების გამართვა, სასაფლაოს კეთილმოწყობა და სანიაღვრე არხების გაჭრა-გაწმენდა. ამბობენ, რომ მოსახლეობამ სწორედ ეს მიმართულებები აერჩია. ახლა ერთი კონკრეტული ამბავი უნდა მოგიყვეთ არჩევანს მიღმა ზოგადად განკარგვის უნარებზე, როგორც წეღარ ვახსენე. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს ანგარიშზე თავისუფალი ნაშთის სახით გააჩნდა მნიშვნელოვანი თანხები. რაც შეეძლო, რომ სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტისათვის დაეხარჯა. ან თავად აერჩია, ან ბოლოს მართლა მოსახლეობისთვის ეკითხა, თუმცა მერიამ ვერ უზრუნველყო არსებული ფულადის სახსრების გამოყენება და პრობლემების მოგვარება. ამასთან დაკავშირებით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის 2017-2018 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამების შესაბამისობის აუდიტში წაიკითხავთ, რომ მათ თანხები ვერ აითვისეს. ამ დოკუმენტში ნათქვამი არის, რომ ამ მინიშნებებს მერის მიერ საბიუჯეტო სახსრების არაეფექტიანი განკარგვა ჰქვია. 2017 წლის 1 იანვრის მდგომარეობით მუნიციპალიტეტს ნაშთის სახით ერიცხებოდა 1,524,300 ლარი, საიდანაც 2017 წელს ბიუჯეტი დაიგეგმა 1,436,000 ლარის ხარჯვაზე. 2017 წელს ნაშთის სრულებით გამოწვეული ფულადის სახსრების მატებამ კი 204,800 ლარი შეადგინა და წლის ბოლოს დაფიქსირდა ნაშთი 1,729,100 ლარი. მათ შორის თავისუფალი ნაშთი იყო 752,000 ლარი, რაც ძირითადად ტენდერებში მიღებული ეკონომიით იყო განპირობებული. ტენდერების შედეგად მიღებული ეკონომია გროვდება წლის განმავლობაში. ეს კარგია, როდესაც ამას ვახერხებთ, მაგრამ იმპულსს კიდევ გამოყენება ჭირდება. მერიას შეეძლო ამ თანხებით სხვადასხვა ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტები დაიგეგმა და განახორციელებინა. 2018 წელს ჯამში მუნიციპალიტეტმა 1,729,100 ლარის ნაშთის გამოყენება დაგეგმა, თუმცა ნაშთის სრულებით გამოწვეული ფულადის სახსრების დაგროვებამ უკვე მერე თითქმის 3 მილიონი შეადგინა და წლის ბოლოს არსებულმა ნაშთმა კი 4,5 მილიონსაც გადააჭრა. მათ შორის თავისუფალი ნაშთი იყო 1,818,000 ლარი. 2018 წლის თავისუფალი ნაშთი ქონების გადასახადიდან მიღებულ დაუგეგმავ შემოსავლებსაც მოიცავს, ასევე სატენდერო სუბსიდიის და სხვა მუხლებიდან მიღებულ ეკონომიას და როგორც მონაცემებიდან ჩანს, საბიუჯეტო სახსრების ათვისების მაჩვენებელი დინამიკაში წინა წელამდე უარესდებოდა, რაც მართლობითი გადაწყვეტილებების არაეფექტიანობაზე მიანიშნებს და ესეც აუდიტის დასკვნაშია მითითებული. აუდიტის მიხედვით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს შეეძლო მაგალითად 2017-2018 წლებში არსებული თავისუფალი ნაშთის გამოყენების სათანადო დაგეგმვა, დროული გამოყენება, მაგრამ ეს არ გაუკეთებია. აუდიტის სამსახურის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს აძლევს რეკომენდაციასაც, რომ მუნიციპალიტეტის მერიამ დანერგოს კონტროლის მექანიზმები, რომელიც მიმართული იქნება საბიუჯეტო პროცესის გაუმჯობესებაზე, ფინანსური რესურსების რაციონალური მართვის უზრუნველყოფის მიზნით და საკუთარ ანგარიშზე არსებული თავისუფალი ფულადის სახსრები მიმართოს სხვადასხვა ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტების განსახორციელებად, რაც დარწმუნებულია, რომ ბევრი იქნება და ეს არც მხოლოდ ამ ერთი კონკრეტული ადგილობრივი ხელისუფლების პრობლემა არ უნდა იყოს. აუდიტის სამსახურის მხრიდან კი განახლებულ მონაცემებს სხვა საჯარო უწყობებზე კიდევ მიუბრუნდებით და ახლა სხვა ამბებს უნდა მივხვდეთ, იმიტომ რომ მონაცემები და მასალა ამ მიმართულებით მართლა ბევრია და ეტაპობრივ გადავხედავთ ჩვენც. საქართველოს მსოფლიოს მასშტაბით პირველ ადგილს იკავებს შიდა ოპერაციებში უკონტაქტო გადახდების წილის თვალსაზრისით და მას მოსდევს ავსტრალია, ჩეხეთი, უნგრეთი და კვიპროსი. ეს სხვათა შორის თავად ვიზას წარმომადგენელმა გაავრცელა ეს ინფორმაცია და იქვე აღნიშნეს, რომ დღეს ქვეყანაში უკონტაქტო პენეტრაცია შიდა გადახდების 95%-ს აღწევს, 10 ოპერაციიდან 9 გადახდა ხორციელდება სწორედ უკონტაქტო ბარათისა და ციფრული საფულეების მეშვეობით.
ამას მაინც მივეჩვიეთ, მეტი დასახარჯი გქონდეს და სწორად დახარჯვასაც ვისწავლით ამასობაში იმედია. სოფლიოში კი ვალების მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდებით რეკორდული დონე ფიქსირდება ამასობაში. კერძოდ გლობალური ვალი, რომელიც ჩინა მეურნეობების, ასევე მთავრობების და კომპანიების ესხებს მოიცავს, 2019 წლის მესამე კვარტალში 9 ტრილიონი დოლარით გაიზარდა და 253 ტრილიონ დოლარს მიუახლოვდა. ეს მონაცემები საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის მიერ არის გავრცელებული. სოფლიოში ვალებთან უმეტესი ნაწილი განვითარებულ ბაზრებსა და ქვეყნებზე მოდის და მათ შორის არის ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა. და მაგალითად CNN-ი აღნიშნავს, რომ ქვეყნები როგორც არის მაგალითად ახალი ზელანდია, შვეიცარია, ნორვეგია იზრდება ძირითადად ჩინა მეურნეობების ვალების დონეზე. განვითარებად ბაზრებზე ვალების დონე შედარებით დაბალი არის და ჯამში 72 ტრილიონ დოლარს მოიცავს, თუმცა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი იმასაც აღნიშნავს, რომ ეს მაჩვენებელი ბოლო წლებში სწრაფად იზრდება. ამ მხრივ საინტერესო არის ჩინეთი, სადაც მთლიან მშპ-თან შეფარდებით ვალი არის 310% და ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია განვითარებად მსოფლიოში. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს სტატისტიკის მიხედვით კი ქვეყნის საგარეო ვალდებულებები მზარდია და 31 დეკემბრის მდგომარეობით 5 მილიარდ 740 მილიონი დოლარი შეადგინა. ერთი წლის განმავლობაში საგარეო ვალდებულებები 306 მილიონ 170,000 დოლარით არის გაზრდილი. ამავე უწყების მიერ გაცემული ინფორმაციის მიხედვით საერთაშორისო ინსტიტუტების მიმართ ქვეყანას აქვს 3 მილიარდ 900 მილიონი დოლარის ვალი. 17 ორმხრივი კრედიტორი სახელმწიფო გვყავს და მათ წინაშე არსებული დავალიანება ჯამში მილიარდ 10 მილიონი დოლარია. სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების გაყიდვიდან მიღებული საგარეო ვალის მოცულობა კი 500 მილიონ დოლარს უტოლდება. სხვათა შორის ანალიტიკოსები იმასაც აღნიშნავდნენ ბოლო დღეების განმავლობაში, რომ მსგავსი მასობრივი ვალები მსოფლიოში გლობალურ ეკონომიკას რისკის წინაშე აყენებს. მით უფრო იმიტომ, რომ წელს ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება და ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. დაბალი საპროცენტო განაკვეთებისა და ფინანსური პირობების შემსუბუქების გამო, ჩვენი აზრით 2020 წლის პირველ კვარტალში გლობალური ვალი ჯამში 257 ტრილიონ დოლარს გადააჭარბებს. ეს თქვეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებმა. ამასობაში კი 2019 წელს ეკონომიკური ზრდის ტემპი, როგორც ირკვევა, ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად შენელდა და არც 2020 წელი უნდა იყოს განსაკუთრებით სწრაფიო. გაეროს ეკონომიკური და სოციალური საკითხების დეპარტამენტისა და გაეროს ვაჭრობისა და განვითარების კონფერენციის მიერ გავრცელებულ ანგარიშში აღნიშნულია, რომ 2019 წელს მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა შემცირდა 2.3%-მდე და ეს არის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 2008-2009 წლების მსოფლიო ფინანსური კრიზისის შემდეგ, რაც კი დაფიქსირებულა. ამავე კვლევაში ნათქვამი არის, რომ 2020 წელს GDP-ის ზრდა იქნება 2.5%. თუმცა საინვესტიციო გეგმებზე გავლენა სხვადასხვა პოლიტიკური გარემოებები უფრო მოახდენს. ორ შემთხვევაში ასეთია პროგნოზი, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციები და საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციები გვთავაზობენ და სიახლეები მსოფლიოს მასშტაბით. და ჩვენთან ლოკალურად საქართველოს კვადრატში, სადაც როგორც იქნა დასრულდა მრავალჯერადი ახალი წლების ადღესასწაულო ტაშფანდური, ცოტა სხვა მიმართულებით გვაქვს ინფორმაციები. ჯერ მოქოქვის რეჟიმშია ამბებიც, მაგრამ ჯამში მაინც საინტერესო კვირა გამოვიდა გასული სამუშაო დღეების ერთად თვალის გადავლების ნაწილში თუ გადავხედავთ წინა კვირას და მოდი BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად გადავხედოთ გასულ კვირას. ნინი ლონგურაშვილი და ამასთან ერთად ჩვენი გუნდის წევრები გასულ კვირასთან ერთად უკვე მიმდინარე კვირის გეგმებსაც მიმოიხილავენ და გზად ეს ყველაფერი ზოვრათის პირველი ნომრისკენ მოხდება. დილა მშვიდობისა, ნინი, მივესალმები გუნდის წევრებს. და რა ხდებოდა წინა კვირაში? გიორგი, ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. სულ რამდენიმე წუთში შევუერთდები გუნდის სხვა წევრებს, თათია და ანუკა არიან ამ ეტაპზე ჩემი სტუმრები და მათთან ერთად მოვალ სამსახურში, თუმცა იქამდე გიორგი, შენთან მაქვს ესეთი კითხვა, იქამდე პატარა შესავალს გავაკეთებ. მოკლედ, Microsoft-მა ასეთი ექსპერიმენტი ჩაატარა თავის თანამშრომლებზე, რომ 4 დღიან სამუშაო კვირაზე გადავიდნენ და სხვათა შორის აი ამ ექსპერიმენტმა გაამართლა და პროდუქტიულობა არც მეტი არც ნაკლები 40%-ით გაიზარდა. და სხვათა შორის მაინტერესებს ჩემი კითხვა ასეთი არის. BMG-ში არ ვნერგავთ მსგავს ექსპერიმენტს, ძალიან კარგს. მოგაკლდა საქმე ეთყობა, ხო? აი მაინც 4 დღეზე გინდა გადასვლა. ხო, იცი რა, ვიფიქროთ ამაზე ყოველ შემთხვევაში, ხო? რა იცი რა ხდებოდეს, იქნება. კარგი, მოვედი ამასობაში თათიასთან და ანუკასთან, რაღაცა გადმომირბინეს კურდღლებივით მანქანის წინ. მოდით.
სადახართ ამდენი ხანი? რაღაც ახალი ტრენდია ხო კვირის მე მგონი. ტრენდი ეძახი შენ და კალაძის ფრაზეოლოგიას აქვს რა. ეს კი ნამდვილად. მაგრამ არასახარბიელო რეიტინგი აქვს ჩვენს პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარეს, რომელმაც არ დაგვასპოილერა საკადროს სერიაში მალე საკადროს თან დაკავშირებით ჩვენი მთავრობა არ იხევს უკან და ჰოლივუდთან ერთად პარალელურ რეჟიმში და ასე შემდეგ სერიალებთან ერთად ბოლო სეზონშიც გამოდის. კი ბატონო. ჩართულია გახარია ფაუმონების ხოვრება. და ეს კომენტარი ძალიან საინტერესო ამბავზე გააკეთა, რომელსაც შენესწრებოდი კი. კი, თქოსადგური გარდაბანი 2 გაიხსნა პარასკევს, რომლის დადგმული სიმძლავრე 230 მეგავატ-საათია და წელიწადში 1.3 მილიარდი კილოვატ-საათამდე ელექტროენერგია უნდა გამოიმუშავოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ელექტრო დამოუკიდებლობას ძალიან, ესე იგი, იმპორტ დამოუკიდებლობა რო შემცირდეს. საუბარია რა გარდაბანი 3-ზეც უკვე დასრულებული ეკონომიკურ-ტექნიკური კვლევა და შესაძლოა კიდევ რამდენიმე მსგავსი გაიხსნას. ბევრი ნამდვილად გვჭირდება, იმიტომ რომ მესტიის პრობლემებმა შეაწუხა დამსვენებლები მიმდინარე კვირაში. გუდაურისა და ბაკურიანისგან განსხვავებით. არ არის დენი არა. თოვლი არის სხვათა შორის, არც უწყლობასაც არ უჩივიან თვათ, მაგრამ თოვლი წყალი უშუქობა ნამდვილად. რომელ კურორტზე რა პრობლემა აქვს ტურისტებს და საბაგიროც იყო სხვათა შორის უშუქობის გამო გაჩერებული საათნახევრის განმავლობაში, როგორც დამსვენებლები ამბობენ, დამსვენებლების დაყოლებით. მიუხედავად ტურისტების საკმაოდ იზრდება და სვანეთზე გამახსენდა პრეზიდენტის რეზიდენცია რომ გაიყიდა, ამაზე გამახსენდა ახლა 100 საპრივატიზაციო პროექტი რომ გამოიტანა ობიექტი ნათიათურნავამ რამდენიმე კვირის წინ და აქედან თუ არ ვცდები 38 არის უკვე გაყიდული ხო? მაგრამ გაყიდული გასაყიდი მაინც ბევრია, გაყიდული. გასაყიდი მაინც ბევრია. საქმე ბევრია. გაყიდვაზე გამახსენდა საგარეო სავაჭრო ბრუნვა გამოქვეყნდა, საქსტატმა გამოქვეყნა 2019 წლის მონაცემი, რომლის მიხედვითაც გასულ წელთან შედარებით 2.7% არის გაზრდილი, ექსპორტი თითქმის 14% თუ არ მეშლება და იმპორტი შემცირებულია 0.8%, ასე რომ ესეც დადებითი რიცხვებია, რაც გამოგვიყვება. დადებით რიცხვებზე გამახსენდა მიუხედავად აი ყველაფრისა, იგივე ოკუპანტი ქვეყნის ბჭყალებში დარტყმისა და ასე შემდეგ, ყველაზე მზარდი დარგი არის ტურისტული დარგი კი ყველაზე მეტი ტურისტი შემოვიდა 2019 წელს. და ამაზე გამახსენდა რომ საქართველო ფინეთში თუ არ ვცდები ტურისტულ დანიშნულებად დასახელდა. და ასე რომ მეტი ტურისტი, მეტი ეკონომიკა ქვეყანას და ასე. ხო, მაგრამ ჩართულები ვართ კიდევ ამ მიმართულებით და კიდევ ვიფრთხილ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ასევე იყო საპენსიო ფონდის თემა, არ მინდა რომ გამოგვჩეს ბოლო მონაცემებით, ნებით თუ ძალით ძალკეს თემა 60,000-ზე მეტი კომპანიაა ჩართული საპენსიო ფონდში, ჯამურად 551 მილიონი ლარია მობილიზებული, ჩემანინა, მათ შორის ჩემი, შენი, ანუკას და ყველა ჩვენთაგანი. ყველას 2%. სარგებელი კი 19 მილიონ ლარს. როგორი სიბერე გვექნება? სიბერე არ ვიცი, მაგრამ ასტახები კი შევაგროვეთ, მაგრამ ფაქტია რომ ჯერჯერობით ინვესტირება მაინც ვერ ხერხდება, მაგრამ ამბავი ის ეხთა შენ სიბერემდესაც ამბავი ისე რომ წინა გასულ კვირას ლევან სურგულაძემ დატოვა ოფიციალურად თანამდებობა. ვეძებთ ასე ვთქვათ, ბამის კადრს. სივაგარეთ რა გავაკეთო. ბევრი მნიშვნელოვანი თემა იქნება ამ კვირაში, როგორც მთავრობის ხდომები, ასევე ჩვენს მიერ გამოთხოვილი ინფორმაციაც გვექნება პარკების თემაზეც, ასევე საუბარი ამ კვირის განმავლობაშიც. მივიღეთ კანონი პოლიეთილენის პარკების აკრძალვაზე, მაგრამ რეალურად არავინ არაფერი არ ამოწმებს, ასე რომ ბევრ საინტერესო თემას შემოგთავაზებთ. BMG შეამოწმებს. რასაკვირველია. ხო, ექსპერტი ხარ და ცნობ ესე პარკებს რომელია. დეგრადირებადი და რომელია არა. 4 შაბათს თბილისის მერია, 5 შაბათს ტრადიციულად მთავრობის ხდომა და ბოლო სერიას არ ვიცი ვნახავთ თუ არა, მაგრამ სეზონის ბოლო სერია იქნება თუ არ იქნება, ამას BMG-ს ლაივზე ლაივის მაყურებელი კარგად და ესე იგი თანმიმდევრულად მიყვება და მეტი ისეთი გადაგვჩენი ავიდეთ ეხლა და დავიწყოთ სამუშაო კვირა და ჩვენთან ერთად წარმატებული სამუშაო კვირა გისურვოთ. გელოდებით გოგუებო სამსახურში კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი გვექნება და ხო სამუშაო დღებთან დაკავშირებით ნინი პასუხს რო დაბრუნდები, როგორც ჩანს ცლად მივიღებთ ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა იქამდე ბიზნეს ამბებს გადავხედოთ იმ სამუშაო განრიგით, რომელიც შეგიგროვეთ ჩვენი დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ინფორმაციით, სულსეთის ფალსიფიცირებისა და მავნებლობის ნაწილში პარლამენტის საგაზაფხულო სესიაზე კანონმდებლობის მნიშვნელოვნად გამკაცრებაა დაგეგმილი. საკმაყოფილების თანამშრომლობის შეუძლებაში ან ქვეყნის ფარგლებს გარეთ მივინებაში ყოფნისას მათ ავტო მანქანებში უწყების კუთვნილი 2154 ლიტრი საწვავად ჩასხმული აუდიტის შეფასებით 2017-18 წლებში საკპატენტში სრულყოფილად არ ხორციელდებოდა შინაგანაწესით დაგეგმილი მოთხოვნა, რომლის მიხედვითაც თანამშრომელთა სამსახურში გამოცხადება და წასვლა უნდა აღრიცხულიყო სპეციალური ტექნიკური საშუალებების გამოყენებით.
ბორჯომის მუნიციპალიტეტს დაბა ბაკურიანში მიმდინარე ზამთრის ტურისტული სეზონისათვის კი 10 ავტობუსი გადაეცა. საკურორტო ზონაში ტრანსპორტის შიდა გადაადგილებისათვის წელს პირველად დაინიშნა და ის დიდველისა და კოხტას საბაგიროების მიმართულებით რეისებს უკვე ასრულებს. ავტობუსით მგზავრობა სხვათა შორის ნებისმიერი მსურველისათვის უფასოა. Ამდენხანია ველოდებით და დავით საგანელიძეგანაც მოვისმინეთ გუშინ კიდევ ერთხელ, რომ საპარტნიორო ფონდი სტრუქტურული განახლების საჭიროებას თავადაც ხედავს. BMG-სთან საუბარში მან თქვა, რომ საპარტნიორო ფონდი ბიუჯეტის კმაყოფაზე არ უნდა იყოს და ის მიიჩნევს, რომ ამ სტრუქტურით ფონდს უნდა შეეძლოს დაფინანსებების მოძიება უცხოეთიდან დამოუკიდებლად. ალბათ პირველივე დღიდან, რაც საპარტნიორო ფონდში ვარ, ვაკეთებ საკითხს რეფორმირების, სტრუქტურული რეფორმირების საპარტნიორო ფონდის. ფონდი, რომელიც შეიქმნა 2010 წელს, დღეს აბსოლუტურად სხვა გამოწვევები, სხვა ამოცანები გააჩნია და შესაბამისად აუცილებელია და ძალიან სასწრაფოა ჩემის აზრით სტრუქტურული რეფორმა. ძალიან მიხარია, რომ საბოლოოდ ვადები უკვე დადგინდა, რომ ჩვენ სწორებზანეთ წლის პირველ ნახევარში უნდა გავაკეთოთ ახალი სტრუქტურული რეფორმა, ახალი მანდატი ფონდის საქმიანობის, ის ძირითადი მიმართულებები გამოიკვეთოს, ის დებულება ფონდმა როგორ უნდა აკეთოს ის მართლა ძალიან დიდი და წარმატებული საქმეები, რაც მას შეუძლია გააკეთოს. რაც შეეხება იმ სახელმწიფო საწარმოებს, რომელიც დღეს ფონდის შვილობილ კომპანიებად ითვლება და ფონდი აბსოლუტურად არ ერევა მართვაში, ეს სულ ვამბობდი, რომ არის გარკვეულად რაღაც ფაზის სისტემა და ეს უნდა იყოს აბსოლუტურად შეცვლილი. ფიქრობ, რომ გაზისა და ნავთობის კორპორაცია, საქართველოს რკინიგზა, საქართველოს ელექტროსისტემა დღეს არის ეკონომიკის სამინისტროს მართვის ქვეშ და შესაბამისად მათთან უნდა იყოს გადასული და არ უნდა ითვლებოდეს ისინი შვილობილ კომპანიებად. ის მიიჩნევს, რომ ფონდი უნდა ზრუნავდეს იმ ამოცანების გადაწყვეტაზე, რაც მას აქვს ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, რეგიონების განვითარება და ასე შემდეგ. მოვისმინოთ კიდევ ერთი ნაწილი დავით საგანელიძის კომენტარიდან, რომელიც მან BMG-თვის გააკეთა. საუბრობთ, რომ შვილობილი საწარმოებით ფინანსდება ფონდი, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ფაქტიურად არ დაფინანსებულა, იმიტომ რომ ამ საწარმოებს აქვს თავიანთი პრობლემები, აქვს თავიანთი რეაბილიტაციის გეგმა, ისინი მიღებულ შემოსავლებს თავიანთ განვითარებაში დებენ და უნდა ჩადონკიდეს და სწორია, ამიტომ ჩვენ მათი დივიდენდებით არ უნდა ვიყოთ. რუსთავში ლითონის ნაწარმის მწარმოებელი საწარმო აშენდება. საწარმო სხვადასხვა სახის ლითონის ნაწარმსა და კონსტრუქციას წარმოების შესაძლებლობას მისცემს, რომელთა წლიური მოცულობაც 6000 ტონას მიაღწევს. პროექტში 2,5 მილიონი ლარის ინვესტიციას Construction Service ჩადებს და ის 30 ადამიანს დაასაქმებს. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ შეფასე Construction Service ქალაქ რუსთავში მაზნიაშვილის ქუჩაზე მდებარე 10000 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი პირდაპირ მიყიდვის ფორმით გადასცა და სწორედ აქ უნდა განთავსდეს საწარმო. კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურს შემოსავლები და მოგება ეზრდება. პორტი გაზრდილი ტვირთების ფონზე 2019 წლის კარგ შედეგს ელოდება, თუმცა იქამდე 2018 წლის ანგარიში გაასაჯაროვეს, რომლის მიხედვითაც 2018 წელს 150 მილიონის ამონაგები ჰქონდა. მას წლიურად 11 მილიონამდე არის ზრდა, საერთო მოგება კი 87,8 მილიონიდან 91,8 მილიონამდეა მომატებული. საანგარიშო წლის მოგება 57 მილიონ 800,000 აღწევს. სხვა სრული შემოსავალი 215 მილიონ 800,000-ია, მაშინ როდესაც 2017 წელს 55 მილიონ 800,000 იყო. ფოთის ნავსადგური საქართველოში ყველაზე დიდია, 15 ნავმისადგომით, რომელიც თხევა და მშრალ ტვირთს, კონტეინერებსა და ბორნებს ამუშავებს. ერთი კომპანიის ახალი პროექტი კი 1600 მეტრი ტალღუნთეხის, 700 მეტრი სანაპირო ნავმისადგომის და 25 ჰექტარის სასაწყობე ტერიტორიის მშენებლობას გულისხმობს. გაფართოების პროექტმა პორტს 250 მეტრის და 13,5 მეტრის სიღრმის წყალშიგის მქონე გემების მომსახურების შესაძლებლობა უნდა მისცეს. ეს პროექტი მიმდინარეობს, მშენებლობის დაწყების თარიღი კი 2020 წლის დასაწყისით იყო განსაზღვრული, დასრულების დრო 2021 წელია ამ დროისათვის დასახელებული.
საქართველოს ავიაბაზრის ლიდერები ავიაკომპანია ვიზიარი, თურქეთის ავიახაზები და Georgian Airways-ი არიან. სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ განაახლა მონაცემები, ყველაზე მეტ მგზავრს 2019 წელს წინა წლის მსგავსად ვიზიარი მოემსახურა. ევროპული ავიაკომპანიის მომსახურებით 2019 წელს 825,290 მგზავრმა ისარგებლა, რაც მთლიანი მაჩვენებლის 16%-ს უტოლდება. 2018 წელს შედარებისათვის უნდა აღინიშნოს, რომ ვიზიარი 587,179 მგზავრს მოემსახურა და მისი წილი იყო 12%-იანი. საქართველოში 2019 წელს თურქეთის ავიახაზებით 572,191 მგზავრმა ისარგებლა, ეს კი მთლიანი მაჩვენებლის 11%-ია. ბაზარზე 4%-იანი წილი აქვს უკრაინის ავიახაზებს, Fly Dubai შემდეგი პოზიცია დაიკავა, ურალის ავიახაზებია კიდევ ერთი კომპანია რეიტინგით, შემდეგ Pegasus-ი მოყვება მას და Pobeda Airlines-ი 180,684 მგზავრით. სხვა ავიაკომპანიების წილი კი 4%-ზე ნაკლები იყო. სურსათის ფალსიფიცირებისა და მავნებლობის ნაწილში პარლამენტის საგაზაფხულო სესიაზე კანონმდებლობის მნიშვნელოვნად გამკაცრება იგეგმება. ეს BMG-სთან პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე მოთარ დანელიამ თქვა. მისი თქმით, ცვლილებები ყველა სექტორს შეეხება, თუმცა განსაკუთრებული ყურადღება სასკოლო და სკოლამდელ ნაწილს მიექცევა, რათა სასწავლო დაწესებულებებში მოზარდებს ხარისხიანი და არა ფალსიფიცირებული პროდუქცია მიეწოდათ. თუმცა პარლამენტარი იმასაც აღნიშნავს, რომ სანქციები თავად სკოლებს არ ეკისრება. მისივე თქმით, სანქციების გამკაცრებაში იგულისხმება როგორც ჯარიმების გაზრდა, ასევე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის დაკისრებაც. ოთარ დანელიას თქმით, პირველი სამუშაო შეხვედრა მიმდინარე კვირაში უნდა ჩატარდეს, სადაც საკითხის ძირითადი პარამეტრები განისაზღვრება. ამბობს, რომ სურსათის უვნებლობის კონტროლის პრობლემა საქართველოში დღეს არ არსებობს და ამ მხრივ უბრალოდ გამკაცრებისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადასადგმელი. დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტსა და სარკინიგზო ტრანსპორტის დაკავშირების პროექტი, რომელიც 2016 წელს გიორგი კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს მის მიერ იყო დაანონსებული, ამ დრომდე განხორციელებელი რჩება. ამ დროის განმავლობაში პროექტმა სახეც შეიცვალა, ჯერ კიდევ 2019 წლის ზაფხულში რკინიგზის კორპორატიული მართვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ გიორგი ზაზაშვილმა BMG-სთან თქვა, რომ კონსულტაციების შერჩევის შედეგად კოპიტნარის არსებული რკინიგზის სადგურის რეაბილიტაცია რომელიც აეროპორტთან ახლოს არის. გასული წლის ზაფხულში საქართველოს რკინიგზის კორპორატიული მართვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს ჰქონდა მოლოდინი, რომ მშენებლობა ძალიან მალე დაიწყებოდა. უშუალოდ პროექტის დაანონსებიდან მეოთხე წელი მიმდინარეობს, მაგრამ ადგილზე არათუ სამუშაოები არ არის დაწყებული. მთავრობას ამ დრომდე შესაბამისი განკარგულების პროექტიც კი არ აქვს დამტკიცებული. BMG-ს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში დაუდასტურეს ეს ინფორმაცია და ვიდრე განკარგულება არ დამტკიცდება, ვერც საქართველოს რკინიგზა დაიწყებს სამაშობლოში სამუშაოებს, ვერც გზების დეპარტამენტი, რომელმაც რკინიგზის გაჩერებიდან აეროპორტამდე სანგზაო ინფრასტრუქტურა უნდა მოაწესრიგოს და ეს უკვე ბოლო ეტაპი იქნება საქართველოს აეროპორტების მიერ შატლების დანიშვნის ნაწილში, როდესაც აეროპორტიდან რკინიგზამდე ტრანსპორტი იმოძრავებს და პირიქით, რათა მგზავრებს უბრალოდ უფასოდ და კომფორტულად შეეძლოთ ტრანსპორტირება. ეკონომიკის უწყებაში არ დაუკონკრეტებიათ სხვათა შორის არც განკარგულების დამტკიცების სავარაუდო თარიღი და არც მიზეზი, რატომ ჭიანურდება მასზე ხელმოწერა. საკპატენტის თანამშრომლობის შეებულებაში ან ქვეყნის ფარგლებს გარეთ მივლინებაში ყოფნისას კი მათი ავტომობილები უწყების 5,2,154 ლიტრი საწვავით იყო მომარაგებული. ეს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის საკპატენტის აუდიტის ანგარიში შეგვიძლია წაიკითხოთ. აუდიტის ანგარიშის მიხედვით საკპატენტმა ვერ წარმოადგინა შესაბამისი დოკუმენტი, რომელიც თანამშრომლების მივლინების ან შეებულების პერიოდში ავტომობილების სამსახურებრივი დანიშნულებით გამოყენების ფაქტებს დაადასტურებდა. რაც შეეხება დარღვევებს აუდიტის შეფასებით 2017-2018 წლებში საკპატენტში სრულყოფილად არ ხორციელდებოდა შინაგანაწესით დადგენილი მოთხოვნა, რომლის მიხედვითაც თანამშრომელთა სამსახურში გამოცხადება და წასვლა სპეციალური ტექნიკური საშუალებებით უნდა აღრიცხულიყო. ბანკების კაპიტალის ადეკვატურობის მოთხოვნებში ცვლილებები შევიდა. ეროვნული ბანკის სუბორდინირებულ ინსტრუმენტებზე გარკვეული შეზღუდვები წესდება. ობლიგაციებზე 1 მილიონიანზე ნაკლები ღირებულების გარიგებას კაპიტალის ადეკვატურობის მიზნებისათვის აღარ ჩაუთვლიან, თუ გათვითცნობიერებულ ინვესტორს არ მიყიდიან. ეს სესხის რიტეილში მოხდრის ერთგვარი პრევენცია. შეზღუდვა საჯარო შეთავაზებაზე არ მოქმედებს, რადგან პროსპექტს ვიზას ეროვნული ბანკი ადებს. კერძო შეთავაზება კი სების ვიზირებას არ საჭიროებს.
ცვლილებების ზარალის შემოწირვის უნარიანი მეორადი კაპიტალის ინსტრუმენტიც ხდება, რომლის ჩამოწერაც დამატებითი პირველადი მარტივი არ იყო. საქართველოს საფონდო ბირჟის ტრადიციული მიმოხილვით უნდა გავაგრძელოთ ახლა საქმიანი დილა, რომელშიც რა თქმა უნდა ლევან თაღიაშვილი დაგვეხმარება. ლევან, დილა მშვიდობისა. გასული კვირისგან განსხვავებით ამჟამად თუ მოვახერხეთ და მოვასწარეთ რამე მსხვილი გარიგების სადმე გამოჭერა. საფონდო ბირჟაზე გასულ კვირას რამდენიმე მსხვილი გარიგება დაიდო. დაგვიბრუნდნენ ტრადიციულად აქტიური კომპანიები, როგორიცაა M-კვადრატი და შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანია. ორივე მათგანზე ჯამში $118,000 გარიგება დაიდო და 113 ობლიგაცია გასხვისდა, თუმცა თანხის ძირითადი ნაწილი საქართველოს სალიზინგო კომპანიაზე მოდიოდა. სხვა სიახლე საქართველოს საფონდო ბირჟაზე არ გვაქვს, ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციები, რომელიც ლონდონში ივაჭრება. ერთი კვირის ჭრილში საქართველოს რკინიგზის ობლიგაციების ფასი მცირედით, მაგრამ მაინც გაზრდილია. ნავთობისა და გაზის კორპორაციის ფასიანი ქაღალდების ღირებულება კი არ შეცვლილა. რაც შეეხება ერთი წლის მაჩვენებელს, ორივე მათგანი კარგია, რომ პლუსშია და შესაბამისად 6.2% და 3.77%-აა ფასი მომატებული. შეგახსენებთ, რომ არც ერთი მათგანი ბირჟაზე დალისტული არაა და მათზე ეგრეთ წოდებული over the counter გარიგებები იდება. გადავიდეთ ბირჟაზე დალისტულ 4 ქართულ კომპანიაზე. ბოლო 7 დღის განმავლობაში გალთენთაგარდის ინფორმაციით 3 მათგანის აქციების ფასი გაიზარდა, ჯორჯია კაპიტალის გაუფასურდა. მიუხედავად ამისა, ერთი თვის ჭრილში მხოლოდ BGO-ს აქვს მატება 0.19%-ით, CGO-ს აქციები 9.39%-ით გაუფასურდა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის ფასიანი ქაღალდები ყველაზე მეტად 22%-ით არის თითქმის გაუფასურებული, TBC-ს კი 2.71%-ით. რაც შეეხება ერთ კვირას, საქართველოს ბანკის 253,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 4 მილიონი ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 252,000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 508,000 და TBC ბანკის კი 111,000 1.4 მილიონად. ლონდონის საფონდო ბირჟაზე ყველაზე ძვირადღირებული ქართული კომპანია კვლავ საქართველოს ბანკია 767 მილიონით, შემდეგ მოდის TBC ბანკი 700 მილიონით, ჯორჯია კაპიტალი 351 მილიონით და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 168 მილიონით. ერთი წლის ჭრილში მხოლოდ საქართველოს ბანკის ფასიანი ქაღალდების ღირებულებაა მომატებული 1.98%-ით, ჯორჯია კაპიტალის გაუფასურებულია 17.25%-ით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის ყველაზე მეტით 36%-ით, TBC ბანკს რაც შეეხება, მისი ფასიანი ქაღალდები 14.42%-ითაა გაუფასურებული. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი დეკემბრის შემდეგ არ შეცვლილა. ამჟამად GSX-ი 92.6 პუნქტისგან შედგება. რაც შეეხება საბაზო კაპიტალიზაციას, ის 1.962 მილიონი ლარია და ეს მონაცემები 31 დეკემბრის მონაცემს აღნიშნავს. ახალი რიცხვებით კი დაახლოებით 2 კვირაში გახდება ცნობილი. მადლობა ლევან, ველოდებით უკვე შენ სიახლეებს, თუმცა ვიდრე ამ რიცხვებს შეგვატყობინებდა 2 კვირაში, შემდეგ გეორშაბათის არანაკლებ საინტერესო იქნება იმედია და რაც თავარია, შევძლოთ რომ უფრო მეტი მსხვილი გარიგების შესახებ მოვუყვეთ მაყურებელს. ჩვენ კი საქმიანი დილის შემდეგი ბლოკისათვის ვემზადებით. გასულ კვირაში ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ სამინისტროს სისტემაში შემავალი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს 2019 წლის შედეგების და სამომავლო პროექტების შესახებ მოისმინა პრეზენტაცია, რომელიც უწყების ხელმძღვანელმა ავთანდილ კასრაძემ წარადგინა. ჭიტას გეგმებზე და მონაგარზე ვისაუბრებთ უკვე საქმიანი დილის სტუდიაში. ავთანდილ კასრაძე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. $124 სტარტაპი, რომელსაც $5,000 გადაეცა, 7 სტარტაპი, რომელთა გრანტის ოდენობაც $650,000 შეადგენდა და 40 სტარტაპი, რომელთა გრანტის ოდენობაც $100,000 იყო. ასეთია გასული წლის განმავლობაში ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მხრიდან მხარდაჭერილ სტარტაპთა სტატისტიკა. 2019 და კიდევ იმის წინა წლების განმავლობაში ჭიტას მხრიდან მხარდაჭერილი პროექტების შედეგებიც კონკრეტულ რიცხვებში შეგვიძლია ავსახოთ. მოზიდულმა კერძო ინვესტიციებმა $5,000 სტარტაპების პროექტის შემთხვევაში $1,000,000 ლარზე მეტი, ხოლო $100,000 შემთხვევაში თითქმის $7 მილიონი შეადგინა. ყველა ეს მონაცემი ჩვენმა სტუმარმა ეკონომიკის სამინისტროში გასულ კვირას წარადგინა, როგორც ჭიტას მონაგარი და შედეგები, რიცხვებზეც და რა თქმა უნდა სტრატეგიაზეც ვისაუბრებთ ავთანდილ კასრაძესთან, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად.
მოგესალმებით გილოცავ თქვენს მაყურებელსაც მიუღებთ. წარმატებულ 2020 გისურვებ. პრინციპში ჩვენ ყველა ამ გრანტზე თუ პროექტზე ნაწილ-ნაწილ გვაქვს ნასაუბრალი ამ სტუდიაშიც და მის მიღმაც. მინდა რომ სტრატეგიით დავიწყოთ და იმ გეგმებით, რომელიც 2020-ს უკავშირდება და იმ გამოცდილებით, რომელიც 2019-ში შეემატა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს გასულ წლებთან ერთად. რა სიახლეებზე აკეთებთ წელს აქცენტს და ორიენტირს, რას უნდა ველოდოთ, ჩდებიან თუ რა ახალი პარტნიორები, იმიტომ რომ შედეგები ნამდვილად არ გამოიყურება ცუდად, როდესაც იმ სტარტაპებს უყურებთ, ვინც გარკვეული წარმატებები აჩვენა. როგორი იქნება 2020? დიდი მადლობა შეკითხვისთვის, ასევე მე მინდა მადლობით დავიწყო, იმიტომ რომ დიახ მართალი ხართ, თქვენ ძალიან აქტიურად აშუქებთ არა მარტო ჩვენ აქტივებს, არამედ თითოეულ სტარტაპს, რომელსაც ჩვენ მხარი დაუჭირეთ. მნიშვნელოვანია, რომ სტარტაპები როგორც წარმატებული მაგალითები წარმოჩინეს საზოგადოების წინაშე და კიდევ უფრო მეტი ადამიანი იყოს ჩართული ინოვაციების ეკოსისტემაში. ეხლა რადგანაც წლის დასაწყისია, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად ვისაუბროთ სტრატეგიაზე, ანუ იმ ციფრებზე, რა ციფრებით ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო მაჩვენა და რა არის დაგეგმული 2020 წელს. მინდა გითხრათ, რომ მთელი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს არსებობის განმავლობაში 2019 წელი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი წელი. მთელი დანარჩენი 5 წლის განმავლობაში ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ ყოველწლიური დაფინანსება 6 მილიონ ლარზე ნაკლები იყო ინოვაციების ეკოსისტემის განვითარების ნაწილში. მარტო 2019 წელს ჩვენ 12.5 მილიონი ლარის დახმარება გაუწიეთ სტარტაპებს და არა მარტო სტარტაპებს, ზოგადად ინოვაციების ეკოსისტემას განვითარება, მათ შორის რეგიონების განვითარება და რეგიონების ჩართულება ინოვაციების ეკოსისტემაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემი, რომელმაც ჩვენმა გუნდმა შექმნა, რომ ყოველწლიური საშუალო გაუმჯობესა მინიმუმ 2 ჯერ. რაც შეეხება 2020 წელს, მინდა გითხრათ, რომ მთელი 6 წლის განმავლობაში ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ კონტრიბუცია ეკოსისტემის განვითარებაში არის 39.5 მილიონი ლარი. მაშინ, როდესაც მარტო წელს 2020 წელს ერთ წელიწადში ჩვენ დავხარჯავთ 30 მილიონ ლარს. წელს მხოლოდ სტარტაპებზე, მეცნიერებზე, თლიანად რა პროგრამებსაც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო აკეთებს. შესაბამისად, რა იყო მონაგარი ამ წლების განმავლობაში, როცა 39 მილიონზე ვსაუბრობთ, 39 მილიონი იყო დანახარჯე, 2019-ში თუ თქვა დაახლოებით 10 მილიონამდე შეიძლება მოგროვდეს ჯამში ამ სტარტაპების მიერ მოზიდული დამატებითი თანხები. წინა წლების ჯამი თუ გაქვს დაახლოებით. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ სტარტაპების მხარდაჭერის აქტიური დაფინანსების პროგრამით ჩვენ დავიწყეთ რეალურად 2018 წლიდან. ერთადერთი გამონაკლისი იყო სტარტაპ საქართველოს 2016 წელს, როდესაც ერთჯერადი ჰქონდა, სადაც 2 მილიონი ლარის დაფინანსება განახორციელა სახელმწიფომ და შემოსავალს პლუს ინვესტიცია ამ სტარტაპებისგან აღემატება 3.2 მილიონ ლარს. შესაბამისად, თვითონ 2016 წლის განმავლობაში შედეგი იყო. ოღონდ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ დაფინანსებაზე, ეს რა თქმა უნდა, მხოლოდ სტარტაპებისთვის ფულის მიცემას არ გულისხმობს. მთელი ის ღონისძიებები, რომელსაც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ახორციელებს, თუნდაც გადამზადების პროგრამები, რეგიონალური ტექნოპარკები, ბანაკები, ინოვაციური ბანაკები, სადაც ახალგაზრდების, სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები არიან ჩართული ეკოსისტემაში, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტები, რომელსაც ჭირდება მხარდაჭერა, რომ საბოლოოდ ჩვენ მივიღოთ მაღალ ტექნოლოგიური და ინოვაციური სტარტაპები. შესაბამისად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 2020 წელს ინოვაციების სააგენტო ხარჯავს თითქმის იგივეს, რაც მთელი 6 წლის განმავლობაში დახარჯა და რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ეკოსისტემა ვითარდება. ვხედავთ, რომ ეკოსისტემის შემდგომი განვითარებისთვის კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერაა საჭირო, თუმცა ჩვენი აბსოლუტურად ყველა პროგრამა, გარდა რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ სკოლის მოსწავლეებს, სტუდენტებს და ასე შემდეგ ვეხმარებით, რომ ინოვაციების აგენტოში გავიდეს, ყველა ჩვენი პროგრამა კერძო სექტორთან ერთად მიმდინარეობს. შესაბამისად, როდესაც სახელმწიფო 30 მილიონს ხარჯავს, ჩვენ ბევრად მეცვალოდებით კერძო სექტორისგან ფულის ჩადებას. ძალიან მნიშვნელოვანი ახალი პროექტები, რომელიც 2020 წლის განმავლობაში განხორციელდება და დღეს 11 საათზე გვაქვს პირველი შეხვედრა, როდესაც ტექნოლოგიების ტრანსფერის პროგრამა უკვე აქტიურ რეჟიმში გადადის. ჩვენ ეხლა ტექნოლოგიური გადაცემის ექსპერტები 6 ქართულ ტექნოლოგიაზე, რომელიც საქართველოს კვლევით ინსტიტუტებში და უნივერსიტეტებში შეიქმნა, გაგვიკეთებენ პრეზენტაციას და დავამტკიცებ დღეს იმ ეგრეთ წოდებულ roadmaps, სამოქმედო გეგმას, რაც იმის გარანტია იქნება, რომ ჩვენ
უნივერსიტეტში შექმნილი სამეცნიერო ტექნოლოგიების კომერციალიზაციასაც შევძლებთ. ეს ნიშნავს, რომ მეცნიერი იქნება დაფასებული, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შევიტანეთ სისტემა სწორედ უნივერსიტეტებში, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მეცნიერები, რომლებიც რაღაცას იგონებენ, ის არ დარჩება ლაბორატორიაში და ის არ დარჩება უნივერსიტეტში, რეალურად ბაზარზე გამოვიტანთ ამას და ესე იგი შესაბამისად ქართული ეკონომიკა იხეირებს ამ ყველაფრით, ქართული ბიზნესი გაძლიერდება, ან იმ შემთხვევაში თუ უცხოელ კომპანიებს გავყიდით ქართულ უნივერსიტეტში შემოვა ფული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ თითოეულ უნივერსიტეტთან კონტრაქტი გავაფორმეთ, რომლის მიხედვითაც გამომგონებელი მინიმუმ 30%-ს მიიღებს კომერციალიზაციის თანხიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ რეალურად ამ სისტემამ მიმუშაოს. ეს არის სრულად ახალი პროგრამა, იმიტომ რომ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ამოცანა არ არის მხოლოდ სტარტაპების განვითარება, სტარტაპების მმართველები ძალიან ბევრი ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა სამეცნიერო ტექნოლოგიების კომერციალიზაციას ძალიან დიდი ეკონომიკური ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ქვეყნის განვითარებისთვის, უნივერსიტეტების განვითარებისთვის. ყველა ძლიერი საერთაშორისო უნივერსიტეტის ერთ-ერთი უმთავრესი შემოსავალი არის სწორედ მისთი მეცნიერების მიერ მიღებული გამოგონების და მიღებული კომერციალიზაციის შემოსავალი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, უკვე ხდება ამ შემთხვევაში ერთობლივი მუშაობა. ეს პროექტი განაპირობებს წელს ჯიტას ბიუჯეტის განსაკუთრებულ ეს მხოლოდ არის 3.3 მილიონი ლარი, რომელიც ფინანსდება ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ევროკავშირისგან. ევროკავშირის ეს არის გრანტი, რომელიც ეს არის საჩუქარი ქართულ ხალხს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ საპილოტო პროგრამის ფარგლებში ჩვენ რეალურად დღეს გამოდის 6 ტექნოლოგია, 7 ტექნოლოგია გამოვაკინე მარტში, 13 ტექნოლოგიის კომერციალიზაციას ვეცდებით. ჩემი პირადი ამბიცია და ჩემი პირადი ამოცანა არის ამ წლის განმავლობაში მინიმუმ 1 ესეთი მსხვილი კომერციალიზაციის პროექტი გავიტანოთ რეალურად საერთაშორისო ბაზარზე და ქართველ მეცნიერს მინიმუმ 6 ნიშნა ჩეკი გამოუწეროთ ბონუსის სახით. ეს იქნება სწორედ ის, რაც ჭირდება ამ სექტორს განვითარებისთვის. ჩვენ გვჭირდება ძლიერი მეცნიერები, ძლიერი მეცნიერების მათ შორის უნდა გქონდეთ დაფასება შემოსავლის თვალსაზრისით. ეს არ მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კომერციალიზაცია არ მოახდინეთ. რა თქმა უნდა, ქართული ეკონომიკის პირობებში ქართულ მეცნიერებს სამწუხაროდ ვერ ექნება ის ხელფასები, რაც აქვს სკანდინავიის ქვეყნებში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ხელფასებით ჩვენ ვერ გავხდით ძლიერ სამეცნიერო სექტორს. სწორედ უნდა ვნახოთ, რა ტექნოლოგიები არსებობს მათ მიერ შექმნილი და რამდენად საჭიროებს ბაზარი ამ ტექნოლოგიებს. შესაბამისად, ეს მხოლოდ 3.3 მილიონია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ჩვენ ზუსტად რამდენიმე კვირაში უკვე გამოვაცხადებთ თუ ვინ არის ეს კომპანია. სილიკონველის წამყვანი ტოპ აქსელერატორი შემოდის საქართველოში, შემიძლია 100%-იანი გარანტიით გითხრათ, უბრალოდ სანამ საკონტრაქტო მოლაპარაკებები არ დამთავრდება სახელისგან თავ შევიკავებ, იყო ძალიან დიდი კონკურსი, აბსოლუტურად ყველა ტოპ ბრენდმა მიიღო მონაწილეობა იმისთვის, რომ საქართველოში შემოსულიყო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს იქნება ტოპ აქსელერატორი. აქ არის რა თქმა უნდა ეკოსისტემა, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ხფარავს ძირითად საოპერაციო ხარჯებს, თუმცა გარდა ამისა კიდევ ერთი დამატებითი მნიშვნელოვანი რაც სწორედ ამ აქსელერატორს შემოაქვს ასევე კერძო საინვესტიციო ფონდი, რომელიც დააფინანსებს ასევე სტარტაპებს, ასევე ქართულ მსხვილ ბიზნესთან ერთად. შესაბამისად, რა ფორმულა იმუშავებს ამ შემთხვევაში? მას ექნება, ვთქვათ, ექსკლუზიური უფლება იმ წინადადებების პირველად განხილვისა, რომელსაც ქართული სტარტაპები წარადგენენ, როგორ აქსელერატორი იქნება ცალკე პროგრამა, იქ ცალკე უნდა მიმართოს, აბსოლუტურად დამოუკიდებელი აქსელერატორია, საქართველოს მთავრობა არ ჩაერევა აბსოლუტურად არც განხილვის პროცესში, არც გადაწყვეტილების მიღებაში. ეს არის ბიზნესი, რომელიც შემოდის და დაინტერესებულია, რომ საუკეთესო სტარტაპები შეარჩიოს. ეს არ იქნება მხოლოდ ქართულ სტარტაპებზე გათვლა, იქნება რეგიონალური მასშტაბის აქსელერატორი, იმიტომ რომ ესეთი დონის აქსელერატორი უახლოეს სამეზობლო, ასე ვთქვათ, სივრცეში საერთოდ არ არსებობს. რატომ ერთი და რატომ შერჩევა კონკრეტულად ერთი აქსელერატორის ჩვენ მთავარი ამოცანა იყო, რომ ტოპ ბრენდი შემოსულიყო საქართველოში, თუმცა არსებობს დღესაც საქართველოში პატარ-პატარა აქსელერატორები,
აკსელერატორები, იგივე უნივერსიტეტების ბაზაზე შექმნილი აკსელერატორები, თვითონ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტომ 2018 წელს დააფინანსა 10 საქართველოს უნივერსიტეტში იგივე პრიაქსელერატორის პროგრამა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მიდის უბრალოდ ეხლა შემოდის ტოპ ბრენდი, რომელიც იქნება ასევე სრულიად ახალი ქოლგა ზოგადად ეკოსისტემის განვითარებაში და საქართველოს კიდევ უფრო მყარად დააფიქსირებს გლობალურ რუკაზე. შესაბამისად, ამ მიმართულებით ჩვენ ველოდებით ძალიან მნიშვნელოვან შედეგს, იმიტომ რომ კერძო აქსელერატორი, ესეთი მსხვილი კერძო აქსელერატორი არის ის, რომელიც ყველაზე მეტად ჭირდებოდა ამ ეკოსისტემას. ეს არ ეხება იდეის დონეზე მყოფ სტარტაპებს, ეს ეხება უკვე განვითარებას სტარტაპებს, შეიძლება უკვე 100,000-იც აქვს მიღებული, 650,000-იც აქვს მიღებული და შემდეგ მიმართოს ამ აქსელერატორს და გაირას აქსელერაციის პროგრამა. აქსელერაციის პროგრამა ასევე მოიცავს ორკვირიან აქსელერაციას თვითონ სილიკონის ველში, რომელიც დაგვირგვინდება დემოდღით სილიკონის ველში, ძალიან სილიკონის ველში ამ ტოპ აქსელერატორის ყველა ინვესტორთან და ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომელიც ნამდვილად ეძლევა ქართულ სტარტაპებს, რომ გლობალურ ბაზარზე გავიდეს რეალურად ქართული სტარტაპები. დაახლოებით 8 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება თვითონ სტარტაპების დაფინანსების პროგრამაში, რაც გულისხმობს როგორც 100,000 ლარს, ასევე 650,000 ლარს. ასევე ბანაკები, რომელიც ხორციელდება რეგიონებში, ასევე ჩვენ რეალურად გავხსნით 3 ახალ ინოვაციურ ცენტრს ბათუმში გაიხსნება ტექნოპარკი, გაზაფხულზე, ზაფხულის პერიოდში გაიხსნება უკვე ტექნოპარკები კასპში და გურჯაანში. მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონალური განვითარება, რეგიონალური მოცვა, რაც იმას უზრუნველყოფს, რომ კიდევ უფრო მეტად იყოს ჩართული რეგიონალური მოსახლეობა სწორედ იმ პროგრამებში, რომელსაც ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ახორციელებს. და ასევე ძალიან ბევრი სხვადასხვა აქტივობები, ინფორმატიკის ოლიმპიადები, შეჯიბრები, კონკურსები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი და ვაინტერესოთ ამ მიმართულებით, მუდმივად ახალი სისხლი არის საჭირო ამ ეკოსისტემაში. იზრდება წინასწარ დავგეგმოთ, რომ ავტოკასტრაძე ძალიან ხშირად იქნება საქმიანი დილაში, თითქმის ყველა ეთერში ეს ყველაფერს ქრონოლოგიურად რომ მიყვეთ, რისიც სხვა შორის საშუალება მოგეცემათ სულ რამდენიმე წუთში, როგორც კი მასთან საუბრის ვიდეო ვერსია უკვე BMG-ზე დაიდება. ალბათ ამასაც გაყვებით. მე წარმატებებს უსურვებ ჯიტას, პირადად მის ხელმძღვანელს, სავთანდილ კასრაძეს, საინტერესო და აქტიური 2020 წლის ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს და მის არაჩვეულებრივ გუნდს მოკითხვა ჩვენი სტუდიიდან. მადლობა ავთოს მობრძანებისთვის, ჩვენ კი შემდეგ რუბრიკაზე გადავდივართ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. Როგორც შეიცვალა ნავთობის ფასი საერთაშორისო თუ საქართველოს ბაზარზე, ამას უკვე ლევან თაღიაშვილი გვეტყვის, რომელიც გვიბრუნდება საქმიანი დილის ეთერში ყოველკვირეული მიმოხილვით. ლევანი, რა ცვლილებები გამოიწვია სავაჭრო ომის შემდეგ გავრცელებულმა სიახლეებმა ნავთობის ბაზრებზე უკვე გასული კვირის მონაცემებით? ნავთობის საერთაშორისო ბაზრებზე ერთი კვირის განმავლობაში მკვეთრი მოძრაობები ნაკლებად შეიმჩნეოდა განსხვავებით წინა მიმოხილვისგან, როდესაც $5 კლება ვნახეთ. ამჟამად მცირედი კორექტირება მოხდა ღირებულებაში და თითქმის 50 ცენტით უმნიშვნელოდ გაძვირდა ნავთობი ნიუ-იორკში, სადაც ამჟამინდელი ფასი $48 და 54 ცენტია. 60 ცენტით გაძვირდა ეგრეთ წოდებული შავი ოქრო ლონდონში, სადაც როგორც წესი ტრენდი იგივეა ხოლმე, უბრალოდ აქ უფრო მაღალი ხარისხის ნავთობი ივაჭრება და ღირებულებაც ყოველთვის მეტი გვაქვს. ბლუმბერგის მიხედვით ლონდონში 1 ბარელი ნავთობის ყიდვა $64.85 შესაძლებელი. რაც ეხება მიზეზებს და იმ სიახლეებს, რომელიც ნავთობის ბაზრის გარშემო მოხდა, წესით ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომში ოპტიმისტურ სიახლეებს ფასი კიდევ უფრო ზემოთ უნდა წაეწია, თუმცა ჩინეთის მოსალოდნელზე დაბალმა ეკონომიკურმა ზრდამ ეს ტემპი შეამცირა და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 1990 წლის შემდეგ ყველაზე ნაკლებად გაიზარდა. 2019 წელს მსოფლიოს ნომერ მეორე ეკონომიკა 6.1%-ით გაიზარდა, რაც რა თქმა უნდა ამერიკასთან დაძაბული ურთიერთობის ბრალია. ჩინეთი კი ბუნებრივი რესურსების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მომხმარებელია, გამომდინარე აქედან მოთხოვნაც ნაკლები იქნება ნავთობზე და ფასებიც ამიტომ აღარ წავიდა უფრო ზევით. გადავიდეთ საქართველოზე, სადაც საერთაშორისო ფასების გარდა ლარის კურსი ახდენს საკმაოდ დიდ გავლენას. ბოლო კვირებია ნავთობკომპანიები ბენზინის ფასს ჯიუტად არ ცვლიან. საწვავის ღირებულება იგივე რჩება, მიუხედავად საერთაშორისო ფასების რყევებისა თუ ლარის კურსის ცვლილებებისა. ყველაზე ძვირად პრემიუმის ტიპის საწვავი ვისოლში იყიდება 2 ლარად და 65 თეთრად, ყველაზე იაფად კი ყიდვას ლუკოილში შეძლებთ 2 ლარად და 59 თეთრად. რაც ეხება რეგულარს, ყველაზე ძვირი გალფშია და 2 ლარი და 57 თეთრი ღირს, ყველაზე იაფი კი ასევე ლუკოილში 2 ლარი და 45 თეთრი. აქვე შეგახსენებთ, რომ ყველა კომპანიას აქვს ლოიალური დაგროვების ბარათი, რისი გამოყენების შემთხვევაში დაახლოებით 7-დან 10 თეთრამდე ფასდაკლებას მიიღებთ.
რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. ლევანს მადლობა, რამდენიმე წუთში კი რეკლამის შემდეგ ქართულ წარმოებაზე მოგეყვებით საქმიანი დილის ეთერში. ძეხუ ეფხის ყეღოსნიდან ქართული კომპანია მე-12 საუკუნის რეცეპტს აცოცხლებს. მომხმარებელთ პროდუქციას უკვე სთავაზობენ და ნეიტივ ჯორჯიას ხელმძღვანელი ვასილ ბაბლუანი შემოგვიერთდება სტუდიაში და მოგეყვება წარმოების საინტერესო ამბებზე. წელს ეკონომიკური ზრდის ტემპი ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად შენელდა. ამის შესახებ გაეროს ეკონომიკური და სოციალური საკითხების დეპარტამენტის და გაეროს ვაჭრობისა და განვითარების კონფერენციის მიერ გავრცელებულ ანგარიში წერია და ამავე კვლევის თანახმად 2020 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2.5% იქნება, თუმცა საინვესტიციო გეგმებზე გავლენას სხვადასხვა პოლიტიკური გარემოებები მოახდენს. საქართველოში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ბიუჯეტი, რომელიც რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება, შარშანდელის მსგავსად წელსაც 40 მილიონი ლარი იქნება. ბიზნესისათვის შეთავაზებული 100 საინვესტიციო ობიექტიდან 38-ია გაყიდული, საიდანაც 18 ფიზიკურმა პირმა შეიძინა. ამ დროისათვის გაყიდული ქონების საერთო მოცულობა 47 მილიონ ლარს აჭარბებს, საიდანაც 8 მილიონ ლარზე მეტი კერძო პირების მიერ არის გადახდილი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონიტორინგის ჯგუფის სვანეთში მიმდინარე სეზონზე არსებული ვითარების ადგილზე გამოწვევების იდენტიფიცირების მიზნით ინსპექტირებას ატარებს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, ფინეთში საქართველოს წლის ტურისტულ მიმართულებად დასახელდა მათივე ცნობის სპეციალური ჯილდო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას და ფინეთში საქართველოს საელჩოს გადაეცა. გამოფენის მომზადებაში აქტიურად იყო სწორედ საქართველოს საელჩო ჩართული. საქართველოში საქმიანობის სფერო კიდევ ერთმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ შეიცვალა ამასობაში. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 13 იანვრის ბრძანების მიხედვით შპს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბიზნეს სტარტაპ კრედიტს თანხმობა მიეცა მიკროსაფინანსო საქმიანობის საგნის ცვლილებასა და ისეთ მეწარმე სუბიექტად გარდაქმნაზე, რომელიც არ ახორციელებს მიკროსაფინანსო საქმიანობას. დეკემბერში ქარის ენერგიით საქართველოს საბალანსო ელექტროენერგიის 2.3% მიიღო. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის მონაცემებით, დეკემბერში ესკოს მეშვეობით შესყიდულმა გაყიდულმა საბალანსო ელექტროენერგიის რაოდენობამ 250,370,865 კილოვატ-საათი შეადგინა, რაც ამ თვეში ქსელში მთლიანი მიწოდების 25%-ს წარმოადგენდა. ამ პერიოდში ესკოს მიერ შესყიდული საბალანსო ელექტროენერგიის უმეტესი ნაწილი იმპორტირებული ელექტროენერგიისაგან შედგებოდა. საბალანსო ელექტროენერგიის ღირებულება კი 44 მილიონი ლარი იყო. საბალანსო ელექტროენერგიის მთლიან მოცულობაში ჰიდროელექტროსადგურების წილი 24.9% შეადგენდა, ქარის ელექტროსადგურების 2.3% და თბოელექტროსადგურების წილი 2.9% იყო. იმპორტის მოცულობა 70%-3% აჭარბებდა.
გასული კვირის მიწურულს გარდაბანში უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი 230 მეგავატის დადგმული სიძულარის მქონე გარდაბნის თბოელექტროსადგური 2 პრემიერმა ეკონომიკის მინისტრთან ერთად გახსნა. თბოელექტროსადგური ელექტროგენერაციას წელს ზამთრის სეზონისათვის სრული მოცულობით უზრუნველყოფს. როგორც გიორგი გახარიამ აღნიშნა, საქართველოს უნდა გახდეს ელექტროენერგიის ტრანზიტის მიმართულებითაც მნიშვნელოვანი და სტაბილური სატრანზიტო ქვეყანა. კომბინირებული ციკლის ახალი ენერგოეფექტური თბოელექტროსადგური კი თითქმის ორჯერ ნაკლებ გაზს მოიხმარს და უფრო ეკონომიურია, ვიდრე ამ დრომდე ქვეყანაში ბუნებრივ აირზე მომუშავე ძველი ენერგობლოკები. ეს არის სადგური, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოხმარების 10%-ზე მეც უზრუნველყოფს საჭიროების შემთხვევაში. ეს არის ჩვენი ეგრეთ წოდებული რეზერვი, რომელიც აუცილებლობის შემთხვევაში ძალიან სწრაფად შედის წყობრში და უზრუნველყოფს სისტემის გრადობას. მაგალითისთვის ვიტყვი, რომ ამ ერთ სადგურს შეუძლია თბილისის საშუალო თვიური მოხმარების 70%-ის დაფარვა. დღეიდან ჩართულია უკვე და ჩვენს ენერგოსისტემას დაემატა 230 მეგავატი დამატებითი სიმძლავრე. გარდაბნის ახალი თბოელექტროსადგური პირველ რიგში უზრუნველყოფს საქართველოს ენერგოსისტემის მდგრადობას და რაც მთავარია ამასთან ერთად ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებას. ყველას მოგეხსენებათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ სერიოზული თანხები იყო ინვესტირებული საერთოდ გენერაციაში. მოგეხსენებათ, რომ 2012 წლიდან 19 წლამდე დაემატა ჩვენს ენერგოსისტემას 1.200.000-მდე მეგავატის სიმძლავრეები, რაც არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ასევე ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ეს მუშაობა არ უნდა შევაჩეროთ და უნდა გავაგრძელოთ. 230 მეგავატი დადგმული სიმძლავრის მქონე მაღალი ეფექტიანობითა და გარემოსდაცვითი ტექნოლოგიებით აღჭურვილი თბოსადგური საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის 180 მილიონამდე დოლარის ინვესტიციით აშენდა. საბაზისოდ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ ახლო მომავალში ქვეყანამ ენერგოუსაფრთხოების საკითხი გადაჭრას, აღნიშნა დავით საგანელიძემ. გივი ბახტაძემ კი თქვა, რომ ნავთობის და გაზის კორპორაციის გენერალური დირექტორი გახლავთ ის ახალი თბოელექტროსადგური ქვეყანაში ელექტროენერგიის იმპორტის შემცირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პროექტი არის, სტრატეგიული პროექტი არის, მნიშვნელოვნად ამცირებს ქვეყანაში იმპორტირებულ ელექტროენერგიას და მნიშვნელოვნად ზრდის ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებას. ჩვენ ვაგრძელებთ და ვაპირებთ საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციას შემდგომშიც გარკვეული საინვესტიციო პროექტების გაკეთებას, მათ შორის მესამე გარდაბანის თბოსადგურსაც გეგმავთ. აუცილებელია ენერგეტიკის სფეროში ჰარმონიზაციის პროცესის უფრო ეფექტიანად წარმართვა. ეს თქვა პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის დასკვნაში არის აღნიშნული, რომელიც ენერგეტიკის დარგში ასოცირების შეთანხმებისა და ასოცირების დღის წესრიგის 2019 წლის სამოქმედო გეგმის 6 თვის შესრულებას ეხება. ამ ანგარიში პარლამენტს გასულ წელს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ დავით ვალაბეიშვილმა წარუდგინა. კომიტეტის დასკვნის თანახმად კი მიუხედავად პოზიტიური დინამიკის ანგარიშის განხილვისას გამოჩნდა, რომ ენერგეტიკის მიმართულებით ასოცირების შეთანხმების და ასოცირების დღის წესრიგის 2019 წლის სამოქმედო გეგმის და ევროპასთან ენერგეტიკულ თანამეგობრობაში გაერთიანების ხელშეკრულების მოთხოვნების შესრულება გარკვეული ხარვეზებით მიმდინარეობს. მინისტრის მოადგილის მიერ წარმოდგენილი ანგარიშიდან ირკვევა, რომ კანონქვემდებარე აქტებზე მუშაობა დაწყებულია, თუმცა დადგენილ ვადაში მისი მიღება ვერ მოხერხდა. ყოველივე ზემოხსენებულიდან გამომდინარე, კომიტეტმა შეიმუშავა შემდეგი რეკომენდაციები: აუცილებელი ენერგეტიკის სფეროში ჰარმონიზაციის პროცესის უფრო ეფექტიანად წარმართვა, რათა ასოცირების შეთანხმებით და ენერგეტიკული გაერთიანების დამფუძნებელი ხელშეკრულებით განსაზღვრული ვადის დაცვით მოხდეს საქართველოს მიერ აღებული ვალდებულებების შესრულება. არ ვაპირებ დენზე გადასახადის დაწესებას, ეს BMG-ის მესტიის მუნიციპალიტეტის მერმა კახა ჟორჟოლიანმა უთხრა. საქმე იმაშია, რომ სვანეთში ზამთრის ტურისტულ სეზონზე ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა შეიქმნა, რაც თავის მხრივ ბიტკოინების წარმოების გამო ელექტროენერგიის გაზრდილმა მოხმარებამ განაპირობა. ამ ფაქტს დაემატა ისიც, რომ სვანეთის მოსახლეობა ელექტროენერგიის გადასახადს არ იხდის, რის გამოც სადისტრიბუციო კომპანია ენერგოპრო ჯორჯია ამ რეგიონის მომსახურებისათვის მათ შორის ქსელის გასამართად თანხას ვერ იღებს. გასული წლის ბოლოს საკანონმდებლო ორგანოში ვიზიტისას ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ სვანეთის მოსახლეობა შესაძლოა ელექტროენერგიის საფასურის გადახდა მოუწიოთ, თუმცა ვადები მას არ დაუკონკრეტებია. რა პოზიცია აქვს ადგილობრივ თვითმმართველობას სვანეთის რეგიონში ელექტროენერგიის გადასახადის ამოღების საკითხზე? ამ კითხვით მივმართეთ მესტიის მუნიციპალიტეტის მერს. კახა ჟორჟოლიანი კი აღნიშნავს, რომ არ იგეგმება ელექტროენერგიაზე გადასახადის დაწესება. ეს პრობლემა კონკრეტული საკითხიდან მომდინარეობს, რასაც მაინერების გაზრდილი რაოდენობა ჰქვია. ამბობს ჟორჟოლიანი, ამ დროისათვის კი მიმდინარეობს
მიმდინარეობს მაინერების გამოვლენა და როდესაც ისინი გამოვლინდებიან, კანონის შესაბამისად მოვიქცევით, აღნიშნავს ჟორჟოლიანი. საქართველოს ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონიტორინგის ჯგუფი სვანეთში მიმდინარე სეზონზე არსებული ვითარების ადგილზე გამოწვევების იდენტიფიცირების მიზნით ინსპექტირებას ატარებს. თავად სააგენტო ავრცელებს ამ ინფორმაციას და აღნიშნავენ, რომ ჯგუფის წევრები მონიტორინგის მიზნით იმყოფებოდნენ მთის კურორტების კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად ბაკურიანსა და გუდაუთში. ამ კვირის დასაწყისში კი სვანეთში სამუშაო შეხვედრა დაგეგმილი, რომლის ფარგლებშიც მონაწილეობას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მიიღებს, იქ იქნებიან სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლები და კურორტების მართვის საინიციატივო ჯგუფის წევრები. VTB ბანკის გენერალური დირექტორი არჩილ კონცელიძე ელოდება, რომ საბანკო რეგულაციების კუთხით იპოთეკური დაკრედიტების ნაწილში დადებითი ცვლილებები განხორციელდება, თუმცა კონცელიძე ცვლილებებს სამომხმარებლო დაკრედიტების საკითხში არ ელის. ვერ ხედავ რომ სამხარებლოში რამე მნიშვნელობა შეიძლება ოღონდ იპოთეკურ დაკრედიტებაში რაღაც კიდე დადებით ცვლილებებს შევხედავთ გაადილებს. სამხარებლოზე ჯერჯერობით არაფერი მოლოდინი არ გვაქვს რომ ამის შეიძლება. ერთი დღით ინტერიერის დიზაინერები Ashley Home Store-ში შეიკრიბნენ იმისათვის, რომ 70 წლიანი ისტორიის მქონე ბრენდის ახალი კოლექცია დაეთვალიერებინათ. რა გეგმები აქვს სულ რაღაც 6 თვის წინ გახსნილ ამერიკულ კომპანიას ჩვენს ქვეყანაში და რამდენად ხელმისაწვდომია ამერიკული კომფორტის ფასები საქართველოში, ხარისხის, კომფორტისა და განსხვავებული გემოვნების სინთეზი და ახალი კოლექციები, რომელსაც Ashley Home Store სავაზობს, მომხმარებელს ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. საქართველოში ჭეშმარიტად ამერიკულმა ბრენდმა Ashley Home Store-ი სულ ახლახანს დაიდობინა და უკვე რამდენიმე თვეა ქართულ მომხმარებელს ინდუსტრიული, კლასიკური, ვინტაჟური და თანამედროვე სტილის ელემენტებს აცნობს და სთავაზობს. ანუ იმას, რასაც 1955 წლიდან ისახავს მიზნად. ქმნის განსხვავებულ დიზაინს და აწარმოებს მაღალი ხარისხის, ეკოლოგიურად სუფთა მასალებს. ასე მხოლოდ საუკეთესოზე ორიენტირებით შეიქმნა ბრენდი, რომელმაც გაუძლო დროს და დღეს უკვე 1000-ზე მეტი ოფიციალური შოურუმი აქვს, რომელსაც 1,200,000 კვადრატულ მეტრზე გაშლილი უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი საწარმოო ხაზები ემსახურება. რაც შეეხება თავად პროდუქციას, თითოეული მათგანი განსხვავებული გემოვნების მქონე მომხმარებლისა და განსხვავებული ინტერიერებისთვის იქმნება, მათ შორის ის უახლესი კოლექციაც, რომლის დასათვალიერებლადაც დიზაინერები Ashley Home Store-ის შოურუმში შეიკრიბნენ. ღონისძიება ემსახურება ახალი 2020 წლის კოლექციის პრეზენტაციას. მოვიწვიეთ წამყვანი დიზაინერები, ვასწავლოთ მათ ახალ კოლექციას, Ashley-ის კონცეფციას. ამავე დროს მინდა ხაზი გაუსვა, რომ წელს Ashley გლობალურად აღნიშნავს 75 წლის იუბილეს. შესაბამისად ეს არის მხოლოდ პირველი ღონისძიება და სხვა საინტერესო ღონისძიებები წინ ელოდება როგორც ქართულ დიზაინერებს, ასევე ჩვენს ერთგულ მომხმარებლებს. ამერიკული კომფორტის ქართული ფასი მომხმარებლების ხელმისაწვდომობაზეა გათვლილი. წარმატების საიდუმლო კი მის ტექნოლოგიებსა და წარმოების დიდ მოცულობაში იმალება. ხოლო ავეჯის მსოფლიოში ყველაზე დიდი მწარმოებელი საქართველოში 2000 კვადრატულ მეტრ სივრცეშია მოქცეული და გვთავაზობს საერთაშორისო გამოცდილებასა და მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნა ავეჯსა და დეკორაციებს შეღავათიან ფასად. თუმცა გარდა ავეჯისა აქ შეგიძლიათ შეარჩიოთ ყველაფერი, რაც საჭიროა სახლისთვის, განათებიდან დაწყებული ხალიჩებით დასრულებული. ბრენდი გამოირჩევა ძალიან დახვეწილი, სადა დიზაინით, თუმცა ძალიან დიდი და მაღალი ხარისხით, რომელზეც ორიენტირებულია Ashley Home Store-ი. მაღაზია გაიხსნა უკვე 6 თვეა, ბაზარზე არის და ვცდილობთ, რომ მომხმარებლებს შევთავაზოთ მაქსიმალურად დაბალი ფასები და დახვეწილი და კომფორტული ავეჯი, რომელიც მათ გამოადგებათ ნებისმიერ ინტერიერში. ასე რომ სახლის მყუდროდ განსხვავებულად გემოვნებიანად და რაც მთავარია ბიუჯეტურად მოწყობა Ashley Home Store-ისთან ერთად ახლა უკვე საქართველოში შეგიძლიათ თანაც განახლებული კოლექციით. ხოლო თავად ბრენდი, რომლის უკანაც 70 წლიანი გამოცდილება დგას, წინ კიდევ უფრო დიდ წარმატებებსა და სიახლეებს უმისნებს, როგორც საქართველოში, ასევე მთელს მსოფლიოში. მეგაპოლისის მაცხოვრებლები მთელ მსოფლიოში კარშეარინგისა და ტაქსის სერვისით წლიდან წლამდე სულ უფრო ხშირად სარგებლობენ, თუმცა ექსპერტების ვარაუდით, რამდენიმე წელიწადში ამ სერვისს თვითმართველი ავტომობილები ჩაანაცვლებენ. სწორედ ამიტომ ავტომწარმოებლები ვალდებულები არიან, რომ ექსპერიმენტები თავადაც ჩაატარონ და ახალი ბიზნეს მოდელები შეემუშაონ საიმისოდ, რომ შეენარჩუნონ საკუთარი პოზიციები ბაზარზე. ვინ გაიმარჯვებს და როგორია საავტომობილო ბაზრის მთავარი ტრენდები მომდევნო 10 წლის განმავლობაში, სიუჟეტის ავტორი მარიამ ადამია შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ
ეთერში და ეს შეგვიჯამებს ინფორმაციას მარიამ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ნომერ პირველი წინასწარი პროგნოზი, რომელიც მომდევნო წლებში კეთდება, არის ავტომობილების გაყიდვების შემცირება. მინდა გაგახსენოთ 2010 წელი, როდესაც საავტომობილო ბაზრისთვის ერთ-ერთი ყველაზე არამომგებიანი პერიოდი იყო სექტორში. ჩართული ადამიანები კრიზისს ებრძოდნენ და შედეგად ზოგიერთი ბიზნესი გაკოტრდა კიდეც. სწორედ მსგავსი ტენდენცია დაფიქსირდა 2019 წელს, როდესაც ავტომობილების გაყიდვები რეკორდულ მინიმუმამდე შემცირდა და ეს შეეხო მათ შორის ისეთ უმსხვილეს საავტომობილო ბაზრებსაც, როგორებიც არის მაგალითად ჩინეთი 10%-იანი და ამერიკის შეერთებული შტატები 1.3%-იანი კლებით. ეს მაჩვენებლები კი ანალიტიკოსების შეფასებით მომდევნო წლებშიც გაგრძელდება. მარიამ, რით ხსნიან ამ ფაქტს და მთავარ მიზეზებზე თუ საუბრობენ, რა არის პრობლემა ამ შემთხვევაში? მიზეზები რამდენიმეა, თუმცა მათგან მთავარი კარშეარინგისა და ტაქსის განვითარება დახვეწა დასახელ და მეორე ფაქტორი სწრაფი ტექნოლოგიური პროგრესია. ადამიანების უმრავლესობა ფიქრობს, რომ არ შეიძინოს ახალი ავტომობილი, რადგან შეიძლება ხვალ კიდევ უფრო უკეთესი გამოვიდეს და ამიტომ მოლოდინის რეჟიმში არიან ისინი, გადაწყვეტილების მიღებასა და ყიდვას კი არ ჩქარობენ. ასევე არც ის უნდა გვაუწყდეს, რომ ადამიანები ბიუჯეტურ ცხოვრებას ანიჭებენ უპირატესობას და ფიქრობენ, რომ მანქანა ძვირი სიამოვნება თავისი სადაზღვევო პაკეტითა და საწვავით, ასე რომ არ ყიდულობენ, ხოლო საჭიროების შემთხვევაში კარშეარინგის მომსახურებით სარგებლობენ, მაგრამ ვინც მაინც გადაწყვეტს ყიდვას, ისევ და ისევ ბიუჯეტურ ჰიბრიდებს ანიჭებს უპირატესობას, ამიტომაც მცირდება ავტომობილების გაყიდვების რაოდენობა მსოფლიოში. ასეთია კითხვაზე პასუხი თუ რატომ მცირდება ავტომობილების გაყიდვები, ახლა მთავარ თემაზე გადავიდეთ და რიგით მესამე ტრენდს გაგაცნობთ, რომელსაც მომდევნო წლებში შეამჩნევთ, ეს არის უფასო პარკირების ადგილების სიმცირე ქალაქებში. როგორც Forbes იწერს, უფასო პარკინგის პირობებში მძღოლები გაცილებით ხშირად გადაადგილდებიან საკუთარი ავტომობილებით, რაც ქალაქებში გადატვირთული მოძრაობის ნომერ პირველი მიზეზია, ხოლო რაც უფრო დიდია გადასახადი პარკინგის, მით უფრო ნაკლებად იყიდებენ მანქანებს და გადაადგილდებიან საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ასე კი გაცილებით ბევრი პრობლემის არიდება ხდება ქვეყნებში და ამ პრაქტიკას კიდევ უფრო მეტი მთავრობა მიმართავს. საინტერესოა რა ხდება მელოდი ავტომობილების ბაზარზე, შემცირების ტენდენცია აქაც თუ ჩანს და თუ რა არის რაიმე პარალელები ახალ ავტომობილების შემთხვევასთან დაკავშირებით. გამჯერე იქედან რომ ახალ ავტომობილებზე სულ უფრო და უფრო იმატებს ფასები, მომხმარებლები ცხადია მეორად ავტომობილებს ყიდულობენ, ამიტომაც ამ ბაზრის წილი პირიქით იზრდება, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც იცვლება მოთხოვნები ტრადიციული ავტომობილების მიმართ და ახლა ადამიანებს ერთად ელექტრომობილები და უპილოტო მანქანები აინტერესებთ. მოდი აქვე გადავხედოთ, რომელი ავტომობილებია საქართველოში ყველაზე გავრცელებული და მოუშველებს აქტატის მონაცემებს, რომლის მიხედვითაც ავტომობილების მოდელების მიხედვით ქვეყანაში ყველაზე გავრცელებული Opel Astra და 56,000 ასეთი მოდელი მოძრაობს ჩვენთან. შემდეგ მოდის Mercedes-Benz E-კლასი 51,532 ავტომობილით და სამილშა Mercedes-Benz C-კლასი 53,651 ავტომობილით და ბოლოს მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი მოდელების სამილსაც გეტყვით, რომ შევატაროთ ბაზრები ერთმანეთს. ამ რეიტინგში ლიდერია Toyota Corolla, შემდეგ მოდის Volkswagen და მესამეა Ford F-სერია. მადლობა მარიამს საინტერესო მიმოხილვისათვის. სვანურ ზისხორაზე უნდა მოგიყვეთ, იგივე სისხლის ძეხვზე და ვეფხის ტაუნსაში ნახსენებ უძველეს ტრადიციულ ხორცს პროდუქტზე, რომელიც ქართულ ბაზარზე გამოჩნდა. უკვე კარგად დავიწყებული რეცეპტებით ზეხვეულის წარმოება კომპანია Native Georgia-მ დაიწყო. პროდუქცია უკვე დიდი ხნის დაანონსებულ ქართულ ხამონთან ერთად ბაზარზე ცოტა ხნის წინ გამოჩნდა ქართული ბაზრისთვის შეთავაზებული ახალი პროდუქტი და ახალი ვარსკვლავი კულინარიაში. ასე შეგვიძლია წარვადგინოთ პროდუქტი, რომელსაც Native Georgia აწარმოებს, მისი ხელმძღვანელი ვასილ ბაბულოვანი შემოგვიერთდა სტუდიაში და მასთან მოვიკითხავთ ამ წარმოების დეტალებს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის მივესალმებით თქვენს მაყურებელს, გილოცავთ ახალ წლებს. ასევე გილოცავთ. ბევრი საქმიანი დილა და საქმიანი წლები ჩვენს მოსახლეობას და თქვენს მაყურებელს. ჩვენ საკმაოდ ადრე გავიგეთ ამ ამბის შესახებ, რომ თქვენ გეგმავდით ვეფხისტყაოსნიდან პროდუქტის შეთავაზებას, რომელიც არც ისე ნაცნობი შეიძლება ყოფილიყო, როგორც ქართული პროდუქტი. მას შემდეგ უკვე საწარმო ამუშავებულია. რას აკეთებთ, სად აკეთებთ, მოგვიყვებით ყველაფერი დეტალურად. ძალიან კარგი, დავიწყოთ თავიდან. ჩვენ ვართ ქართულ-ესპანური კომპანია. JC Beria არის სათავე კომპანია ამ ყველა პროექტების. არიან ესპანელებიც თანადამფუძნებლები, სათავო ოფისი გვაქვს გრანადაში და ეს კომპანია ძირითადად მუშაობს ევროპული ინვესტიციების შემოდინებაზე საქართველოში, შემოყავს სხვადასხვა ტიპის ინვესტორები, მათი გამოცდილებით და გვაქვს რამოდენიმე პროექტი, მაგალითად აგურის პროექტი კასპში, გასწლიანი გამოცდილების წარმოება შემოგვაქვს, ცოტა გადავხვი, მაგრამ დავიწყებ თავიდან.
გვაქვს ასევე დეკორატიული ხეების კომპანია თბილისში დღეს გამწვანება მიმდინარეობს და ვცდილობთ რომ ნელ-ნელა ჩავანაცვლოთ იმპორტირებული პროდუქტით და საქართველოში გავაკეთოთ სანერგემეურნეობა, მუშაობთ სოფლის მეურნეობის სხვადასხვა მიმართულებით, აგრეთვე ეს ყველაფერი ნეთი ჯორჯიას ხოლგის ქვეშ. არა, ეს ჯესიბერი არის და ერთ-ერთი შტო არის ნეთი ჯორჯია, მერე და ეს ნიშნავს ეს ჯესიბერია მუშაობს იმ პროექტებზე, რომლებიც საქართველოში მივიწყებული არის, ევროპაში დამუშავებულია და საქართველოს ჭირდება ევროპული გამოცდილება ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ ეს მივიწყებული უმაღლესი ხარისხის სხვადასხვა ტიპის პროდუქტები წამოვწიოთ და მივცეთ საბაზრო სახე. ზუსტად ამ მიმართულებით მუშაობს დაფუძნდა ნატივე ჯორჯიან ესპანელებთან ერთად, ცნობილი იბერიკოს ჯიშის ღორის მწარმოებელ კომპანიასთან ერთად და დავიწყეთ კვლევები. მე დიდი ხანია ესპანეთში მოღვაწეობ და ძალიან ახლოს ვიცნობ ცნობილ ესპანურ პროდუქტს ხამონს და შევთავაზე ჩვენს პარტნიორებს იქნებ საქართველოში მოგვესიჯა, რადგანაც ყოველთვის ცნობილი არის და ყველაზე ძვირად ფასობს ტყეში ნაზარდი, სურათებზე ჩანს, რკოზე გაზრდილი იბერიკოს ჯიშის ღორის ხამონი. სოფლიო კულინარიის, თანამედროვე კულინარიის ტოპ 3-ში შედის რკოზე ნასუკი 3 წლის ან 2 წლის იბერიკოს ჯიშის ხამონი. მე წარმოშობით სვანი ვარ, ჩვენ სვანეთში ჩემს ბებია ბაბუას ყავდათ ღორები და მახსოვდა რომ ტყეში იკვებებოდნენ და იქ სუქდებოდნენ ჩვენი ღორები. ამით დაინტერესდნენ ჩვენი პარტნიორები, ჩამოვიდნენ საქართველოში, ჩავატარეთ კვლევები, საუბარია ქართული ჯიშის ღორზე და არა შემოყვანილ ღორზე. და მივიღეთ ძალიან მაღალი პროდუქტი, ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტი. ჩავატარეთ სხვადასხვა ტიპის კვლევები, მუშაობთ სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრთან, ესპანეთის სამეცნიერო კვლევით ცენტრთან, ინიასთან, რადგანაც ჯიშის გამოყვანაზე ჯერ გვინდა ბოლომდე გავეცნოთ რა ჯიშთან არის საუბარი და მე მიეცეს სტაბილური საბაზრო სახე ამ ჯიშს. გახსოვთ რა რაოდენობის თქვათ პირუტყვი უნდა ეს ყოიმცებს რომ ხო მოგიხსენებათ რომ საქართველოში გადაშენების პირას არის ეს ჯიში მისული, სულ მთელ საქართველოში ვნახეთ 800 ღორი და სულ ჯამში 800 ქართული ჯიშის ავთენტური, რადგანაც გადაშენების პირას არის, ეს არის ძალიან დიდი ქართული საქმე, რადგანაც ქართულ ჯიშია საუბარი და არის ავთენტურ ჯიშზე საუბარი, რომელიც გადაშენების პირას არის და მსოფლიოში ანალოგი არ არსებობს. სოფლიოში დღეს პოპულარობით სარგებლობენ კლასიკური და გამოყვანილი ჯიშები და ეს კი არის ჩვენი წინაპრების გარეულიდან მოშინაურებული. ეს რა თქმა უნდა და ზუსტად ეს ამას ქვია ქართული პროექტი. ჩვენ როდესაც მივხვდით რომ ძალიან სერიოზულ პროდუქტად ქონდა საქმე, მივმართეთ სახელმწიფოს, გავაფორმეთ მემორანდუმები სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რადგანაც განვითარებულ ქვეყნებში სახელმწიფოები აკეთებენ ამ ესეთ ტიპის ინვესტიციებს, რომ ჯიში ავთენტური ლოკალური ჯიშები მოაშინაურონ, მოამრავლონ და ამას მისცენ საბაზრო სახე სამომავლოდ, რა თქმა უნდა, კერძო ინვესტიციასთან. ამ შემთხვევაში ჩვენ ფუფუნება მივეცით სახელმწიფოს, რომ პარალელურად ჩავერთეთ ჩვენ და შევთავაზეთ, რომ იქნებ მოგვეშენებინა ეს ჯიში, ფინანსურად ჩაერთო საპარტნიორო ფონდი და არა მარტო ფინანსურად ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს, რომ დღეს რაჭაში, ოვნის რაიონში, სოფელ ღარში 5 ჰექტარზე გაშენებული ძალიან დიდი კომპლექსი აშენდა და უკვე დავასრულეთ და შევიყვანეთ. რა რაოდენობის ინვესტიცია დაჭირდა ამ კომპლექსს? დაახლოებით ეს არის თუ არ ვცდები 2 მილიონ ლარამდე ინვესტიცია. და მოვისმინეთ კრიტიკა იმაზეც, რომ საპარტნიორო ფონდი რატო აფინანსებს სრულად საპარტნიორო ფონდის არის. ეს არის ნაწილობრივ ჩვენი პასუხი რა არის ამ კრიტიკაზე? ჩვენი პასუხი ამ კრიტიკაზე არის, რომ ზუსტად სახელმწიფო საპარტნიორო ფონდები, სახელმწიფოები უნდა აფინანსებდნენ ესეთ პროექტებს, რადგანაც ეს არის ქართული ჯიში. აქ მხოლოდ და მხოლოდ კერძო ინვესტიცია ვარ ჩვენ
და ქართულ სახელმწიფოს ფოფუნებას ვაძლევთ იმაში, რომ ჩვენ ეს კვლევა დარჩეს და მოშენებული არ დარჩეს მოშენებულად, არამედ ჩვენ მუშაობთ პროდუქციაზე, რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასე საერთაშორისო ბაზარზე. ჩვენ თუ მივაღწიეთ იმას, რომ ქართული ღორის ხორცი, ტყეში ნასუქი, რომელსაც ძალიან დიდი მაღალი ხარისხის მაჩვენებლები აქვს, თუ მივაღწიეთ ამ პროდუქტის წარმოებას, ამას ელოდება ძალიან დიდი ბაზარი სოფლიო მასშტაბით. წინ და რა პერიოდს უყურებს? ეგან დავსვიკითხო რა, რამდენი უნდა იყოს ეს ცხოველი უკვე? კი, მევალ იქამდე, რაც შეეხება საპარტნიორო ფონდს, კიდევ გამეორდები, საპარტნიორო ფონდის დაინტერესება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მოვახდინეთ, როდესაც იყო საუბარი ქართულ ჯიშის აღდგენაზე და სახელმწიფოებრივად შეხედეს ამ შემთხვევაში ჩვენ სხვადასხვა ტიპის პროექტებიც გვაქვს საპარტნიორო ფონდთან, მაგრამ ძალიან კრიტიკულად და რთულად უყურებთ. ამ პროექტსაც ესე უყურებდნენ, მაგრამ ჩვენ დავარწმუნეთ, რომ ეს არის ქართული საქმე რეალურად და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ კერძო ინვესტიცია ამ მივეხმარებით. შეგვიძლია დავეხმაროთ სახელმწიფოს. ამისთვის პარალელურად გაკეთა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად რაჭა ლეჩხუმი და ზემო და ქვემო სვანეთის სანდოზონის პროექტი, რომელიც ძალიან დიდი იმედი გვაქვს მალე გამოცხადდება, რადგანაც არსებობს სანდოზონა რას ნიშნავს? ამ პროექტის მთავარი პრობლემა არის, არსებობს სხვადასხვა ტიპის დაავადებები ხორში, რამაც მოახდინა რეალურად ქართული ჯიშის ღორის თითქმის გადაშენება და არა მარტო ქართული ჯიშის, დღეს თითქმის 90-95% იმპორტი გვაქვს ღორის ხორცით, ასობით მილიონი იხარჯება ზოგადად ხორცის იმპორტში და ეს პროექტი ითვალისწინებს იმას, რომ ამ რეგიონით დავიწყოთ, გამოცხადდეს სანდოზონად, ჩატარდეს ბიოლოგიური, ვეტერინარული სამუშაოები, რადგანაც მოხდეს დაავადებების ლოკალიზება და გაქრობა და ეს ზონა ამ ზონით დავიწყოთ და ნელ-ნელა მივყვეთ მთელ საქართველოში. რა უშლის ხელს გასაგებია საპარტნიორო ფონდზე თქვენი დამოკიდებულება, რა უშლის ხელს პროექტის წარმატებულობას? თქვენ ახსენეთ, რომ იქნებდა შემოტრიალდეს ეს ღორის მოშენების თემა. მე მაინტერესებს რა არის ხელისშემშლელი საიმისოდ, ყავთ პარტნიორი, აგერ საპარტნიორო ფონდის საერთო ფინანსურათაც თქვენს გამართულები ხართ. ბიზნესის სარისკოა. გინდა სახელმწიფო ყავდეს პარტნიორად, ფონდის სახით გინდა ისა რისკის ელემენტი ყველგან არის. თქვენ რა გიშლით ხელს? აქ არის სპეციფიური ნაწილი, რომელსაც მაღალი რისკის ზონა, მაღალი რისკი არის ზოგადად ღორის მოშენება, რადგანაც არის დაავადებები, რომელი დაავადებების ვაქცინაცია აკრიტიკებდნენ საპარტნიორო ფონდს. არა, საპარტნიორო ფონდს აკრიტიკებდნენ, იმიტომ რომ ზოგადად რო შემოვიდა ამ სფეროში ეს იყო აღქმული როგორც ჩვეულებრივი ღორის ფერმა და არა როგორც ქართული ჯიშის აღდგენის, როგორც ქართული გენოფონდი, ეს არის ქართული გენოფონდი, რომელიც იკარგება და თუ არა სახელმწიფო და პარალელურად კერძო ინვესტიცია და დარჩება შეიძლება ძალიან ბევრი კვლევები არის ამ ქართულ ღორზე, ძალიან ბევრი წიგნები არის, მაგრამ დღემდე არავინ არ იცნობს. თქვენი თანამონაწილეობა ინვესტიციის ნაწილში, უკვე პროდუქტის წარმოება, ბაზარზე თქვათ ინტერესი, თუ გქონიათ მოლაპარაკება, აი როგორც ბიზნესი, უკვე თქვენი ინტერესი სად არის, რა მოცულობის ინვესტიციას საჭიროებს ეს საწარმო, რა გაქვთ გაკეთებული, რა არის კიდევ გასაკეთებელი და ან ქართული ბაზრისათვის თქვათ რა წილს გეგმავთ რომ იყოს შეთავაზებული, ან სხვა ქვეყნებისათვის რა თქვათ ინტერესი შეიძლება იყოს, თუ გაქვთ უკვე მოკვლევა ჩატარებული. ჩვენ დავასრულეთ ფერმის მშენებლობა 5 ჰექტარზე, როგორც მოგახსენეთ, კომპლექსიაში და კონკრეტულად ამ ტიპის ღორისთვის გაკეთდა ეს პროექტი. დაპროექტებაშიც მეცნიერები იყვნენ ჩართული. ეს ფერმა, მაგრამ წარმოება ხო უნდა ამ მოხდეს? ფერმით დავასრულებ და გადავარდეთ წარმოებაზე. აი ეს არის სანაშენე ფერმა, რომლითაც მოხდება, სადაც მოხდება ქართული ჯიშების სამეცნიერო სამუშაოები და აქედან ამ ფერმიდან წავა სოციალური დატვირთვა აქვს ძალიან დიდი და ესმიდა რომ ვთქვა რომ აქ ჩაერთვებიან უკვე პარტნიორი ფერმერები მაღალმთიან რეგიონებში, სადაც ტრადიციულად არსებობდა ღორის მოშენება და სადაც ბუნებრივი ნობათი არის ძალიან დიდი რკო, წაბლი და სხვადასხვა ტიპის ბუნებრივი ნობათი, რომელიც დღეს იყრება და იკარგება და რომელიც მოგცემს მაღალი ხარისხის პროდუქტს, ჩვენ ვფიქრობთ ძალიან ამ პროექტის განვითარებასთან აუცილებლად ვფიქრობთ ბიოპროდუქტზე მივიდეთ.
ეს არის მეორე ნაწილი, 5 ეტაპად არის ეს პროექტი. მეორე ნაწილი არის პარტნიორი ფერმერები, მესამე ნაწილი არის პარტნიორი სანაშენე მეურნეობები, პატარა პარტნიორი სანაშენე მეურნეობები, მეოთხე ნაწილი არის უკვე წარმოება, რომელიც დაწყებული გვაქვს, წარმოებაც რაჭაში ამბროლაურის რაიონში ჩვენ უკვე დავიწყეთ წარმოება გვაქვს სასაკლაოს და წარმოებაც და დავიწყეთ რაჭული ლორის ხამონიზაცია, დავარქვათ ესე. რაჭულ ლორს არის ესეც აუთენტური და უნიკალური პროდუქტი არის, მაგრამ დღეს მხოლოდ ვიცნობთ რაჭულ ლორს და ტექნოლოგიურად არ არის დამუშავებული. აი აქ რა ინვესტიცია განახორციელეთ, აქ ყავდათ თუ არა პარტნიორები და ამ ეტაპზე რა მოცულობაზე ხართ გასულები წარმოების? აქაც ყავს პარტნიორები, აქ სხვა პარტნიორი ყავს. ამ ეტაპზე ვართ ჩვენ დაახლოებით 2 ტონაზე, თვეში 2 ტონამდე და ძალიან ახლო მომავალში გვინდა თვეში 10 ტონა ვაწარმოოთ. ეს წარმოება გვაძლევს საშუალებას ვიმუშაოთ უკვე ქართულ ტრადიციულ პროდუქტებზე. თქვენ ახსენეთ ხმელობა, რომელიც ვეფხისტყაოსანში არის ნახსენები, ახსენეთ ზისხორა, სვანური ზისხორა, ძალიან მსგავსი კეთდება ესპანეთში, მორსია ქვია და ძალიან მაღალი ხარისხის და პოპულარობით სარგებლობს და გვინდა რომ მინდა ხაზი გაუსვა კიდე იმას, რომ არ გვინდა ჩვენ რაღაცის კოპირება. ჩვენ გვინდა ქართული ხორცი გვაძლევს საშუალებას რომ მივიღოთ და აღმოხვრათ ქართული ტრადიციული პროდუქტები. ეს 2 ტონა სრულად ქართულ ბაზარზე იყო ათვისებული და ამ 10 ტონის წარმოების შემთხვევაშიც ქართული ბაზარი იქნება მთავარი. რა თქმა უნდა, ჩვენი პრიორიტეტი არის ჩავანაცვლოთ იმპორტირებული პროდუქტები. ჩვენი პრიორიტეტი არის ფასით როგორ უწევთ კონკურენციას ძალიან მოკლედ. რა თქმა უნდა, ფასი არის საბაზრო ფასი და კონკურენტიანი ფასი არის არ საუბრობთ რაღაც რა თქმა მე მაინტერესებს თქვენ სხვა პროექტებზე ამითი რომ დავასრულოთ თქვენ ახსენეთ აგურის ქარხნის თემა თქვენ ახსენეთ ლანდშაფტური არქიტექტურისთვის დეკორაციული აქ როგორ მიდის ქარხანა რა ეტაპზეა და სანაშენე მეურნეობა იქ პარტნიორობა რაიმე ხელისშემშლელი ხო არა გაქვთ რომ მანდატი ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ სახელმწიფო უწყებებთან რა თქმა უნდა არსებობს პრობლემები რომელიც ბუნებრივი არის ჩვენი ქვეყნისთვის ახალი მშენებარე ქვეყნისთვის, მაგრამ ეს არა გვაშინებს, არ აშენებს რაც თავარია ევროპელი ინვესტორებს, რადგანაც გამოვლილი აქვთ ეს პერიოდი იმათაც და აუცილებლად უნდა მივიყვანოთ. კასპში რა ეტაპზე ვართ? კასპში ვართ უკვე ნავესი დასრულებელი არის, მშენებლობა ნავესის, ესპანეთში უკვე დაიშალა მოქმედი ქარხანა, რომელიც მოდის და მინდა ვთქვა რომ კასპშიც ჩვენ პროექტებში თვითონ ესპანელები, ვისაც გამოცდილება აქვს, თვითონვე არიან ჩართულები წარმოებაში. აქ კასპში 4 ესპანური ოჯახი იცხოვრებს, რომელსაც 100 წლიანი გამოცდილება აქვს კერამიკის წარმოების. ესევე რაჭაში სახლი ავაჩენეთ და ესე შემოყვავს მოშენება სანერგესის ადგეგმავთ რა ტერიტორიაზე? ჩვენ ეხა ამ ეტაპზე გვაქვს სხვადასხვა ადგილები, შერჩევის ეტაპზე ვართ და გვინდა ნელ-ნელა დავიწყოთ აქ. ვასილ ბაბლუას წარმატება ნეითივ ჯორჯიანის ხელმძღვანელია, რომელიც საკმაოდ მსხვილი ესპანური კონგლომერატის ნაწილია. საინტერესო საუბარს მასთან სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ის ვებგვერდზე ნახავთ. მე მას წარმატებას ვუსურვებ. წარმატებები. ჩვენ გრემზადებით უკვე შემდეგი სტუმრის მასპინძლობისათვის 2020 წლის მოლოდინში ყველას არჩევნები ახსენდება და პოლიტიკური მოლოდინები, რომელიც შემომდგომამდე არსებობს, თუმცა საქმეც ცხადია მნიშვნელოვანია. არჩევნებზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოსახლეობის 38%-ისთვის ბოლო NDI-ის კვლევების მიხედვით ყველაზე მნიშვნელოვანი პარტიის ეკონომიკური პოლიტიკა. NDI-ის უახლეს კვლევაში ამაზეა საუბარი. საზოგადოებისთვის საინტერესო კითხვებზე პასუხებს ჩვენთან იპოვით და ვიწყებთ საუბარს რამდენიმე წუთში გიგლა მიქაუტაძესთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდება. ინფორმირებული არჩევანი მნიშვნელოვანია და მოსახლეობაც ითხოვს ამ ინფორმაციას. ხო და როგორ წარმოუდგენიათ ეკონომიკის განვითარება ლელოს პარტიის პრეზენტაციაზე ნაწილობრივ იყო წარდგენილი, თუმცა დეტალური დოკუმენტი როგორ შეიძლება მაგალითად მინიმალური ხელფასი დაითვალონ და დაწესდეს, რა მიმართულებით და რამდენ ხანში ფიქრობენ, რომ 20 მილიარდის ინვესტიცია შეიძლება ქვეყანაში მოიზიდონ, კონკრეტულად რა სფეროებში შეიძლება იყოს საინტერესო ინვესტორებისათვის, ეს ჯერ არ გამოქვეყნებია. თვითონ საკითხზე ბევრი მსჯელობა შეიძლება და დღეს შევეცდებით წარმოდგენა შეგვექმნას ამ ხედვის ნაწილზე
მაინც დანარჩენს მომავალშიც გავაგრძელებთ. იგლა მიქაუტაძე, პარტიის ლელო საქართველოსთვის წევრი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა იმით, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ. სრულად ალბათ ყველაფერზე ვერ მოვაწევთ. ამ ამპლუაში პირველად არის გიგლა. ამ ამპლუაში წელს პირველად გილოცავთ ახალ წელს წარმატებულ წელს გისურვებთ. გამოწვევების მიუხედავად ვიცი რომ კარგი წელი იქნება საბოლოოში. და დღეს დარწმუნებული ვარ, მაგრამ სხვა შორის ღირს აღნიშნავთ ჩვენი მაყურებლებისთვის რომ შედარებით ხშირად როცა ხედავთ თბილისის საქალაქო სასამართლოს წინ პარტია ლელოს დამფუძნებელებს მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს მიზეზი ორია. პირველი მიზეზი ის არის რომ ეს გრაფიკი არის იანვარ-თებერვალში გადანაწილებული თუ არ ვთქვით 18 მისვლა უწევთ მარტო იანვარ-თებერვალში იმ ფულის გათეთრების სამარცხინო საქმეზე და მეორე თემა გახლავთ ის რომ ლელოს მესვეურებმა გადაწყვიტეს რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს ტერიტორია აქციონერ თქვა იმათ პლასდარბად გარე ოფისად ხო გარე front office არის რაღაც სასამართლოების წინ და იქ პერიოდულად ხდება სწორედ აი ამ ეკონომიკური და სხვა თემების წარდგენა. ჩვენ ამ შესაძლებლობას აუცილებლად გამოვიყენებთ და მედიასთან გვექნება ურთიერთობა ყოველ სასამართლო პროცესის წინ და საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენს ინიციატივას. ლელო გაიზარდა სხვადასხვა წევრებით, ანას კითხვას ვაგრძელებ, მაგრამ მისი დამფუძნებლებიდან გამომდინარე, ძირითადი საინიციატივო ჯგუფი გიგლა ვინც იყავით დღე პირველიდან ეკონომიკა, ფინანსები, ბიზნესი, აი ეს თემატიკა, ეს არ არის სუსტი მხარე. იდეაში ესე ჩანს, რომ არ უნდა იყოს ლელოს სუსტი მხარე. მე მგონი არც ერთი მიმართულება არის. კი, და ამაზე პრეზენტაციაზე საკმაოდ ბევრი იყო საუბარი, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მოიყრის თავს გარკვეულ განაცხადში, რომელიც საპროგრამო სახეს მიიღებს. ზურგს გიმაგრებთ ის, რომ თქვენივე გამოისობით NDI-მ არ ჩაქრთოთ გამოკითხვაში, მაგრამ მეორე მხრივ მადლობა BMG-ს რომ ეგერ NDI-მას დაადასტურა რომ ბოლო წლების განმავლობაში ამომრჩევლის ტვინი მიდის იმაზე რომ ვისაც ექნება ყველაზე გამართული და რეალისტური ეკონომიკური პროგრამა იმას დაუჯერებთო. თქვენ რატო უნდა დაგიჯეროთ ამომრჩეველმა? პირველ რიგში გიორგი რადგან ახსენეთ მე მინდა საზოგადოებისთვის განმარტო ის რომ ჩვენთან შეთანხმებული იყო ის საკითხი რომ ხო არ თქვენი გამოისწორეთ მე რომ ბადრი ჯაფარიძე მახსნა ეს რომ ჩვენ უთხარით NDI-ს რომ არ გვინდა ამ ეტაპზე ამონაწილეობა. ჩვენ დეკემბერში დავხვდით როგორც პარტია, ხოლო თუ არ ვწდები აპრილში იქნება შემდეგი კვლევა, იქ ლელო აუცილებლად იქნება ამ გამოკითხვაში და ვნახავთ მის რეიტინგს. ეს ერთი საკითხი. რაც შეეხება იმას, რომ 38% ისთვის გადამწყვეტი ფაქტორი იქნება ეკონომიკური პროგრამა, მე თუ მკითხავთ ხა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხალხი ადგება და სქელტანიან დოკუმენტების კითხვას დაიწყებს, ხა არც ერთ ქვეყანაში ესე არ ხდება. მე ვფიქრობ საზოგადოებაში ხდება ორი რამ, რომ პირველ რიგში რა ამბიციებით მოდის ესათვის პარტია ხელისუფლებაში, ანუ რისი შეცვლა უნდა ქვეყანაში და მეორე რა გაუკეთებია, იმიტომ მე ვფიქრობ ჩვენი ამომრჩეველი გაიზარდა და ის უკვე უბრალოდ დაპირებებით აღარ დაკმაყოფილდება, მოდი ესე ვთქვათ, ამიტომ ვფიქრობ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ვინ იტყვის ამას და მე ვფიქრობ ამ კუთხით ლელო საკმაოდ მყარად დგას ორივე ფეხზე, იქნა გამომდინარე რომ ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ვფიქრობ ძალიან სწორი ხედვები და ამაზე გადავალ ეხლა მოგვიანებით და მეორეს მხრივ ჩვენი გუნდი მართლაც დაკომპლექტებულია და ბევრ მათგანს თქვენ არც კი იცნობთ, იმიტომ რომ ჯერ ეს ასე ვთქვათ back office-ში მიმდინარეობს ამაზე მუშაობა, დაკომპლექტებულია პროფესიონალი ხალხით, ვისაც აქვს გამოცდილება მრავალწლიანი როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. რაც შეეხება ჩვენს ეკონომიკურ ხედვებს, ბუნებრივია ეს პროგრამა ჯერ არ დასრულებულა, პროცესია. ამისთვის ჯერ კიდევ გვაქვს დრო და მე ვფიქრობ სადღაც უკვე მარტისთვის ჩვენ მზად ვიქნებით ამაზე უკვე კონკრეტულად სასაუბროთ, მაგრამ რაღაც ხედვები ბუნებრივია უკვე გაგვაჩნია, ასევე გავითვალისწინოთ ის რომ პარტია გაიზარდა, როგორც გიორგი აღნიშნა, შენების მოძრაობა შემოგვიერთდა, ახალი მემარჯვენეები შემოგვიერთდა, იქიდანაც ძალიან საინტერესო. ანუ მოყვნენ ის ეკონომისტები, ვინც დავით უსუფაშვილის გუნდში კი ბატონო, ის გუნდით შემოგვიერთდა, ეხლა მიმდინარეობს ხედვების გაცვლა, გამოცვლა, დიახ და ვფიქრობ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, გაერთიანება გვაქვს და შესაძლოა კიდე გაიზარდოს ეს რიცხვი ახალი წევრებისა. ამიტომ ეს პროცესი მიმდინარეობს, ძალიან ესეთი ინტენსიური დისკუსიები მიდის ჩვენთან გუნდში. რაც შეეხება ხედვებს, მე რამდენიმე მათგანზე უკვე შემიძლია ამათ საუბარი, ეს არის ის რომ ჩვენ უნდა ასე ვთქვათ რეგიონული ცენტრისა და რეგიონული ლიდერის ფუნქცია უნდა დავიბრუნოთ რამდენიმე მიმართულებით, ხო? პირველი ბუნებრივია ეს ყველასთვის ახალი არ იქნება, ეს არის ლოჯისტიკური და სატრანსპორტო ლიდერის და ჰაბის ფუნქცია, რომელსაც ნენელა ვკარგავთ და ის
პროექტები, რაც საქართველოში ხორციელდება ამ კუთხით, არათუ საკმარისი, არამედ პირიქით უკვე აღარ პასუხობს ახალ გამოწვევებს და ვერ გავექცევით ანაკლის თემასაც, იმიტომ რომ ანაკლის გარეშე ეს გეგმა წარმოუდგენელი და მიუღწეველია. ჩვენ გვჭირდება ახალ დონეზე გადასვლა ამ კუთხით და თუ გვინდა რომ საქართველოს გახდეს მართლაც ესე ვთქვათ, მინიმუმ ჩვენი რეგიონის ცენტრი ამ კუთხით, გვჭირდება სერიოზული ინფრასტრუქტურა, მათ შორის ანაკლის სპორტი და მე ვარწმუნებ საზოგადოებას, რომ ანაკლის სპორტი აუცილებლად აშენდება, მაგრამ არა მხოლოდ პორტი. ხშირად ჩვენ ამ დისკუსიებში გვავიწყდება, რომ პორტის გარდა იქ გათვალისწინებულია ახალი 21 საუკუნის ქალაქის მშენებლობა, ეგრეთ წოდებული smart city, რომელშიც ცნობილი სოფლიოში ცნობილი კომპანიები მიიღებენ მონაწილეობას, მათ შორის მათი ესე ვთქვათ ჩართულობა იქნება თანხის გარეშეც კი, იმიტომ რომ მათთვისაც ეს საინტერესო ექსპერიმენტია და ამ კონსორციუმს უკვე მოლაპარაკებები დასრულებული აქვს ძალიან ბევრ კომპანიასთან და თქვენ იცით ამის შესახებ და აი ამ ქალაქში აუცილებლად იქნება ასე ვთქვათ ინდუსტრიული ზონა, საფინანსო ზონა, აქ ასევე სხვა რეჟიმი შეიძლება იყოს მართლმსაჯულების და სულიად ახლებულ კონცეფციაზეა საუბარი, ეს ბუნებრივია იქნება სერიოზული დრაივერი ეკონომიკის. ასევე ჩვენ გავაჟღერეთ უკვე იდეა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი გახდეს ფინანსური ცენტრი, ასევე მინიმუმ ჩვენი რეგიონის ფარგლებში. ჩვენ არ გვაქვს ახლა ამ ეტაპზე ის აი ამ ნაწილზე დაგისვამთ იმ კითხვას, რომელიც თქვენ წეღან ორი კრიტერიუმი ახსენეთ ამ მრჩევლის თქვათ ინტერესთან დაკავშირებით, ერთი ამბიცია და მეორე რა გაუკეთებია, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს ამავე დროს კითხვაზე პასუხი როგორ. იმიტომ რომ ბევრი იდეა შეიძლება მოვისმინოთ, ბევრი იდეა შეიძლება ჩაიწეროს პროგრამაში და ეს წლების განმავლობაში გვინახავს, როდესაც პროგრამები ძალიან საინტერესო და მომხიბვლელ წინადადებებს თავაზობენ ხოლმე ამ მრჩეველს, მაგრამ იმედია რომ ამ მრჩეველსაც აქვს კითხვა უკვე როგორ, იმიტომ რომ ნახეთ რაღაცა შემოთავაზებები, რომელიც ძალიან რთულად განსახორციელებელი იყო და ძალიან არაპოპულარული იყო ამ იდეებთან დაკავშირებით არ განხორციელების შესაძლებლობებზე საუბარი. დღესვე უნდა დავსვათ კითხვა, როგორ და მათ შორის ამ რადგან ეს ფინანსური ცენტრი ახსენეთ, ეს ბატონო მამუკამაცის საუბრა ამაზე, აი ამ როგორზე პასუხი მინდა დღეს, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე ვერ მოვასწრებთ საუბარს, მაგრამ აქ როგორ ხედავთ და რა ვადაში ხედავთ, რომ შეიძლება ეს სტატუსი მიიღოს ქვეყანა. მე ვფიქრობ, რომ სადღაც 2-3 წელი საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ჩვენ თუ გეგმა გვექნება და გვექნება, ანუ გულისხმობს სახელმწიფოს 2-3 წლის თავზე შეიძლება უკვე პირველ შედეგებზე ვისაუბროთ და რას გულისხმობს ეს გეგმა. ვფიქრობ, ჩვენ უნდა კარგი ანალიზი გავაკეთოთ იმისა, თუ ერთის მხრივ ჩვენ სამეზობლოში რა ჭირდებათ მსხვილ კომპანიებს იმისთვის, რომ მაგალითად საქართველოში დალისტონ საკუთარი კომპანიები, ან ძალიან ბევრი კომპანია აზერბაიჯანში, სომხეთში, ყირგიზეთში, უზბეკეთში, ის ეკონომიკები საკმაოდ სწრაფად ვითარდება და არანაკლებად ვიდრე საქართველოს ეკონომიკა, ხშირად უფრო სწრაფადაც კი და ამ კომპანიებს ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება იმისა, რომ მარტივად ახლო რეგიონში, ასე ვთქვათ, მოიზიდონ დამატებითი კაპიტალი. მეორე მხრივ ჩვენ გვჭირდება გამართული ბირჟა და უნდა ვაწარმოოთ ჩვენი ძალებით ამას ვფიქრობ ვერ შევძლებთ, უნდა ვაწარმოოთ რომელიმე საერთაშორისო, ბევრ საერთაშორისო კომპანიამ ბირჟასთან მოლაპარაკება და რომელიმე მათგანი დავითანხმო საქართველოს შემოყვანაზე და მე როგორც მეუბნებიან 10-15 წლის წინ ექსპერტები ამაზე იყო უკვე საუბარი და ინტერესიც კი იყო და შემდეგ რაღაცა ეს მოლაპარაკებები მთავრობის ასე ვთქვათ, არ ვიცი უნარობის თუ სურვილის არქონის გამო ვერ დასრულდა წარმატებით, მაგრამ ინტერესი ამისა იყო რომ საქართველოში ასე ვთქვათ, რომელიმე ოპერირების ნაწილში წარმოგიდგენიათ მათი შემოსვლა თუ იქნება რაიმე ფორმით თქვათ მიბმა რომ რომელიმე საერთაშორისო თქვათ იცით რა ფორმაზე ამ ეტაპზე გამიჭირდება საუბარი ალბათ ოპერირება აუცილებლად თუმცა შეიძლება იყოს დაკავშირებული კი ბატონო რომელიმე მსხვილ ბირჟასთან რომელიც სოფლიოში ესე თქვათ არის ცნობილი ჩვენ ასე თქვათ უნდა კარგად გავაანალიზოთ რა მოთხოვნები შეიძლება ქონდეთ ამ კომპანიებს და აი ეს თანაკვეთა ვიპოვოთ და ვფიქრობ ეს მიღწევადია ეს მესმის საკმაოდ ამბიციურად ჟღერს, მაგრამ გამომდინარე იქიდან ჩვენს რეგიონში აი ეს შესაძლებლობა არსებობს, ვფიქრობ ეს უნდა განვახორციელოთ, იმიტომ რომ გვიწყობს ბევრი რაღაცა ხელს, ჩვენი მდებარეობა ეს ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, სად მდებარეობს. მეორე მხრივ ეს ჩვენი ბიუროკრატიის დონე, ჩვენი გადასახადების დაბალი დონე შეიძლება კიდე არ იმეტი გასაკეთებელი, ამაზე ფიქრია საჭირო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საფინანსო ინსტიტუტების მიმართ ნდობა უკვე არსებობს, ანუ ამის პრეცედენტი უკვე არსებობს. ორი ბანკი იცით რომ ლონდონის ბირჟაზეა და შესაბამისად 0
თავიდან არ ვიწყებთ ამ საქმეს, რაღაც გამოცდილება უკვე დავაგროვოთ, მაგრამ ამისთვის საჭიროა ამბიციები. ჩვენ დღეს ხა მესმის რომ ჩვენ უფრო დღეს ეკონომიკურ თემებზე ვსაუბრობთ, მაგრამ უნდა გავუსვათ ხაზი იმას, რომ ამბიციური მთავრობა არ უყავს. მე არ მახსოვს არც ერთი ამბიციური ინიციატივა, რომელიც ბოლო წლებში მოგვისმენია და შემდეგ ის მით უმეტად განხორციელებულა. მცირე პროექტებსაც კი ვერ მიყვავს ბოლომდე დღეს ბოლო წლების განმავლობაში. ამიტომ ვფიქრობ, ასე ვთქვათ, ასეთი ცოტა გრძელვადიანი სახელმწიფოებრივი ხედვით უნდა მივუდგეთ ამ საქმეს. ეს 2-3 წელი რამდენად რეალისტურია, იმიტომ რომ მართალია ამ შემთხვევაში საქმის მიმართულებით მივიდეთ, მაგრამ იგივე სამართლებრივი გარემო, რომელიც ნებისმიერი კომპანიისთვის, საერთაშორისო კომპანიისათვის აუცილებელი ძალიან სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ. 2-3 წელიწადში რამდენად შესაძლებელი არის, მათ შორის იმ კანონმდებლობით, როდესაც ვთქვათ, არჩევითობის ნაწილში რამდენიმე წლიანი ვადით ყავს სხვა თუ იმ ნაწილში. ეს ძალიან სწრაფად უნდა შეიცვალოს. ჩვენ თუ იმ ტემპით გავაგრძელებთ მუშაობარით, რა ტემპითაც ქართული ოცნება მუშაობს, ბუნებრივია 30 წელი არ იქნება საჭირო. ჩვენ გვჭირდება ძალიან სწრაფი მოქმედებები, მათ შორის სასამართლოს მიმართულებით, ეს არის ფუნდამენტი ჩვენი სახელმწიფოსი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ 6 თვეში უკვე ძირეული ცვლილებების დასაწყისი უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ძალიან გავწეროთ ეს პროცესი, მაშინ რეფორმები საერთოდ ახალი ხელისუფლების პირობებში კეთდება პირველი 1-2 წლის განმავლობაში. ეს დრო გაქვს, როცა შეგიძლიათ სწრაფად რაღაც შეცვალოთ. თუ ეს ძალიან გაწელე, მაშინ ეს პროცესი შეიძლება უსასრულოდ გაიწევოს. ამიტომ რა იქნება კიდევ ის პირველი რეფორმა, რომელიც თქვენ პირველ სამოქმედო თქვათ თვეებში და კიდევ ერთი საკითხი, რასაც მინდა ასევე შევეხო, ჩვენი ხედვის კუთხით ამაზე შეჯერებული ვართ, არის ის, რომ მარტივად თუ ჩვენ ავიღეთ მთლიანი შიდა პროდუქტის ფორმულას, თქვათ, დანახარჯების მიხედვით, იქ ფორმულა გვეუბნება რა არის შესაძლებელი იმის, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი გაიზარდოს. ჩვენ მოხმარებას რადიკალურად ვერ გავზრდით. სახელმწიფო ინვესტიციების რადიკალურად ზრდის მომხრე არა ვართ. ვერც იმას ვიტყვი, რომ რადიკალურად გადასახადების შემცირებაზე ვფიქრობთ, შეიძლება რაღაცა კუთხით იყოს ამ კუთხით ცვლილებები, მაგრამ ვფიქრობ დღეს ნორმალური საგადასახადო გარემო და წნეხიც ასე თუ ისე არ არის მაღალი. კიდევ ერთხელ შეიძლება რაღაც კუთხით შემცირდეს, მაგრამ დიდი ცვლილებები ამ კუთხით ალბათ არ იქნება. დარჩა რა ინვესტიციები და ამაში გულისხმობა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, თუ ჩვენ ადგილობრივი დანაზოგები არ გვაქვს მაღალი და ვერც გავზრდით ამას ხელოვნურად სწრაფად და ექსპორტი. ანუ ერთის მხრივ ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ის, რომ გვაქვს თითქოს და კარგი გარემო საინვესტიციო, გვაქვს რეიტინგებში მაღალი პოზიციები, დაბალი გადასახადი, მაგრამ ინვესტიციები ქვეყანაში არ შემოდის. ბოლო 2 წლის განმავლობაში საერთოდ კატასტროფაა. ჩვენ მთლიანი შიდა პროდუქტთან მიჩვეული ვართ, რომ 13-15% იქონდეს FDI, დღეს გვაქვს 7%-იც უკვე აღარ იქნება, ალბათ 20 მილიარდი იყო დასახელებული პარტიის დაფუძნებაზე. აი ამ ნაწილში ალბათ პროგრამაში უფრო დეტალურად იქნება გაწერილი, მაგრამ სფეროებით თუ გაქვთ დაახლოებით დაანგარიშებული გამოთვლი, სად შეიძლება რა ვადაში შეიძლება ინვესტორები იყვნენ დაინტერესებული საქართველოში. ჩვენ არ მგონია ვიყოთ ის ხელისუფლება, რომელიც რაღაც სფეროებზე გააკეთებს კონცენტრირებას და რაღაც სფეროს განსაკუთრებულ პირობებში შეუქმნის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 7 წლის განმავლობაში, 5-7 წლის განმავლობაში საქართველოს თავისუფლად შეუძლია 20 მილიარდი დოლარის ინვესტიციის მოზიდვა. დაახლოებით 7 წლის განმავლობაში თუ ჩვენ აი 15%-იანი ნახეთ FDI-სა და GDP-ის შეფარდების თუ 15%-ის ფარგლებში შევინარჩუნებთ, რაც ჩვენ გქონდა წლების განმავლობაში, ეს არ არის რაღაცა ძალიან ამბიციური გეგმა. ეს არის სრულიად მიღწევადი ამოცანა და მეორე მინდა ასევე ექსპორტსაც შევეხო. ჩვენ თუ გამოდიან ჩვენი პატარა ბაზრიდან, თუ ჩვენ ექსპორტზე ორიენტირებულები არ ვიქენით და მით უმეტეს ამდენი ხელშეკრულება გვაქვს, რისთვის გვჭირდება ეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, თუ არ გამოვიყენეთ ხო საბოლოო ჯამში, უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ გავხდეთ უფრო მეტად ექსპორტზე ორიენტირებული, მათ შორის მომსახურების მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ექსპორტში მომსახურების წილი თუ ტურიზმს არ ჩავთვლით, იმიტომ რომ ესეც ექსპორტი მომსახურების ექსპორტად განიხილება, ძალიან მიზერული წილი გვაქვს და მე მგონი არ ვაკეთებთ საკმარისს იმისთვის, რომ მოვიზიდოთ მათ შორის უცხოური კომპანიები, რომ აქედან მოხდეს მომსახურების მიწოდება, მათ შორის ევროკავშირის ძალიან დიდ 70% ევროკავშირის ბაზისზე არის მუშიპოსი არის მომსახურების სექტორი და აქ ძალიან პატარა წილიც კი საქართველოს დიდ შესაძლებლობას აძლევს. ამიტომ ვფიქრობ ამაზე ძალიან კარგი ანალიზია საჭირო. ჩვენ რაც შეეხება გეგმა ახსენეთ თქვენ ანა, ეს არის ჩვენი ხედვები და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ უკვე ჩვენი პროგრამით გამოვალ საზოგადოების წინაშე ვიტყვით, რომ გვაქვს გეგმა, იქ გვექნება პასუხი ყველა კითხვაზე. როგორზე გვექნება პასუხი? რა თქმა უნდა. შეძლებს თუ არა ლელო გამოიყენოს მაქსიმალურად ეფექტურად ის საფუძველი, რაც მასში არის ჩადებული გულისხმობ მისი დამფუძნებლებიდან გამომდინარე, ეს არ არის მხოლოდ ბამბუკაზე და ბადრიზე საუბარი, ანუ სპექტრი მრავალფეროვანია, რომ ეკონომიკა და ბიზნესი იქნება ის ერთგვარი ნიში,
რომელთაც თქვენ გამორჩეული ძალა იქნებით აი ამ პოლიტიკურ სპექტრში. თითქოს ასევე ზურს გიმაგრებთ უკვე თქვენი ამ კონკრეტული დამფუძნებლების წარმატებები ბიზნესში. მე მგონი ეს არის ჩვენ კი ბატონო მიღწევადია ალბათ რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ ჩვენ ვიქნებით შეიძლება ერთადერთი გუნდიც რომელიც მოვა არა მხოლოდ სიტყვით არამედ საქმით თავიანთ სფეროებში გაკეთებულს გულისხმობ და მე მგონი ამორჩეველი ამას დაინახავს. თუმცა ბევრი რაღაცა ჩვენზეა დამოკიდებული, რამდენ ადამიანს შევხვდებით, რამდენ ადამიანს აუხსნით, მათ შორის მათთვის გასაგებ ენაზე, იმიტომ რომ ყველა ასე ვთქვათ ამორჩეველს თავისი ენა აქვს, გულისხმობ იმის რომ პროფესიონალს თავის ენაზე უნდა ელაპარაკო. ეხლა ქუთაისში მივიდივართ მაგალითად ზუგდიდში მივიდივართ კვირის ბოლოს ოფისებს ვხსნით, ბუნებრივია იქ ადამიანებს უფრო მარტივად უნდა აუხსნათ, თუნდაც ის ბირჟა რომელიც ქუთაისში გვინდა რომ ამოქმედეს რას მოუტანს ქუთაისელებს და იქნება თუ არა ეს მათთვის ქუთაისელების გასაგებად მინდა ვთქვა რომ საფონდო ბირჟაზეა საუბარი თუ სხვა ბირჟები ქუთაისში არ გაკლიათ მოკითხვა ყველას ჩემს უსაყვარლის ქალაქს რომელსაც ნამდვილიმე დღის წინ ვიყავი გიგლა მიქაუტაძესთან საუბარის მომნატრებია მას შემდეგ რაც ახლა ლელო დაიწყებს ჩვენთვის მნიშვნელოვანი რესპონდენტების გაწევას და იმედია ამ ამპლუაში შედარებით ხშირად მას და ეკონომიკური გუნდის ლელო საქართველოსთვის სხვა წევრებს იმედია ხშირად ვიხილავ ჩვენთან ეთერში. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენთ. ახლა მემზადებით უკვე შემდეგი ბლოკის ბექაბაციკაძე უნდა შემოვიდეს სტუდიაში. მსხვილ ინვესტიციებთან ერთად ცალსახად მნიშვნელოვანი და საინტერესო პატარა ბიზნესების შესაძლებლობები, რომლებიც საექსპორტო პროდუქტს ქმნიან. სათამაშოების წარმოება ამ მხრივ არანაკლებ საინტერესოა, როგორც ჩანს, კოტე სვანაძე შემოგვიერთდება ბექაბაციკაძესთან ერთად. საქმიანი დილის ეთერში კოდალას მაგალიძე ვისაუბრებთ ევროკავშირის ქვეყნებში ქართული წარმოების სათამაშოების პერსპექტივაზე და ქართული ბაზრის პოტენციალზე. კურორტ გოდერძიზე 150 მილიონი ლარის ღირებულების 19 საინვესტიციო პროექტი ხორციელდება, როგორც აჭარის მთავრობის პრესამსახურის მიერ BMG-თვის მოწოდებული ინფორმაციაში ვკითხულობთ, ადგილზე 1000-ზე ახალი სამუშაო ადგილი, ხოლო მიმდინარე პროექტების დასრულების შემდეგ კურორტზე დამატებით 1300 განთავსების ადგილი შეიქმნება. აჭარა 2019 წლის საუკეთესო სპორტულ რეგიონად დასახელდა 2019 წლის სპორტული მოვლენების დასკვნის ცერემონიალზე წლის საუკეთესო სპორტსმენებით დასახელდნენ ესენი არიან ლაშა გობაძე, ლუხუმ ჩხვიმიანი, ლაშა ტალახაძე, გენო პეტრიაშვილი, ბექა ლომთაძე და ნუგზარ წურწუმია. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის მონაცემებით 2019 წელს საქართველოში 13 მილიარდ 153 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის მოხმარება დაფიქსირდა. აღსანიშნავია, რომ ეს მაჩვენებელი 2018 წელს მცირედი ჩამორჩება, მიუხედავად ამისა, გასულ წელს იმპორტირებული ელექტროენერგიის მოცულობა მაინც გაიზარდა. კერძოდ 2019 წელს საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი 7.8%-ით გაიზარდა და 1 მილიარდ 626 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. სურსათის ფალსიფიცირებისას მიმწოდებელ შესაძლოა სისხლის ამახლის სანქციები დაეკისროთ. კანონმდებლობის გამკაცრება საგაზაფხულო სესიაზე იგეგმება. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ოთარ დანელიას განცხადებით, ცვლილებები ყველა სექტორს შეეხება, თუმცა განსაკუთრებული ყურადღება სასკოლო და სკოლამდელ ნაწილს მიექცევა, რათა სასწავლო დაწესებულებებში მოზარდებს ხარისხიანი და არაფალსიფიცირებული პროდუქცია მიეწოდოთ. ლაგოდეხში ინფრასტრუქტურული პრობლემების მიუხედავად 4.6 მილიონი ლარი ვერ დახარჯეს. მუნიციპალიტეტის შესაბამისობის აუდიტის ანგარიშის მიხედვით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს ანგარიშზე თავისუფალი ნაშთის სახით გააჩნდა მნიშვნელოვანი თანხები, რაც შეეძლო სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის დაეხარჯა, თუმცა მერიამ ვერ უზრუნველყო არსებული ფულადის ახსრების გამოყენება. პრობლემების მოსაგვარებლად ანგარიში 2017-2018 წლებს მოიცავს. Tesla ევროპაში პირველ საწარმოს გერმანიაში ხსნის. ამის შესახებ Bloomberg-ი იტყობინება. გამოცემა აღნიშნავს, რომ ეს არის გარკვეულწილად შეტევა გერმანულ ავტომწარმოებლებზე. Bloomberg-ი წერს, რომ როდესაც გიგანტმა ავტომწარმოებლებმა Tesla-ს სუსტი უწოდეს, დღეს კი Elon Musk-ი მათ ტერიტორიაზე საწარმოს აშენებს. საქართველოს რკინიგზა 2019 წლის შედეგებს აჯამებს და მაჩვენებლებს ასაჯაროებს. 2019 წელს პირველად 9 წლის განმავლობაში საქართველოს რკინიგზით გადაზიდული ტვირთის მოცულობა გაიზარდა და ზრდის მაჩვენებელი 9%-ში ადგეს. დილამშვიდობის Forbes-ი მორიგ რეიტინგს აქვეყნებს, რომელსაც ტრადიციულად საქმიანი დილის ეთერში გთავაზობთ. ამჯერად საქმე ეხება ყველაზე მაღალ ანაზღაურებად ტელეპროდიუსერებს, ვინ მოეხერხა წლების განმავლობაში ყველაზე მეტი კაპიტალის დაგროვება და რომელიც სატელევიზიო პროდუქტების დახმარებით შეძლეს მათ ამ რეიტინგში მოხვედრა. ანუკა ჯოხაძე მოუყარა თავი ყველაზე მსხვილ ტელეგიგანტებს ერთ სიუჟეტში.
მე უბრალოდ ვცდილობ ყოველდღიურად ჩემი საქმე ვაკეთო და თუ ამ საქმეს ჩემთვის შესაბამისი შედეგი არ მოაქვს, ვიწყებ სხვა ახალ წამოწყებაზე ზრუნვას. ამას ოპრა ვინფრი 1995 წელს Forbes-ისთვის მიცემულ ინტერვიუში ამბობდა. მას შემდეგ 15 წელი გავიდა დღეს კი ოპრა ისევ ტელესივრცეშია, ხოლო მისი შემოსავლები 2 მილიარდ 800 მილიონ ამერიკულ დოლარს უტოლდება. მისი წარმატების ისტორია კი ყველასთვის კარგად ცნობილია. ტელემაგნატმა ამ რაოდენობის შემოსავლების მიღება თავისი საავტორო შოუდან შეძლო. რეიტინგში შემდეგია 64 წლის ჯონ დემოლი, რომელმაც კაპიტალის დაგროვება მისი ავტორობით შექმნილი ცნობილი რეალითი შოუებიდან შეძლო და დღეს მის ანგარიშ მილიარდ 800 მილიონი ამერიკული დოლარი ირიცხება. მისი ერთ-ერთი ცნობილი შოუა The Voice, რომლის ანალოგიც წლების განმავლობაში მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში გაკეთდა. სამეულშია ჯერი ბრუკჰაიმერი, რომლის ქონებაც Forbes-ის მონაცემებით 750 მილიონი ამერიკული დოლარია. 74 წლის ამერიკელი კინო და სატელევიზიო პროდიუსერი მუშაობდა ისეთ ცნობილ ფილმზე, როგორიცაა კარიბის ზღვის მეკობრეები, თუმცა კაპიტალის დაგროვება ცნობილი სატელევიზიო პროექტებიდან შეძლო. 2000 წელს ბრუკჰაიმერმა საზოგადოებას საგამომძიებლო ჟანრის სერიალი დანაშაულის ადგილი შესთავაზა, რომელმაც 15 სეზონი მოიცვა და ის პოპულარობას დღესაც არ კარგავს. სერიალი დუბლირებული იყო 60 ენაზე და 200 ქვეყანაში იყო ნაჩვენები. 700 მილიონი ამერიკული დოლარის დაგროვება შეძლო 65 წლის ჯერი საინდფელდმა, რომელიც 1999-98 წლებში ამერიკულ სიტკომში საკუთარ თავს განასახიერებდა. სატელევიზიო პროექტის სახელწოდებით საინდფელდი NBC-ის პირდაპირ ეთერში 9 სეზონის განმავლობაში გადიოდა. თავად ჯერი საინდფელდმა კი ამ პროექტიდან 22 მილიონი ამერიკული დოლარის გამომუშავება შეძლო. 573 წლის დიკ ვულფი ხურავს, რომლის ანგარიშზე 550 მილიონი ამერიკული დოლარია. 9 მილიარდის გამომუშავებაზე მუშაობა ვულფმა Procter & Gamble-ისთვის სარეკლამო სლოგანების წერით დაიწყო. შემდეგ კი რამდენიმე დეტექტიური ჟანრის სერიალის პროდიუსერის როლშიც მოევლინა საზოგადოებას. ბოლო პროექტი კი Law and Order-ია, რომელიც NBC-ის საღამოს ეთერში გადიოდა და ყოველკვირეულად არხს 90 მილიონი მაყურებლით ამარაგებდა. და ბოლოს კიდევ ერთი ყველაზე მსხვილი ტელემაგნატის როლში ჩაკ ლორი გვევლინება, რომელიც 400 მილიონ ამერიკულ დოლარს ფლობს. დიდი აფეთქების თეორიის შემქმნელი ჩაკ ლორი სატელევიზიო სივრცეში ცნობილი ფიგურაა. მან ისეთი სერიალები შექმნა, როგორებიცაა როზანა, დარმა და გრეკი, გრეისი ცეცხლში და ორნახევარი მამაკაცი. ყველაზე ცნობილი და შემოსავლიანი პროდიუსერისთვის კი მაინც დიდი აფეთქების თეორია აღმოჩნდა, რომელიც ეთერში 11 წლის განმავლობაში გადიოდა. მადლობა ანუკა ჯოხაძეს და ქართული სათამაშოების ბიზნესზე და მის პერსპექტივაზე უნდა ვისაუბროთ საქმიანი დილის სტუდიაში. გერმანული ბრენდი გოკი, რომ საქართველოში ინვესტირებით იყო დაინტერესებული, ამის შესახებ BMG რამდენიმე დღის წინ წერდა, როგორც მაშინ სოციალური საწარმო კოდელას დამფუძნებელმა გვითხრა, ამ ეტაპზე გოკი დაკვეთებს ბულგარეთში ახორციელებს და დაინტერესებულია, რომ თავისი წარმოების ძირითადი რესურსი საქართველოში გადმოიტანოს. სიახლეებს კოტე სვანაძესთან მოვიკითხავთ, რომელიც კოდელას დამფუძნებელია. კოტე დილომშვიდობის, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში სიახლეებთან დაკავშირებით, გოგთან მიმართებით, რა ხდება, განვითარდა თუ არა, ასე ვთქვათ, მას შემდეგ, რაც BMG-მ დაწერა ეს ინფორმაცია. მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კომპანია უკვე 5 წელია რაც ბაზაზე ოპერირებს, აქედან 2 წელია რაც საექსპორტო მიმართულებით უკვე აქტიურად მუშაობთ ევროპის ბაზარზე. ჩვენ შაშან დავიწყეთ ერთ-ერთ მსხვილ კომპანიასთან, რომელიც არის როგორც წარმოებელი, ასევე ძალიან დიდი ფართო სპექტრი აქვს, როგორც ნაირსახეობის, ასევე ძალიან დიდ ქსელს ფლობს, არა მარტო გერმანიაში, არამედ ევროპის ბაზარზე. მე მქონდა შესაძლებლობა, რომ კომპანია გოგის დამფუძნებელთან პირისპირ შეხვედრა მოგვეწყო. ჩვენ ვიყავით გერმანიაში, ქალაქ ნიურნბერგში სათამაშოების დიდი გამოფენა არის და აწარმო საქართველოს ხელშეწყობით იქ რამდენიმე კომპანია იყო წარდგენილი. ძალიან მოეწონა ზოგადად ქართული კომპანიების იმე შექმნილი სათამაშოები. ამას მოყვა უკვე ურთიერთკავშირების დამყარება, ჩვენ გავცვალეთ პროდუქტები, მათ გამოგვიგზავნეს თავიანთი ნიმუში და ზოგადად 1 წელია რაც ეს მიმართულება ჩვენ მასთან გვაქვს მოლაპარაკების. პარტნიორობა არის ამ ერთ წელიწადში, ანუ იყენებთ მათ სადისტრიბუციო ქსელს თუ არა ჯერ? აქ არის საუბარის, რომ საქართველოს იცით მოგეხსენება თქვენ, რომ საკმაოდ კარგი პირობა აქვს CFTA-ის ფარგლებში და ამით დაინტერესდა ერთ-ერთი დამოინტერესებელი პირობა ეს იყო.
მას დიდი წარმოებული მმართველებით აქვს კავშირები ბულგარეთში და იმის გათვალისწინებით რომ მეტნაკლებად ჩვენ რაღაც ერთი წარსული გვაქვს ამ პოსტსაბჭოთა სივრციდან ჩვენს ქვეყნებს და უფრო ახლოს არის ეს მათი გავლილი გზა საქართველოსთან დაინტერესდა რომ ის შესაძლებლობა რომ ჩვენთან ხელმისაწვდომი არის და უშუალოდ ადამიანური რესურსი შედარებით შეღავათიანი პირობებით გვაქვს ასევე კარგი ნედლეულის რესურსი საქართველოში მოპოვებით ამ ყველაფერმა განაპირობა ის რომ მათი ინტერესი გაზრდილიყო ჩვენ ველოდებოდით შარშან მათ წარმომადგენლობას რომ ჩამოსულიყო ანუ გასულ წელს თბილისში თუმცა მივიღეთ გარკვეული რეკომენდაციები რომ გაფართოებულიყო ჩვენი წარმოება და ჩვენ დავიწყეთ ინვესტირება ამ მიმართულებით და ვფიქრობ რომ გაზაფხულისთვის მზად ვიქნებით რომ მასიური დაკვეთა მივიღოთ დაახლოებით რა მასშტაბზეა საუბარი აქ არის საუბარი იმაზე რომ დაკვეთა გააკეთოთ გოკის ხო საუბარია წარმოების რაღაც მოცულობის გადმოტანაზე თქვენი საწარმოს ფარგლებში რასაც თქვენ შეგ კი აქ შესაძლებელია ჰოლდინგზეც იყოს საუბარი როგორც ქართული კომპანიების ისე მათი მხრიდან ჩართვა ამ მთლიან სივრცეში აქ ჩვენ საუბრობთ რომ მათ ბრენდის წარმოება მოხდეს საქართველოში თუმცა ჩვენ ძალიან ხალხს უსვამთ რომ და ვითხოვთ ამას რომ დამზადებულია საქართველოში ეს ნიშა ამ თითოეულ პროდუქციაზე იყოს მითითებული ამას გარკვეული მოლაპარაკების პროცესი და დრო ჭირდება თუმცა ვფიქრობ რომ ეს მიღწევადი არის და მათი ინტერესი უფრო მეტია ვიდრე ამ მხოლოდ ერთ მიმართულებაზე როდის ასრულებს აღჭურვას გაზაფხულზე დასრულდება საწარმოს აღჭურვა კი ჩვენ ავიღეთ ახალი შენობა მიმდინარეობს რემონტი ამ სამშობლო გადაიარაღებას ვაწარმოებთ ველოდებით ახალ დაანგარებს და დაახლოებით გაზაფხულისთვის უკვე შეგვიძლია გავხსნათ კიდევ ჩვენი წარმოება რომელიც როგორც შიდა პროდუქტზე შიდა ბაზარზე მოგცემს გაზის საშუალებას ასევე საექსპორტო პოტენციალს კი ბატონო ზრდის ნაწილში ერთ-ერთი გამოწვევა გარდა თქვა ფინანსებისა და სხვა თემებისა არის ხოლმე ადამიანები ვინც სამუშაოში ასრულებს მუშახელი აი ამ 5 წლის განმავლობაში რა გამოცდილება დავაგროვეთ სათამაშოების წარმოებაში და დღეს რამდენად მზად ვარ თუ ეს შეკვეთები მივიღო ძალიან კარგი კითხვა დამისვით იმიტომ რომ როგორც სხვა სფეროში მოგეხსენებათ საკმაოდ რთულია კვალიფიციური კადრის მოძებნა ჩვენ ამისთვის შემოვიღეთ სპეციალური კურსები როგორც 3 თვიანი ისე 6 თვიანი და ვცდილობთ რომ კადრების გადამზადებას ჩვენ თვითონვე შევუწყოთ ხელი მიუხედავად იმისა რომ ბევრი პროფესიული სასწავლებელი არსებობს საქართველოში ვერ ხდება კვალიფიციური კადრების მოწოდება ბიზნესამდე ამიტომ ჩვენ გვიწევს გარკვეული ოპერაციების შემუშავება და ამის მიხედვით კვალიფიკაციის გაზრდა კადრების დღესდღეობით გვაქვს დაახლოებით 25 თანამშრომელი დასაქმებული და უკვე გაზაფხულისთვის ამ მასშტაბებიდან გამომდინარე დაახლოებით კიდე 15 ადამიანის დასაქმების შესაძლებლობა გვექნება. ექსპორტზეც მინდა გითხოთ, სად არის ექსპორტი კოდელას პროდუქციისა? ჩვენ ყავს რამდენიმე დაკვეთი კომპანია, რომლებიც უშუალოდ ოპერირებენ გერმანიაში, იმიტომ რომ დიდი ქვეყანაა და საკმაოდ დიდი მასშტაბი აქვს. ასევე მუშაობთ CSR მიმართულებით დაკავშირებით ნორვეგიის ერთ-ერთი მსხვილი დამკვეთი კომპანია და ვფიქრობთ, რომ ასევე მათი შეკვეთის მიღებას გაზაფხულზე შევძლებთ. კი ბატონო, ანუ სტანდარტები, რომელიც თქვა დღეს აქვს თამაშების მიმართულებით ევროპას, სრულად ათვისებულია და დაკმაყოფილებულია, ხო, ისე თქვა ექსპორტი იქ ვერ მოხდებოდა, შეკვეთას ვერ გააკეთებთ. ჩვენ გარკვეულ სტანდარტებს ნერგავთ საქართველოს უნდა დაიწყოს კონტროლი გარკვეულ ლაბორატორიული მათ შორის ვიცით რომ წინაზე ქონდა საშუალება რომ მოგვისმინა როგორ რა ტიპის კონტროლი იქნება ეს იქნება ვიზუალური ეს თქო დათვალიერებაც აი ეს რეგულაციები რამდენად თანხმედრაში ანუ თანამედროვე სტანდარტებთან თქვენ თუ იცნობთ აი ამ რეგულაციებს რომელიც უნდა ამოქმედეს რაღაცა შეღავათო პერიოდი არსებობს მათ შორის ბიზნესისთვისაც ერთ წლიან კი აქტიურად ვარ ჩართული ჩვენ მიმართულებით ნუ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ როდესაც ჩვენ ექსპორტზე გავდივართ ჩვენ გთხოვს ევროპის ბაზარი რომ სტანდარტი EN71 იყოს დაკმაყოფილებული თითოეული სათამაშოს მიხედვით და რა თქმა უნდა ამ სტანდარტს ჩვენი კომპანია აკმაყოფილებს ასევე ძალიან სასიხარულოა რომ ერთ-ერთი რეგულაციების მიმართულებით წამოიწია ეს თემა რომ სათამაშოების უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ჩვენი ბავშვებისთვის ჩვენი მომავლისთვის ამიტომ ვფიქრობ რომ გონიურულია ამ ვადებში იმ გადაწყვეტილების მიღება რომელიც მიიღო ჩვენმა მთავრობამ და ეკონომიკის სამინისტროსთან არის ეს როგორც ვიცი დაკავშირებული რომ ნელ-ნელა მოხდეს ბაზარზე არსებული კომპანიებისთვის ამ საშეღავათო პერიოდის დარეგულირება და ის
გარკვეული გამოსასწორებელი საკითხები იყოს ნელ-ნელა უფრო მზარდად და დინამიკაში. ანუ იყო თუ არა პრობლემა თქვა მათ შორის იმპორტიორების ნაწილში კონკურენციის თემას გულისხმობ თქვენთვის თქვა არა ხარისხიანი სათამაშოების ბაზარზე მოხვედრა ანაღზიაფიანი სეგმენტი რომელიც შედარებით ეს თქვა ანუ არათანაბარ პირობებში იყო თუ არა წარმოებელი რომელიც იცავდა სტანდარტებს და წარმოებელი ან იმპორტიორი რომელიც არ იცავდა სტანდარტებს. საკმაოდ დიდი პრობლემას წარმოადგენდა ზოგადად ამის არარსებული რეგულაციები, იმიტომ რომ ახლა ქვეყნებს არ დავახსახელებ შეგნებულად, თუმცა საკმაოდ დიდი კომპანიები, რომლებსაც არ ქონდათ გათვლა იმაზე, რომ ეს რეგულაციები მათაც შეეხებოდათ, საკმაოდ არასტანდარტულ პირობებში გვაყენებდა წარმოებულ კომპანიებს. და ვფიქრობ, რომ ამის გამოსწორების შესაძლებლობა იქნება ეს მიმართულება და აუცილებელია რეგულაციების შემოტანა. იყავით თქვენ ჩართული ამ პროცესში, როცა მუშაობდებოდა. ადმინისტრირების ნაწილს როგორ უყურებთ, რამდენად მარტივი არ იქნება არც ერთ შემთხვევაში ისევ სავკითხოს რიტორიკულს, მაგრამ აი ამ რთული ადმინისტრირების პროცესში ვისი იმედი გქონდათ? ვფიქრობ, რომ აქაც პრობლემაა ზოგადად კადრების პრობლემაა და ყველაზე დიდი გამოწვევა ეს არის, რომ საქართველოში არ არსებობს ლაბორატორია, სადაც მოხდება თუნდაც ამოღებული პროდუქციის შემოწმება და ეს სავარაუდ დროში ძალიან დიდ ლოჯისტიკას გამოიწვევს, იმიტომ რომ უნდა გაიგზავნოს ალბათ ყველაზე ახლოს თურქეთში ან გერმანიაში, სადაც უფრო კვალიფიციური დასკვნის დადება შესაძლებელია და აი ცოტა ამას ვფიქრობ, რომ ალბათ კარგი იქნება, რომ რეგულაციის მიმართულებით ამაზეც იფიქროს სახელმწიფომ, რომ ხელი შეუწყოს ლაბორატორიების საქართველოში არსებობას. ხო, მოლოდინი არის, რომ ლაბორატორიას თავად ბიზნესი შექმნის, იმიტომ რომ გაჩნდება მოთხოვნა, ანუ გაჩნდება თუ არა ეს მოთხოვნა, ანუ რამდენი დიდია ეს ბაზარი. იცით რა არის, წარმოებელი კომპანიების მხრიდან შესაძლებელია ცოტა გრძელვადიანი პროცესი იყოს, მაგრამ იმდენად დიდია ზოგადად იმპორტირებული სათამაშოების და იმპორტირებული კომპანიების წილი ბაზარზე, რომ ვფიქრობ, ამ მიმართულებით შეიძლება ლოგიკასთან ახლოს იყოს, რომ გაჩნდეს საინტერესო იყოს ლაბორატორია, იმიტომ რომ დაახლოებით ჩვენი კვლევებით სადღაც 4-5 მილიონს აღწევს სათამაშოების ბაზარზე ეს ფინანსური წილი ყოველწლიურად და ეს მზარდი დინამიკა არის და სადაც ამდენი ფულადი რესურსი არის, ვფიქრობ, რომ ამ ლაბორატორიის შექმნის აუცილებლობას დადგება. ხდება თუ არა ასე ვთქვათ ევროპის ბაზარზე მოხვედრის შემდეგ, ანუ თქვენი ლაბორატორიის კვლევები ახსენეთ, სტანდარტი ახსენეთ, სად აგზავნეთ აი ამას და რამდენად ძვირიჯდება, მე ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ასე ვთქვათ ბიზნესები, რომლებიც ახლა წარმოებენ და არ აქვთ ეს გარკვეული სტანდარტი, მათ მოუწევთ სანამ ლაბორატორია შეიქმნება, შეამოწმონ ევროპის ლაბორატორიებში ან თურქეთში ან გააძვირებს თუ არა ეს რეალურად პროდუქციას. თქვენ შემთხვევაში გასაგებია, ისეც აკეთებთ, მაგრამ ვინც არ აკეთებს ბაზარზე ვინც კონკრეტებს. საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება, იმიტომ რომ დაახლოებით 1 ერთეული 400 ევროდან 800 ევრომდე მერყეობს და ნებისმიერი ცვლილება ამ ერთეულში იწვევს თავიდან ახალი დასკვნის დადების აუცილებლობას. ჩვენ გვქონდა თურქეთში ვიზიტი აზოლაბში, თუმცა მათი სტანდარტები, როგორც ვიცი, ალბათ წელს უფრო მივლენ იმამდე სტანდარტი შეიმუშავა სათამაშოების დასკვნის დადების კუთხით. ამიტომ იმპორტიორებისთვის წარმოებლებსაც საკმაოდ რთული და ესეთი არასასიამოვნო პროცესი არის, მაგრამ ეს გასაგებია და ამას ყველას მივაქციოთ ყურადღება ყველა. ეხლა ორიენტირებული ხართ გოგთან თანამშრომლობაზე, საწარმოს გადაერაღებაზე და აღჭურვაზე, მაგრამ აპირებთ თუ არა აი აქ გაჩერებას, თუ გაქვთ სხვა გეგმები? რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც სოფლიო ბაზარზე გასვლის შესაძლებლობა მოგვეცა, თავიდან დავისახეთ მიზნად, როგორც მოკლევადიან პერიოდში, ისე გრძელვადიან პერიოდში, რომ მაქსიმალურად ქართული ბრენდის პოპულარიზაცია მოხდეს სოფლიო ბაზარზე და ეს არ შემოიფარგლება ერთი კომპანიით, თუმცა კომპანია გოგთან ჩვენი კომპანიის თანამშრომლობა ავტომატურად ნიშნავს სხვა კომპანიების მხრიდან ინტერესის გაზრდას საქართველოში და ქართულ წარმოებულ კომპანიების მიმართ და ეს ძალიან გვახარებს და ვფიქრობ, რომ მოლოდინი საკმაოდ დიდი იქნება. არა მარტო ჩვენი კომპანიების მხრიდან, არამედ ჩვენ რო უყურებთ ბაზარს, ჩვენი კომპანიის აქტივობებით, ბევრი სხვა ახალი კომპანიებიც იქმნება და ძალიან გვიხარია, რომ ეს კონკურენციაც იზრდება, ხარისხი უფრო მეტად იხვეწება და ყველაფერი ერთმანეთს ხელს უწყობს ამ მიმართულებით. ხო, ცხადია, მე რაღაც ტექნოლოგიური განვითარებაც ალბათ მოვა. თქვენ ახსენეთ გამოფენა, რომელზეც იყავით, სადაც დამყარდა ეს თქო კონტაქტები, რამდენი კომპანია იყო მასში საქართველოს წარმოდგენილი, წარმოიდგინე საქართველოს ფარგლებში ბევრი ასე ვთქვათ, ასეთი გამოფენა, ბევრი არა, მაგრამ იმართება, სადაც კომპანიებს საშუალება ეძლევათ, რომ კონტაქტები დაამყარონ, ეს არის ყველაზე მთავარი ალბათ ამ გამოფენების. აი
რამდენი კომპანია იყავით საქართველოსდან, რამდენი ზარდია ეს? ჩვენ ერთადერთი წელს არ მოხერხდა ამ პროგრამაში თვითონ სახელმწიფოს ჩართვა, მაგრამ ჩინეთში რო იყო გამოფენა მაგალითად ნიუნბერგში იმართება გერმანიაში. პროფილურად სათამაშოების ეს არის ყველაზე დიდი გამოფენა მსოფლიოში, სადაც თითქმის ყველა როგორც იმპორტიორი, ისე ექსპორტიორი და მწარმოებელი ერთად იყრის თავს. დაახლოებით ძალიან დიდი პავილიონები არის, 4 ჰექტარამდე არის განაწილებული და ყოველ ბოლოს 3 წელია ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ ამ გამოფენაზე. დავიწყეთ პირველად ვიყავთ 3 თუ 4 კომპანია და მე დინამიკაში ეს იზრდებოდა. ეხლა პროცენტულად ძალიან დიდის და არ ქონდა, მაგრამ ბოლოს სადღაც 10 კომპანიამდე იყო თუ სწორად მახსოვს. არა, ცუდი 10 კომპანია ჩვენი ქვეყნის სიდიდიდან გამომდინარე, ხო? კი ბატონო, კიდევ ერთი ნაწილი შეეხება ექსპორტის თემას. გოგთან თანამშრომლობა რას მოიცავს? ანუ რა შეიძლება თუ რა გაიზარდოს საექსპორტო ბაზრების, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნებაც, ანუ შევიდეს თუ არა ევროპის სხვადასხვა ქვეყნები, ანუ რა ქსელი აქვს ამ შემთხვევაში გოგს? გოგი ფარავს თითქმის მთელ ევროპას სათამაშოების მიმართულებით. წარმოდგენილი არის ძალიან ბევრ დუტი-ფრის მაღაზიაში და მათი ბრუნვა საკმაოდ დიდ წილს მოიცავს სათამაშოების სოფლიო ბაზარზე. ამიტომ ამ კომპანიასთან თანამშრომლობა ვფიქრობ, როგორც ძალიან დიდი ბრენდის კუთხით არის საკმაოდ დიდი შენატანი მომავალში ჩვენი ქვეყნისთვის და ქართული კომპანიის დისთვის. და ყველაზე კარგი რაც ამასე აქვს, ჩვენი არსებული ტექნოლოგიების გარდა უკვე თვითონ ისინი არიან დაინტერესებული, რომ მათი ტექნოლოგიები შემოიტანონ ჩვენთან და დაუშვათ ამით როგორც ხარისხის გაზრდა მოხდეს, ასევე პროდუქციის წარმოების ხარჯების შემცირებაც მოხდეს, იმიტომ რომ მათი ტექნოლოგიები ყოველდღიურ დინამიკაშია და ორიენტირებულები არიან, რომ ბაზარზე მათ ხარისხთან მიმართებაში კონკურენტული არიან ფასი კონდეთ და ამაზე რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი ჯგუფი მუშაობს და ეს ზის უკვე მცირე კომპანიებს. ხო, გრძელვადიან პერსპექტივაში ტექნოლოგიები და ცოდნა, რომელიც შეიძლება აქედან მიიღოთ, არის უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე შეიძლება დღეს იყოს რაღაცა გარკვეული ფინანსური რესურსი. მადლობა კოტე სტუმრობისთვის, წარმატებები კოდელას. მოვიკითხავთ ცხადი ამბებს გაზაფხულისთვის უკვე. გოგთან თანამშრომლობის კოტე სვანაძე იყო ჩვენი სტუმარი, კოდელას დამფუძნებელი. ჩვენ კი შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ეფექტურად მუშაობის უზრუნველსაყოფად შრომის ინსპექტორების რაოდენობა 40-დან 100-მდე გაიზარდა. რა შედეგი ჰქონდა შრომის უსაფრთხოების კუთხით 2019 წელს და რა გეგმები აქვს შრომის ინსპექტორის სამსახურს 2020-ში. ბექა ფერაძეს ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროს უმასპინძლებთ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში.
შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის ეფექტურად მუშაობის უზრუნველსაყოფად შრომის ინსპექტორების რაოდენობა 40-დან 100-მდე გაიზარდა. ამის შესახებ განცხადებას დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ოფიციალური Facebook გვერდი აქვეყნებს. ასევე ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 2019 წელს სამუშაო ადგილზე დაღუპულთა და დაშავებულთა რაოდენობა წინა თვესთან შედარებით, წელთან შედარებით 35%-ით შემცირდა. თუმცა რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაცია Human Rights Watch-ის 2020 წლის ანგარიში საქართველოს პროკავშირების კონფედერაციის მონაცემებზე დაყრდნობით ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ 2019 წლის იანვარ-ოქტომბრის განმავლობაში სამუშაო შესრულებისას 36 მუშა დაიღუპა და 7 დაშავდა არასაკმარისი რეგულირების გამო. როგორც Human Rights Watch-ი აცხადებს, შრომელთა უფლებები და უსაფრთხოება რისკის ქვეშაა. ორგანიზაციის რეკომენდაცია ქვეყანაში სამუშაო საათების რეგულირება განხორციელდეს. ამ თემასაც მოვიკითხავთ ჩვენ სტუმართან ბექა ფერაძე, ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბექა, დილამშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. დასაწყისში Human Rights Watch-ის ანგარიშის შეფასება მინდა გთხოვოთ. ისინი ასე ვთქვათ, ამახვილებენ ყურადღებას იმაზე, რომ რეგულირება უნდა მოხდეს სამუშაო საათების, რადგან სამუშაო საათები ხშირად არის ძალიან დიდი, 12 საათიანი მაგალითად მაღაროში მუშაობის პერიოდში და ეს იწვევს ადამიანების ასე ვთქვათ დაღუპას და გადაღლას და შესაბამისად რისკების გაზრდას. დიახ, მოგესალმებით. დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის. რაც შეეხება Human Rights Watch-ის ანგარიშს, ჩვენ აქტიურად მუშაობდით მათთან 2019 წლის განმავლობაში და ანგარიში წარმოდგენილი არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ფაქტი, მათი კვლევის ობიექტი ამ შემთხვევაში იყო კონკრეტულად მაღაროები. სამთო-მობუებითი მრეწველობა და ეგრეთ წოდებული ვახტური რეჟიმი, რომელიც დამკვიდრებული არის ჭიათურის მაღაროში, იქ მომუშავე პერსონალისთვის, ანუ გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა მუშაობენ 2 კვირის განმავლობაში 12 საათიანი ცვლებით, ხოლო მომდევნო 2 კვირის განმავლობაში ხდება მათი დასვენება. ეს იქნა შეფასებული Human Rights Watch-ის მიერ როგორც უარყოფითი მოვლენა და ხაზი იყო გასმული, რომ რეგულირება უნდა მოხდეს სამუშაო შრომის კოდექსის აი ამ ასეთი ფაქტების. ჩვენ ბუნებრივია ორ სხვადასხვა ცვლადზე ვსაუბრობთ. ერთი არის შრომის უსაფრთხოება, რომელიც 2018 წელს განხორციელდა პირველი ნაბიჯები და მეორე არის შრომის უფლებები, შრომის კოდექსი, რომელიც თავით განათქვამი იყო, რომ უკვე 2019-20 წლები იქნებოდა საკმაოდ მნიშვნელოვანი ამ მართულებით. ბატონო ბექა, აი მონაცემი რაც მე ვახსენე, რომ 35%-ით არის შემცირებული შრომის უსაფრთხოების ნაწილში, თქვათ დაღუპულთა რაოდენობა, ეს პირდაპირ უკავშირდება თუ არა თქვენი ასე ვთქვათ სისტემის ამოქმედებას, იმიტომ რომ 2018 წელს იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სიკვდილიანობის და გარდაცვალების, აი ბოლო წლების განმავლობაში, რაც სტატისტიკა გვაქვს ოფიციალური. ჩვენ ბუნებრივია, იმიტომაც შემოვიყეთ შრომის უსაფრთხოების კანონი და კანონქვემდებარე აქტები, რომ მოგვეხდინა სფეროს რეგულირება. სფეროს რეგულირება ბუნებრივია დაიწყო და დაბალანსებული სახელმწიფო ზედამხედველობით 35%-იანი კლება არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრესი და ბუნებრივია ეს დაკავშირებულია სახელმწიფო ზედამხედველობასთან, მათ შორის კომპანიებს გაუჩნდათ რიგი ვალდებულებები და კომბინაციაში ამ ორ მაცვლადმა მოგვცა საგრძნობი შედეგი. ადამიანურ რესურსებს აუბრობდით ხოლმე მათ გადამზადების აუცილებლობაზე და ასე ვთქვათ მოცვალზე, ხო, შრომის ინსპექტორების ქვეყნის მასშტაბით პირველ რიგში მძიმე და საშიშპირებებიანი სამუშაო შესრულებისას მშენებლობების შემთხვევაში. 40-დან 100 ინსპექტორამდე ზრდა, ასე ვთქვათ, რა ეფექტს მოგცემს და როდის თუ არიან უკვე, ასე ვთქვათ, ისინი მომზადებულები და ჩაერთვებიან სამუშაო პროცესში. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ 100 ინსპექტორზე, ბუნებრივია ეს ეფუძნება გარკვეულ მეთოდოლოგიას, თუ რატომ 100 და არა ვთქვათ 200 ან 50. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს გარკვეული მეთოდოლოგია, განვითარებადი და განვითარებული ქვეყნებისთვის. ჩვენ ვინაიდან ჩვენი ეკონომიკური თვალსაზრისით მივეკუთვნებით განვითარებად ქვეყანას, ეს ოპტიმალური რიცხვი იყო დაახლოებით 90, მაგრამ ვინაიდან სახელმწიფო ზედამხედველობა ფაქტობრივად 10 წლეულის განმავლობაში არ არსებობდა საქართველოში და ჩვენ ცნობიერებაზე კულტურის ცვალებაზე შრომის უსაფრთხოების მიმართულებით გვაქვს საკმაოდ დიდი სამუშაო განსახორციელებელი. ჩავთვალეთ, რომ 100 იყო ის ოპტიმალური რაოდენობა საქართველოში, რომელიც შეძლებს ახსოვლებას. ჩვენ გვეხმარება ინსპექტორთა გადამზადებაში შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, შემუშავებული არის გარკვეული მეთოდოლოგია, დაახლოებით 6 თვიანი გადამზადების პერიოდია და ასევე ევროკავშირი ჩვენ twinning-ის პროექტი დავიწყეთ, რომელიც 3 წლის განმავლობაში განხორციელდება. 1.5 მილიონი გრანტი გამოყო ევროკავშირმა ამისთვის, რომელიც 2 კომპონენტს მოიცავს, ეს არის გადამზადება და მეორე
ეგრეთ წოდებული capacity building და მეორე არის ტექნიკური რეგლამენტების დამუშავებაში დახმარება. ამ მიმართულებითაც ვმუშაობთ და 2022 წლამდე მოხდება როგორც ეტაპობრივად განსაზღვრული სილაბუსის მეშვეობით ინსპექტორთა მზადება, მუდმივი პროცესია ეს, მეორე მხრივ დაახლოება ევროკავშირის კანონმდებლობასთან და ბუნებრივია დაბალანსებული სახელმწიფო ზედამხედველობა. მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ, წინასწარი გაფრთხილების გარეშე შეგიძლიათ ბიზნეს ოპერატორის შემოწმება. რამდენი შემოწმება სულ განხორციელებული? წელს რეკორდულად გაზრდილი არის ეს მაჩვენებელი, თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ 40 ინსპექტორი ოპერირებდა ქვეყნის მასშტაბით, ჯამში განხორციელდა 1254 ინსპექტირება, რეინსპექტირება და ეს ჯამში წინასწარი შეტყობინების გარეშე თუ წინასწარი შეტყობინების გარეშე. ოღონდ ხასუსო ეს იყო ინსპექტირება, რეინსპექტირება, ანუ პირველადი ინსპექტირება და განმეორებით ინსპექტირება კომპანიის. ჯამში იყო 1254 და ჩვენ გარდა ამისა ვახორციელებთ შრომის უფლებებზე ზედამხედველობას, თუმცა ეს სარეკომენდაციო ხასიათისაა და ასევე იძულებით შრომაზე და შრომით ექსპლუატაციაზე და ჯამში 1500-ზე მეტი ინსპექტირება განხორციელდა. შეგვიძლია თუ არა შევადაროთ, ანუ წინასწარი ინსპექტირების შედეგად, ასე ვთქვათ, შემოწმებულთა რაოდენობაში რამდენი იყო, ვთქვათ, დარღვევა და რამდენი რეკომენდაცია გაიცადა, აი ახლა რომელი უფრო ეფექტურია ამ შემთხვევაში ეს რო განსაზღვროთ. ნახეთ, ჩვენ როდესაც სარეკომენდაციო ხასიათის ვიყავით, ბუნებრივია მასშტაბიც არ იყო და ზოგადად სტატისტიკური მაჩვენებელიც ვერ იქნება აბსოლუტურად სიზუსტით დახასიათებული, ვინაიდან ეს იყო კომპანიის ნებაზე დამოკიდებული, შეგვიშვებდა თუ არა. თუ შეგვიშვებდა, ბუნებრივია, გარკვეული სამზადის იმას უკვე ჰქონდა, დარღვევები მაინც ფიქსირდებოდა, მაგრამ ეს იყო მეტწილად უბრალოდ კანონი არ იყო ძალაში შესული და არ იყო საკანონმდებლო მოთხოვნები თუ რასთან მიმართებით არღვევდა. დღეს უკვე როდესაც სავალდებულო მანდატი აქვს შრომის ინსპექციას შრომის საფრთხეებასთან დაკავშირებით, დარღვევები შეიძლება ვთქვათ, რომ აბსოლუტურ უმრავლესობაში კვლავ ფიქსირდება, თუმცა ტენდენცია გამოსწორების რეინსპექტირების შედეგად აბსოლუტურ უმრავლესობაში არის. ტენდენცია რა პროცენტული დაახლოებით მაჩვენებელია? ფაქტობრივად, ეხლა გამიჭირდება ციფრობრივად თქვა ჩვენ უახლოეს პერიოდში წარმოადგენთ ანგარიშს, სადაც დეტალურად დამუშავების ეტაპი. ვიცი რომ ანგარიშის ასე ვთქვათ პრეზენტაციას გეგმავთ და ამიტომ გეკითხებით რომ იქნებ რაღაც ციფრები წინასწარ. არ მინდა რომ უზუსტობა გამომივიდეს, ზუსტად ციფრს ვერ გეტყვით, თუმცა უახლოეს პერიოდში მათ შორის თქვენი ეთერით. 2020 წლის გეგმების ნაწილზე ასე ვთქვათ ისაუბრეთ რომ გადამზადების პროცესი მიმდინარეობს და ეს არის ამნიშნულოვანი და თქვით გარდამტეხი და გარდამავალი პერიოდი. კიდე რა გეგმები აქვს შრომის ინსპექტორის აპარატს? ძალიან მნიშვნელოვანი, რაც იქნება ინიცირებული საგაზაფხულო სესიის განმავლობაში პარლამენტში, ეს არის კანონი შრომის ინსპექციის შესახებ, რომელიც კიდევ უფრო ზრდის შრომის ინსპექციის მანდატს და აყალიბებს მას როგორც საჯარო სამართლის იურიდიულ პირს. ეს მოგცემს საშუალებას, რომ წარმოდგენილი ვიყოთ არა ცენტრალურ დონეზე თბილისიდან ხდებოდეს ზედამხედველობა, არამედ მათ შორის რეგიონალური წარმოდგენილობები შეიქმნას, რომელიც ამ შემთხვევაში მეტად ეფექტურს გახდის საზედამხედველო სისტემას და ის მაჩვენებლები, რომლებიც 35%-იან კლუბაზე ეს მოდელიც იცვლება თუ არა? დაფინანსება ფაქტობრივად გაორმაგებულია, 1.5 მილიონი ჰქონდა ჩვენ ბიუჯეტი 2019 წელს და 3.210.000 არის წელს უკვე განსაზღვრული, რაც ბუნებრივია ნიშნავს, რომ ინსპექტორთა რაოდენობა გაიზარდა ამ პერიოდში და ასევე რეგიონალური წარმომადგენლები უნდა იყოს. კი ბატონო, მადლობა ბეკა ფერაძეს. ცხადი ამ თემასაც პერიოდულად BMG გააშუქებს და უბრუნდება თავის სატელევიზიო თუ ვებ პლატფორმის საშუალებით. ბეკა ფერაძე, ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი, ვემშვიდობებით მასთან ერთად ვასრულებთ საქმიანი დილასაც საქმის კურსის გამოშვებებს შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის.